კარგი, ჩვენ მივყვეთ ხა ჩვენ ტერესსა და ჩვენ სფეროს გავამახვილოთ ყველა. პირველი ის უნდა გითხრათ, რომ ამინდი როგორი ცვალებადი არის. აი ახლა დღეს არის აქ 15 აპრილი. აი ახლა აქ რო იყოთ, იტყვით რომ ეს არის ზამთარი. ნახეთ როგორ არის ამინდი. აქაც ბიბლიური იმით რომ მიუხვდებით, აი ნებისმიერ დროს შეიძლება, აი ნებისმიერ დროს შეიძლება შეიცვალოს ყველაფერი. აბსოლუტურად ნებისმიერ დროს. ეს არ არის დამოკიდებული კანონი არის, ადამიანის კანონი და უნდა ესე იტყვის, უნდა ესე იტყვის. ესე იგი აპრილი არის და იშვიათია ხო, მაგერ უკვე რამდენი წელია აქ ვცხოვრობ. აი ესეთი აპრილი ჯერმე არ დამიფიქსირებია. როგორ ხდება? აი როგორ შეიძლება ამაზე ფიქრობდეთ, ესე იგი, და რამდენი დადებითი თვისება შეიძლება აქ აღმოაჩინოთ? ელაპარაკებოდა პიროვნება, რომელიც შეშფოთებული იყო ამით და ვეუბნები, აბა ახლა ეს ნეგატიური, ახლა პოზიტიური მხარე დავინახოთ. დააკვირეთ ამ ამიდით, ქუჩა დაცარიელებულია, გასუფთავებულია ჰაერი, გამონაბოლქვი ნაკლებია. აი ამ კუთხით დავანახე, ღმერთი როგორ აკეთებს რა, იმან არის ისე რა, როდის რა უნდა მოავლინოს? ჩვენ მიჩვეული ვართ ჩვენ სტანდარტებს, ადამიანურ სტანდარტებს და შეშფოთებულები ვართ. როცა ესე დავნახე, ნახეთ როგორ მუშაობს. ქალაქია, დიდი ქალაქია, 5-6 მილიონიანი, 7 მილიონიანი ქალაქები დაბინძურებული არის, ხომ? და წარმოიდგინეთ 24 საათი 12 თვის განმავლობაში, მთელი დღის განმავლობაში იყოს თქვათ სიცხე და გამონაბოლქვი. მეტი იქნება, ხომ? ეკოლოგიურად დაბინძურებული გარემო და ეს ჯანმრთელობისთვის ძალიან სახიფათო არის. აი ხლა სტამბულში ხომ მახსოვს რომ ცხოვრობდი იმდენი ხანი, რა ხდებოდა იქ რა? ვერის უნთქებით. სტამბული მოიხსენებათ, ქუჩაში ცხოვრობს ხალხი, რომ აზიური ქვეყნები არის ქუჩაში ცხოვრება. ჩრდილოეთ ქვეყნებს ახასიათებს ბალანსირებული, უაზროდ ქუჩაში არ გადიან, სახლი და ქუჩა არის ბალანსირებული. აზიური ქვეყნები ქუჩაში ცხოვრობენ, დასაძინებლათაც კი არ შედიან სახლში. და ეს აბინძურებს მთელ გარემოს. მანქანები გაუთავებლად, აი თბილისი ამხრივ გადახედეთ როგორი არის, ბარნოვის ქუჩა ამას წინათ მოისმინეთ, საერთოდ აღარ ცხოვრება იქა რა. გარეთ ამ გამონაბოლქვებში ჭამენ, გარეთ ეს ეყრება და მე რიტყვიან რატომ არის სამდენი დაავადებები. აი ახლა ღმერთი ერევა ხოლმე ადამიანების უტვინობას, ხომ ღმერთი აწესრიგებს და თავდაპირველად ესე იგი წარღვამდელი ეპოქა როგორი იქნებოდა, ხანგრძლივი ცხოვრება, ძალიან ესეთ ეკოსისტემა ძალიან მოწესრიგებული, სუფთა და ეს იყო გარანტია იმისა, რომ კაცობრიობა სწრაფად განვითარებულიყო, გამრავლებულიყო და მიეღწია ასეთ ფუფუნებას, ხო? მართლაც ღმერთის გარეშე ცივილიზაცია ისეთ დონეზე ავიდა, რომ ამა გამოიწვია ღმერთის მრისხანება და წარღვნაც მოხდა. ახლა როცა ჩვენ გვასწავლიდნენ და ევოლუციის თეორიის, დარვინისტული თეორიის თანახმად, რომ თითქოს და მარტივი და რთულისკენ მივდივარ და გამოქვაბულის კაცი უცებ იქცა აგერ ელექტრონულ ეპოქაში უფრო განათლებულად, ეს არის ტყუილი. ბიბლია ამაზე არ იძახის არაფერს. თუ გადავხედავთ, რაც უფრო შორს შევდივართ ისტორიაში, აღმოაჩენთ იმას, რომ უფრო ინტელექტუალური ხალხი იყო ადრე. ასე რომ დარვინის თეორია, მატერიალისტური ევოლუციონიზმი არის სისულელი, ადამიანის მიერ არის მოტანილი. და რო შევიხედავთ ისტორიის იმებში, გაგვაოცებს ისეთი ცივილიზაცია, როგორც ჯერ ბიბლიური ნიმროდის დროს იყო, აი ეს უმაღლესი ცივილიზაციები. ის ძველი ადამიანი, ამათი გაგებით ძველი, უფრო ახალი იყო, ჩვენე ვართ ძველი. ცოდვის შედეგად ჩვენ დაძველებული ვართ, სიცოცხლე ხანმოკლე გახდა და 70 წელი ადახადა, თუ კარგი 90 წელი, ესე წელი 99 ფსალმუში. მანამდე კი ადამიანები რამდენხანს ცხოვრობდნენ? 950 წელი, 930, 960 ჩამოდის ნელ-ნელა, ნელ-ნელა და უკვე სადღაც სამყაროს შექმნიდან 2000 წლის თავზე და იქით 2500 წლის თავზე სამყაროს შექმნიდან სიცოცხლე ხანმოკლე ხდება. დადის საშუალოდ 70 წელი, კარგი პირობებში 80 წელი და იქით უკვე იშვიათობა არის, ხო, 100 და დღეს მსოფლიოში არავინ არ ცხოვრობს 150 წლის კაცი. 150-ს კი არა, 100 წელსაც რო ვნახავთ, ამერში აღარ არის, გვიხარია თუ ლაპარაკობს და 5-6 კაცს თუ წაიყვანს, წამოიყვანს, ეს რაღა არის ხოლმე. 100 წელს მოსე მოიხსენებათ, უფრო თავის ფეხით დადიოდა და იბრძოდა კიდევაც. აი ეს კლიმატური პირობები, რომელიც ისე ადამიანური იმით განიხილება, ეს არ არის სწორი. ქრისტიანი კლიმატსაც ღმერთი აკონტროლებს ყველაფერს. მანიც ის როდის რა შემოატრიალოს. საჭიროა ქარი, საჭიროა. საჭიროა თოვლი და ყინვა, ღმერთ მოკეთესაც. ანუ ქრისტიანი არ არის დამოკიდებული ამინდებზე და აქედან გუნება განწყობილება მისი არამოდის აი ამ დეტერმინიზაციას ადგილი არ აქვს ამ ამინდებიდან. ღმერთი ერევა და დადებითი თვისებებიც დავინახოთ. და დავინახეთ ქალაქი ტორონტო დღევანდელი პირობებში თუ ცარიელია ქალაქი. ახლა წარმოიდგინეთ მზე იყოს. სულ ყველა გარეთ იქნება. უგზოუკლოდ მანქანები ირმენს, უაზროთ. ატეხილი რო არის მოსახლეობა, აიყრება პარკში და წვავენ ამ ხორცებს და არის გამონაბოლქვები. თითქოს ახლა სახლში საჭმელი არის. ბაღში მიდიხარ, საჭმელად კი არ მოცახვიდე. უნდა დატყვე რა ბუნების მშვენიერებით, სიცოცხლის ინფორმებით, მცენარეები რო არის, ზღვას თუ უყურებ, გაუთავებლად მივლენ და გააწყობენ ამას. ერთხელ ვიყავი ტორონტოს ერთ პარკში და მე იქ ვეღარ გავძელი უკვე რა. ყველა აღჩოლებ და კოქსზე რაღაცა ხორცებს და თითქოს ახლა მშიერი იყო მოსახლეობა. რა, ბაღი, რესტორანი, ქცა?
აი დაღეთ, აი ესეთი ამიდი მე მიხარია. სამაგერ სუფთა ჰაერი არის და ჰაერი არის აუცილებელი. წყალი ჰაერის აუცილებელი არის. ასე რომ ამენტის არგანურის ხდეთ ჩვენ და არ დავგმოთ. ძალიან კარგია რაც არის. დადებითი თვისებებიც დავინახოთ. ეს ხოთაშვილის ამასთან დაკავშირებით. 15 აპრილი არის და უჩაულოა ხო ვიღაცები? სუი თოვლია. რა მე თოვლი როა? დაწყნარი დაჯექის სახში დაისვენე. წაიგითხე რამე იფიქრე. სუფთა ჰაერი შემოვა, გაიწმინდება, ბაქტერიები, რაღაცები მოკლავს ეს. ეს ღმერთი აკეთებს ამას. ჩვენ ალბათ ტვინი არ გვაქვს ადამიანებს. ჩვენ გვინდათ ერთი მოცემულობა. სულ გარეთ ვიხონჩოლოთ, წვადები ვაშიშხინოთ ბაღებში, მერე ნაგავი დავყაროთ იქა და გამსკდრები და გამძღრები მოვიდეთ სახში და დავიძინოთ. თანამედროვე ადამიანი იმდენად მკვდარი არის, ბუნებას როგორც მკვდარს ისე უყურებს, ნატურა როგორც ასეთ კი აღარ არის. აი მომხმარებელი გახთ ადამიანი. ყველაფერს ანადგურებს რა. სოფლიო იმაზე არის ეგ ლაპარაკი. უამრავი ციგნები დაიწერა ამაზე. ერთეულები არიან ამის მომხრე რომ ეს ნოვაჩანაგებთ ამას რა ჩვენ წინ არის. დავაფასოთ რა ეს ეკოსისტემა, ეს სახლი ღმერთმა შეგვიქმნა. სახლი არის ესეთი შედარებას თუ გავაკეთებ დალაგებულ სახლში ბავშვებს თუ დატოვებ მეტალყურების გარეშე აურევენ, ააქოთებენ ყველაფერს ხომ? აი ეს სახლი, რომელიც ეკოსახლი არის ჩვენი, ღმერთის გარეშე არის აქოთებული. ვინც ღმერთთან დაახლოებული, ეს დალაგებული, აი ევროპის ქალაქები, რატომ არის ეს დალაგებული და გაწყობული? იმიტომ რომ საფუძველში ღმერთის წმენა ქონდა ძალიან ბევრ ადამიანებს, ეს რეფორმაცია რო დაიწყო მე-14 საუკუნიდან, მაგრამ სამწუხარო დღეს ნელ-ნელა დავიწყებას მეცა ადამიანი, გაზულუქთა, გაამაყდა, ღმერთი აღარ მჭდება, დაემსგავსა იმ ბავშვს, რომ მშობლის გარეშე სიარული აღარ უნდა ხელი კარა და თვითონ დაიწყო გადასასვლელზე გადარბენა. ბავშვური სამყაროში მიყოფებით ჩვენ. ამიტომ ვინც ღმერთი პატრონი შემოუშვა ცნობიერებაში, სახში, სახლი მოწესრიგდა, თავის ცნობიერება მოწესრიგდა. ცნობიერების შედეგად ადგილსამყოფელი მოაწესრიგა. მერე ქალაქის მოწესრიგებაზეც დაიწყო ზრუნვა. აბა ეს არაფერი არ გამოვადა, თავრობაც სწორედ არის ადამიანების ერთობლიობა, რომლებიც აწესრიგებენ იმ დიდ სახლს, რომელსაც სახელმწიფო ქვია. აი მას ვწავლობთ ჩვენ ყოველ შემთხვევაში თუ ვერ მოვაწესრიგებთ ჩვენზე არ არის დამოკიდებული ის სახლი, რომელსაც სახელმწიფო ქვია, ჩვენ თავის მოწესრიგება ხო შეგვიძლია? ჩვენი პატარა მიკრო სახელმწიფო, რომელსაც ოჯახი ქვია, ჩვენი წევრები და ორი სული იქნება, სამი თუ ოთხი, ამის მოწესრიგება ხო შეგვიძლია? აი ამიტომ არის საჭირო შემოუშვათ პატრონი და სწორედ პატრონი შემეცნება არის, არის თუ არა სამყაროში პატრონი. ერთადერთი ცნობა ამის შესახებ არის ამ წიგნიდან ჩვენ რომ ასე დიდ ყურადღებას უთმობთ და სამწუხაროდ არიან ქვეყნები რომ ამის იგნორირებაა. აი მუსულმანური სამყარო გადახედეთ. გადავხედოთ ინდუისტური სამყარო, სადაც არის ინდუეთი და ასე შემდეგ და მაინც ისევ აქცენტი ევროპა ამერიკისკენ როგორ აქვს? აი ეგ ტალღა სოფლიო აი ესეთი მამბატოს უხეში გამოთქვისათვის ყველა თქვენთაგანმა უხეში აი ესეთი ნაგავი ტალღა რო მოდის ამ სისუფთავისკენ. საიდან მოდის ეს ტალღა? აზიიდან. რა იტაცეთ მათ? აი ეს წესები რაც მათ ქვეყანაში არ გააჩნიათ. და საიდან არის ამას კი არ უყურებენ? სხვათაშორის ქართველებიც თავის ქაოტურ ქვეყანას, საქართველო რო ქვია, გამორბიან, დიან მოწესრიგებულ ქვეყნებში და იქიდან ისევ ხელს უწყობენ თავიანთ ქვეყანას მოუწესრიგებლობაში. ალბათ ამ იმას მიხვდება ყველა ჩვენთაგან. ესე იგი, აიყარა მოსახლეობა გაურბის უწესრიგობას წესიერ ქვეყნებში და უწესრიგობის ფსიქოლოგიური განწყობაც მიაქვს და იქიდან წესიერი ქვეყნებიდან ისე უწესრიგობაში ვინც დატოვა ხელს უწყობენ რომ გააგრძელონ უწესრიგობაში და ქაოსში ყოფნა. ამიტომ ქვეყანა ვერ დადგება ვერასოდეს. ჩვენც დავადეგით მაგ აზიური ქვეყნების იმაში შევედით. ახლა ევროპელები არც არ გარბიან. ევროპა ამერიკელები აზიაში საცხოვრებლად არც ერთი ამერიკელი არ გარბის და არც გერმანელი აიხვეტა და არ გავიდა კამბოჯაში საცხოვრებლად და კავკასიაში საცხოვრებლად. ტურისტული იმით მედიან, ეგზოტიკური ბუნებას ათვალიერებენ და ბუნებაში ჩაწერილ კიდე ადამიანებს. რის ბრალი ეს თუ არა იმისა, ვის როგორი წარმოდგენა აქვს სამყაროს უფალზე, პატრონზე, სამყაროს შექმნაზე. ამიტომ ევროპას წინსვლა დიდად განაპირობა მათი ცნობიერების ჩართულობა ტრანსცენდენტალურ სამყაროსთან ღმერთის არსებობაზე და მათ ძალიან ბევრი იმუშავა ევროპამ, ხომ? რეფორმაციამ ძლიერის დაუდო საფუძველი. ევროპა რეფორმაციამდე არ იყო იმ მდგომარეობაში გამიგეთ, თორე აბა რატომ მოხდებოდა რეფორმაცია? რეფორმაცია ნიშნავს ადამიანის ცნობიერების შემობრუნებას ღმერთისკენ და ღმერთის წორ შემოშვებას ჩვენ ცნობიერებაში. მარტივი განმარტებით რეფორმაცია ეს არის. ესე იგი გადაადგილება, შეცვლა იმისა რაც არის. და რაც მოცემულობა მაქვს, ეს მე არ მაძლევს იმის საშუალებას, რომ მე კარგად ვიყო. და დაიწყო ეს ერთდროულად აფეთქდა გერმანიაში, ჩეხეთში, ინგლისში, საფრანგეთში, შვეიცარიაში. თელმა რიგმა ქვეყნებმა ეს ვერ გაიარეს და მანდიდან დაიწყო გავრცელება. ჩვენ ეს რა თქმა უნდა ვიწამეთ,
ეს ინდივიდუალიზმის საკითხი არის და პირველი რეფორმაცია, როცა ეს მეავიღე, ჩვენ ცნობიერებაში მოვახდინეთ. ღმერთის ძიება კარგია, მაგრამ შეიძლება გზასაც თედა ღმერთი მოძებნო შენი განწყობით, შენი, ვთქვათ, ადამიანური რა წარმოდგენებით. არა, ღმერთი ობიექტური არსება არის. ამიტომ ღმერთმა თვითონ უნდა მოგზებნოს, ჩვენ მას ვერ მოგზებნით. თუ ინიციატივა მაგან არ გამოიჩინა, მე ჩემი ინიციატივით ვიპოვი ნამდვილი ღმერთის მაგივრად სუროგატს. და სწორედ წარმართული რელიგია ეგ არის. ბიბლია სწორედ არის წიგნი, რომელიც იმდენად უჩვეულო, რომ სხვა ლიტერატურულ წიგნისგან ეს განსხვავდება თავისი თვისებითა და თავისი შინაარსით. ამიტომ ეს ბევრმა მოაზროვნემ აღნიშნა. ძალიან ბევრმა უყურებდა, რომ რაღაც ეს არ არის ჩვეულებრივი ლიტერატურა, ლიტერატურად მცოდნემაც იმუშავე სამ საკითხზე და ძალიან ბევრმა თქვა, რომ ეს იმდენად უჩვეულო წიგნია, რომ არ არის ადამიანური დონეზე დაწერილი. არა მიწიერია მოკლედ. არა მატერიალურია და მართლაც ბიბლიაში პირდაპირ არის ჩაწერილი ჯერ მარტო ძველი აღთქმის წიგნებში 430 ჯერ არის სიტყვა ღმერთმა თქვა, თქვა უფალმა. ესე იგი ეს არ არის ადამიანურ დონეზე თავისი ფანტაზიები, თავისი გამოცდილები, ცოდნისეული მარაგით დაწერილი წიგნი. ეს არის საჩუქარი ღმერთიდან. ეგარ იმდენად უჩვეულო წიგნია, რომ ლიტერატურულ გაერთიანებაში ამ წიგნმა ზე სახელი მოიპოვა და წმინდა წერილის ეპითეტი შეიმკო. ამიტომ როცა ლაპარაკია წმინდა წერილზე, მან ადამიანური წარმოდგენები შერეული არ არის. ამდენად ეს ღმერთმა გვიბოცა გამოცხადების საფუძველზე და წიგნდა წიგნად იმიტომ გამოცხადა. ამას ყურადღებას იმიტომ ვაქცევთ ჩვენ, რომ აქ არის მოცემული სამყაროს შექმნა, ადამიანური პრობლემები, რატო ვართ ამ დღეში, ესეც არის აღწერილი. რა ელოდება სამყაროს? ამის სწავლა არის აუცილებელი ადამიანისთვის. ამისავლასთვის არ არის საჭირო სემინარიების დამთავრება, კოლეჯები, სექტების დაარსება, ტიტულების, გაწევრიანება რომელიღაც ეკლესიაში. დაადგი და წაიკითხე. გაწევრიანებით ადამიანს არ ეშველება. წაკითხვაც წიგნი იმდენად უჩვეულოა, რომ ამას სჭირდება სპეციფიური გადაწყობა ჩემი ცნობიერებისა, რომ ის ტექსტი, რომელიც მოწოდებულია, განსხვავებულია ადამიანური ტექსტებისაგან. ჩვეულებრივ ლიტერატურას ადვილად კითხულობს კაცი, მაგალითად რომელიმე რომანს. ხო, მადამ ბოვარი შეიძლება ადვილად წაიკითხოს ადამიანმა, იმიტომ რომ მის ცნობიერება ამ მოცემულობას, რომელიც ნაწარმოებში არის, ემთხვევა და ამას არ ჭირდება კანმარტებები, არ ჭირდება რაღაც ლექსიკონების ძიება. იწყება ამბავი და ეს ვრცელი ამბავი, რომანი ვრცელი ამბავია, პერსონაჟები, ჩვენ შევიდივართ ამ გალერეაში, ვკითხულობთ და იცით რა, არაფერი, დავინტერესდით სხვის ცხოვრებით. ასეთი არ არის ბიბლია, როცა თავში ესეთი პროექტი მაქვს მე, აღქმის ესეთი პროექტი, ბიბლიას მე ესე ვეღარ აღვიქვამ. ეს უჩვეულო წიგნია. ეს რაღაცა სხვანაირად ჭირდება მას მიდგომა, ამიტომ საჭირო არის ჩემი გონების ტრანსფორმირება და შეცვლა. და ამისთვის საჭირო არის ამ წიგს მეტი გულის ყურით ჩაუჯდეთ ჩვენ, იმიტომ ეს სიცოცხლის წიგნია. ინტელექტის წიგნი, თქვა და ესთეტიკის წიგნებიც არსებობს, მაგრამ ეს სიცოცხლის არის. სიცოცხლე კი მარადიულია. ამდენად თუ ჩემი სიცოცხლე მარადიულია, მაშინ უნდა ვიცოდე მე რა მელოდება მომავალში. და თუ არასწორად ავედგი ფეხი აი ამ სამყაროში და ამნაბიჯებით გადავდგამ მარადისობაში, შეიძლება გზასავცდე. აი ამ ინფორმაციასაც ამ წიგნიდან გებულობ და ამიტომ ყველა შეგნებული ადამიანი დიდ ყურადღებას უთმობს ღმერთის მიერ გამოგზავნილ წიგნების ერთობრიობას, წერილის, საღვთო წერილის, იმიტომ ქვია მას საღვთო წერილი, რომ ელემენტარულად მაინც ვიცოდეთ რაზეა ლაპარაკი. არ ვიყოთ ჩვენი წარმოდგენებით, არ ვიყოთ სხვაზე დამოკიდებული, ვთქვათ, სახელმწიფო რელიგიიდან განწესებულ, ეგრეთ წოდებულ სასულიერო მოღვაწეებზე და მათ ბოდვებზე. იმიტომ რომ 3000 ენაზე უკვე და მეტზე ნათარგმნია ეს წიგნი. არ უნდა დავიზაროთ და ელემენტარულად მეთომედას და ყველა პირობა ამისი, ძალიან ბევრმა ხალხმა 2000 წლის გამოცდილება დაგვიტოვა ამ წიგნთან მუშაობისა უამრავმა თეოლოგებმა და დაგვიტოვეს განმარტებები, ლექსიკონები, სიმფონიები, რათა დაგვეხმარონ ჩვენ. მადლობა ღმერთს ამ ხალხის, ესეთი ნიჭიერი ხალხის არსებობისათვის და ჩვენამდე მოღწევისათვის. თუ ვინმე არ იქნება გულგრილი ამ წიგნის მიმართ, მის გულში მოხდება რეფორმაცია. то ჩვენ გვაშინებს სიბერე, გვაშინებს სიკვდილი, გვაშინებს ეკონომიკური შეჭრები, ჩათავტელებს გვაშინებენ ომით. როცა ამ წიგს მივიღებთ ჩვენ, ღმერთის სიტყვას შიში აღარ იქნება. იმიტომ რომ გეშინოდეთ ის, თუ ღმერთს არიცნობთ, თუ ღმერთს გაიცნობთ, შიში გამორიცხულია, პატრონია. მიუახლოვდი პატრონს, მომიახლოვდა. სამყარო კი მისია, უნდა ომს დაიწყებს, უნდა არ დაიწყებს. ასე რომ ღმერთის შემოსვლა ჩვენ გულში გარანტია ჩვენი წყნარი ცხოვრებისა, მშვიდი ცხოვრებისა, ურთიერთ პატივისცემისა, სიყვარულისა.
და დანარჩენი რა უნდა დედამიწაზე ადამიანს, იმიტომ რომ დგმურად მოვედით და გადავალთ იქით. აქ ვერ ამერ შეჩება დითხან საცანო იფხაკუროს. აი ამ ინფორმაციას რო გებლოთ ამ ციგნიდან, სწორედ მეტ ყურადღებას იმიტომ უთმევთ ამ ციგს, რომ გავიგოთ იცით სადა ვართ, როგორ მოექცეთ ადამიანებს, ღმერთის მითითებით ცხოვრება ეს არის გარანტია სიმშვიდისა, სიყვარულისა. და ა ეს ციგნი ისე დონეზე შემოა, ისე შეგვიყვარდება, რომ ძვირფასი განცდა იქნება. ნუ ჯერ ნებისმიერ ციგს აქვს განცდა. მაგრამ აი ეს ბიბლიას რო ხელში დავიჭერთ, სულ სხვა განცდას აქ ღმერთი თითქოს აი ღმერთი გელაპარაკება. თითქოს კი არა ღმერთი გელაპარაკება. გადაშილ ნებისმიერ ადგილს. ამიტომ ცოტა რთული არის თითქოს გასაგებად. იმიტომ რომ ჩემი ტვინი ისეა მოწყობილი, სანამ ღმერთს გავიცნობდით, რომ ფორმირება მოახდინა ჩემი ცნობიერებისა საზოგადოებრივმა გნოსეოლოგიამ, განათლებამ და ეს მიშლის ხელს ამის ასახმელად. საჭირო ეს უნდა დაინგრეს და უნდა გაფორმდეს სწორედ ბიბლიურ ნიადაგზე. საჭირო ამიტომ ამის კითხვა და შემოვიდეს დიდი დოზით ეს წინა სახეები, ხატები და გაბატონდეს. გაბატონებული ეს წარმოდგენები სამყაროზე სულ სხვა წარმოდგენებს და დამანახებს. უკვე აღარ შევხედავ როგორც მომხმარებელი და მოსახმარი ბუნება. მე უკვე ვარ ამ სახლის პატრონი. ბუნება როქვია და აღარ ვეტაკები ხეს, აღარ გადავტეხავ. ქვას აღარ ვესვი რომელიმე ცხოველს და ლაგატკას ჩიტს აღარ ვესვი. ჩვენ წინ სიცოცხლეა, ესთეტიკა, სილამაზე. და სულ სხვა განწყობით ვიქნებით ჩვენ. ადამიანსაც აღარ მოვექცევით ესე უდიერად და ისეც ვიცით რატომ არის ადამიანი ასეთ მდგომარეობაში. ცოდოდაცემული ადამიანი იღრინება სულ. ამიტომ პირადად ჩემში უნდა მოხდეს რეფორმაცია და ეს ციგნი ახდენს პიროვნულ რეფორმაციას. აი ამიტომ ვკითხულობთ ამას, რომ მოახდინოს ჩემი ცნობიერების ფორმირება, რეფორმაცია, რათა სამყაროში, ცოდოდაცემულ სამყაროში უფრო ადვილად შეგვეძლოს ორიენტირება. ამიტომ საჭიროა ამ ციგნის კითხვა. და ჩვენ ასე მივახციეთ ძველი აღთქმის მორიგ მე-16 წიგნამდე მივედით ხომ, ეს არის ნეემია. ძალიან საინტერესო თემა არის, ვინც განვლილი მასალა კარგად იცის და ბევრი ჩვენთაგანი ამას ესწრებოდა და იცის, უადვილდება უკვე საუბარიც, უადვილდება ორიენტირება იმ პოლიტიკურ, ეკონომიკურ სივრცეში, რომელსაც პლანეტა ქვია. და ბევრ ამაზე პასუხი თვითონ ღმერთთან არის გაცემული და მშვიდად ახარ დღეს სიმშვიდე იცით რა ძვირად ფასობს. სიმშვიდეს ვერ შეიძლება ვერც ათაპტიაქში. სიმშვიდისთვის წამლებს ყიდულობენ, რომ დამშვიდეთ. აგერ ღმერთი არის ყველაზე კაი წამალი. მე ვიღოთ ისა და დამშვიდეთ. აღარ დაგჭირდება კაპლების მიღება და ათასნაირი ქიმიური პრეპარატების. ჩვენ გვაღელვებს რა? ჩვენი წარმოდგენები სამყაროში და საგანზე ჩვენი წარმოდგენა გვაშფოთებს სენეკას თქმის არ იყოს. რომ ეს არ იყოს შემოუშვათ დიდი დოზით ცოცხალი ღმერთი, რომელმაც თქვა რომ მომეცით უფლება შემოვიდა თქვენს გონებაში, შევცვალო ყველაფერი. აი გახსოვთ ახალი აღთქმა სწორედ ამას გულისხმობს, ძველი ურთიერთობა ღმერთმა მოხსნა, იმიტომ რომ თვითონ გამოისყიდეს იმის გამო, რომ ჩვენ ვერ შევასრულეთ, ახალს დაუდო საფუძველი უპირობოს. შემოვალ თქვენთან და დავიდებ თქვენთან ადგილსო. სული წმინდა მესამე ჰიპოსტაზი ამას აკეთებს და არ ვიცით როგორ ანერეთ სასწაული ეს, როგორ გვალაპარაკებს, როგორ გვაყვარებს ადამიანებს სამყაროსთან, როგორ აღარ არის შიში არცა ქვეყანაში გადაადგილებისა, აღარ გიქნებათ ნოსტალგია, უიმე ეს მენატრება, ის მენატრება, ვაიმე ჩემი საქართველო, ჩემი ქართველები და როგორ არიან მთელი პლანეტა ჩვენი სამშობლო არის ხოლმე, ჩვენი პლანეტა პატრონი არის ამ პლანეტა, სადაც არ გადაადგილდებით ის მოყვებათ. გადაადგილება გამოწვეულია სხვადასხვა მიზეზებით, ამიტომ არ უნდა დაგმოთ ადამიანები, რომ ერთი ადგილიდან მეორეზე გადაადგილდება. ყველა ხო არ აიყრება, მასიური აყრაკი არ არის დედამიწაზე. ქვეყნებიდან გარბიან რაღაც გარკვეული პროცენტის ადამიანებისა და მათ თავისი ობიექტური მიზეზები გააჩნიათ. და ყველა ძირძველი ქვეყნებიდან არის. აი მუსულმანური სამყარო, ამერიკის შეერთებული შტატები, ეს თავისი ძირძველი აბორიგენები იყვნენ ის ხალხი, ინდიელები, რომლებიც უმცირეს უფაში გადავიდნენ იმის გამო, რომ მაგ ქვეყანას ესენი არ უვლიდნენ. შემოდიან მსოფლიოს ქვეყნებიდან, განსაკუთრებით ევროპიდან და 500 წლის ისტორიის მასზე, ბოლო 200 წლის მასზე სუპერ სახელმწიფო შექმნეს. ეს ხომ ერთმა გააკეთეს როგორ. და მაგ ნოსტალგია არავის არ. ნოსტალგია ჩვენ უნდა კონდეს უკან დასაბრუნებელი ღმერთთან. ნოსტალგიის ნამდვილი გაცდა, აი ნამდვილი ჭეშმარიტი ჰქონდა ადამიანსა და ევას. მათ იცოდნენ რა მეატოვეს უტვინობით და ორ გასაყარზე იყვნენ. საუკეთესო ადგილი ცუდზე გაიცვალა და ახლა ჩვენ უფრო ვარეს ქვეყანაში ვართ. ამიტომ ნოსტალგია კონდეს ღმერთთან დაბრუნებისა. და მიწერი ნოსტალგია სატანიდან არის. ყველგან არიან ადამიანები და ყველგან შეიძლება ჩვენ შევიზინოთ 2-3 კაცი მეგობარი. მეტი რა გვინდა მეგობრებო? ნებისმიერ ადგილს შეიძლება იმუშაოთ და ის ადგილი, რომელსაც ქვია ამა თუ იმ სახელმწიფოსთვის სამშობლო, კეთილდაპატიოსანი, მაგას რა ჯობია?
სამშობლო არის რა, მშობელი დაიბადა, მატერიალური სამყარო არის შენი ადგილი, სამყოფელი, იმიტომ რომ თქვენ წინაპრებიდან მოყოლებული მანდიბატებით, მაგრამ ამის გაღმერთება სწორი არ არის. და ქვეყანაში სადაც მოწესრიგებულია ყველაფერი, იქიდან არავინ არ სადარმიდის, მაგრამ იქ სადაც შენ მიღებული არ ხარ, შეიძლება გადაადგილდე. აブラამი თავის სამშობლოდან გამოვიდა, მატერიალური კეთილდღეობაში იყო ეს მთელი ოჯახი, ძალიან წარმატებული ბიზნესმენი იყო, მაგრამ გამოვიდა და არც კი ცოტა სადმედიოდა, ამას გავეცანეთ. ეხლა რა შეეხება იმ საკითხებს, აი ამ ციგნს, ნეემიას ისტორიული ციგნი, ბოლო არის ციგნი ისტორიისა ებრაულ გამოცემაში, ბოლო ნეემია სხვათაშორის ესე მთავრდება, ამ ეპოქას ვწავლობთ, მეხუთე საუკუნე ძველი წელთაღრიცხვი. და საინტერესო თემა არის. პირველი 2 3 თავი 4-ის ჩათვლით გავეცანით. დღეს მე-5-ე, მე-6-ე თავები გვაქვს შესასწავლი და ძალიან საინტერესო თავები აქვს. თვითონ ნეემი არის ძალიან საინტერესო პიროვნება. მე-5-ე, მე-6-ე თავში სწორედ ის არის გადმოცემული, რომ პრობლემების წინაშე, რომელი პრობლემების წინაშე დაბრუნებული მესამე ტალღა არის, ნეემი აიცით, რომ მესამე ტალღას ჩაუდგა სათავეში დაბრუნებისა 454 წელი ძველ წელთაღრიცხვით. ესე იგი მანამდე იყო პირველი ტალღა ზორობაბელის ხელმძღვანელით, მეორე ტალღა ეზარას ხელმძღვანელით და მესამე ტალღა დაბრუნებისა ბაბილონ იდან იცით, რომ ბაბილონის ტყვეობაში 70 წელი იყო ეს ისრაელიერი, მცირე ნაკადი ბრუნდება აი 2 მილიონ ნახევრიდან და მეტი იყო კიდე, ბრუნდება სადღაც 60,000 კაცი სულ და იმ დაანგრეულ ქვეყანას უბრუნდებიან. შენდება ტაძარი, განახლება იწყება ტაძრის, თაყვანის ცემა ღმერთის ადგილი არის ეს ტაძარი, შემდეგ ქალაქის აღორძინება და კედელიც საჭიროა, ქალაქს ველიმაში ჰქონდა ქალაქს კედელი, საცავი იყო ეს. ნეემიას სწორედ მესამე ტალღის ხემძღვანელია და როგორც მეფის კართან დაახლოებული პიროვნება, მას აქვს მინიჭებული უფლება, რომ იუდეის ოლქის უფროსი იყოს. ოლქად იყო მოგეხსენებათ სპარსეთის იმპერიაში ძალიან ბევრი ქვეყნები. ერთ-ერთი ოლქი იყო ქალაქი იერუსალიმი, იუდეა, ისრაელის სამხრეთ სამეფო, სახელდება იუდეის სამხრეთ სამეფოთ. ცოტა 13 წელი ეს უფლება მიანიჭეს ნეემიას. ეს იყო თავისი დროისთვის ძალიან კარგი უფროსი. დღეს რო არის უამრავი შენიშვნები სახელმწიფო მოღვაწეების მიმართ, გაძგებიან სახელმწიფო სათავეში და კორუფციითა და იმით არიან დაკავებული. ნეემიას არაფერი, აი მე-5-ე, მე-6-ე თავიდან ვგებულობთ, რომ მას არ უსარგებლია, არადა შეეძლო. და უცნაურია, რომ ხალხი ცოტა გატყდადა და ისეთ მდგომარეობაში ჩავარდა, რომ ერთმანეთზე დამოკიდებული იყვნენ, აი მდიდრების მდგომარეობა. უცნაური იყო მდიდრებიც ისევე იქცეოდნენ, როგორც დღეს იქცევიან მთელ ქვეყნებში მდიდრები, ატყავებდნენ ხალხს, თავიანთი მოქალაქეები. ყავდათ, როგორ მაგონებს დღევანდელი მე-5-ე, მე-6-ე თავი საქართველოს დღევანდელ მდგომარეობას. აი როგორ მაგონებს, იცი რომ ვკითხულობდი, გავათანამედროვე და სხვათა შორის ბიბლიის ეს წიგნები თუ თანამედროვე კონტექსში არ წავიკითხეთ, ეს იქნება ისტორიის კუთვნილება და რაში გვაინტერესებს. თუ ამას თანამედროვე კონტექსტიდან განვიხილავთ, უკვე თანამედროვე მეტყვი ბიბლია და ღმერთი გველაპარაკება, ღმერთია კი ყოველ დღე არის, ყოველ წუთსა და ყოველ იმაში არის, იმყოფება ჩვენში. ასე რომ ბიბლიური ყველა ამბავი ჩვენთვის ჭკვისასწავლია. ნუ მეორე ტიმოთეს 3:16 ვიცით ყველამ, რომ რაც კი დაწერილია ღვთის სულიერია ყველაფერი და დაიწერა ჩვენ ჭკვის დასარიგებლად, სამხილებლად, სიმართლეში, რომ ფეხზე დავდგეთ. ასე რომ ჭესმარიტად ნამდვილად ესია. ამ მას თუ დავესესხებით, მაშინ არაფერი ბიბლიაში არ არის ძველი, ის ჩვენთვის არის. ახლა დავიკითხოთ მე-5-ე, მე-6-ე თავები და მერე ნატალიასაც მოусმინოთ და შემოგერთებით ნატალიას მერე მე. თავი მე-5. დიდი უკმაყოფილება ჩამოვარდა ხალხში და მათ ცოლებში იუდაელ მოძმეთა წინააღმდეგ. იყვნენ ისეთები, რომლებიც ამბობდნენ: ჩვენ ჩვენი ძეებითა და ასულებით ბევრნი ვართ, ამიტომ ვიშოთ მარცვლეული, რათა ვჭამოთ და ვიცოცხლოთ. იყვნენ სხვები, რომლებიც ამბობდნენ: ჩვენს ყანებს, ვენახებსა და სახლებს ვაგირავებთ, რათა მარცვლეული ვიშოთ და არ ვიშიმშილოთ. და იყვნენ ისეთნიც, რომლებიც ამბობდნენ: ფული ვისესხეთ, რათა მეფისათვის ხარკი გადაგვეხადა, ჩვენი ყანებისა და ვენახებისათვის. თუმცა ჩვენი ხორცი ისეთივია, როგორც ჩვენი ძმებისა და ჩვენი ძენიც ისეთივენი არიან, როგორც მათი ძენი, მაგრამ იძულებულნი ვართ ჩვენი ძეები და ასულები მონებად მივცეთ. ხოლო ზოგიერთი ჩვენი ასულთაგანი უკვე დამონებულია, აღარძალოს ჩვენს ხელებს მათი გამოხსნა. ჩვენი ყანები და ვენახებიც სხვებს ეკუთვნის. ძალიან გაუბრაზდი, როცა მათი მოთქმა და ასეთი სიტყვები მოვისმინე: გულმა მიკარნახა, ვედავე დიდებულებსა და მთავრებს და უთხარი: თქვენს ძმებს ვახშს ახდევინებთ მეთქი, დიდი კრებული მოიწვიე მათ წინააღმდეგ. თქვი, რაც შევძელით, გამოვისყიდეთ წარმართებზე მიყიდული იუდაელი ძმები. თქვენ კი საკუთარ ძმებს ყიდით, რომლებიც
მერე ჩვენ უნდა გამოვისყიდოთ. დადუმდნენ, რა ეთქვათ, არ იცოდნენ. უთხარი, არ არის კარგი თქვენი საქციელი. განაჩვენი ღმერთის შიშით არ უნდა ცხოვრობდეთ, რომ არ შერცხვეთ წარმართებისა და ჩვენი მტრების თვალში. მეც ჩემი ძმებიც და მსახურებიც სესხად ვაძლევდით მათ ვერცხსა და მარცვლეულს. მოდით, ნუღარ მოვითხოვთ ამბავს. დღესვე დაუბრუნეთ მათ ყანები, ვენახები, ზეთისხილის ბაღები, სახლები, ვერცხლის სარგებელი, მარცვლეული ღვინო და ზეთი, რასაც ვახშად იღებდით. მითხრეს, დაუბრუნებთ და აღარ მოვითხოვთ. ისე მოვიქცევით, როგორც ამბობ. მოუხმე მღვდელს და აღთქმა დავადებინე, რომ შესრულებინათ სიტყვა. კალთები ჩამოვიბერტყე და ვთქვი. ასე გაბერტყოს ღმერთმა თავისი სახლისგან და ნაშრომისგან ყოველი კაცი, რომელიც არ შეასრულებს ამ სიტყვას. ასე გაბერტყილი და ცარიელი იყოს. ამინ, ხუტბაში ასხა უფალს და შეასრულა ხალხმა ეს სიტყვა. იმ დღიდან, რაც მეფემ იუდას ქვეყნის გამგებლობა მიბრძანა, ართახშასთას მეფობის მეოცედან 32 წლამდე, 12 წლის განმავლობაში მე და ჩემს ძმებს გამგებლისთვის განწესებული პური არ გვიჭამია. გამგებლებმა, რომლებიც ჩემზე წინ იყვნენ, ხალხს ცხოვრება დაუმძიმეს. მათგან პურსა და ღვინოსაც იღებდნენ, ვერცხლის 40 შეკელის გარდა. მათი მსახურებიც კი ბატონობდნენ ხალხზე. მაგრამ ღვთის მოშიშობის გამო მე ასე არ მოქცეულვარ. პირიქით, კედლის შენებას ვჩქარობდი და ყველა ჩემი მსახური იქ იკრიბებოდა სამუშაოდ. მიწები არ მიყიდია. მაგიდასთან ჩვენთან მოსულ მეზობლად მცხოვრები ხალხებიდან მოსულთა გარდა 150 ებრაელი და მოხელე მეჯდა. აი რა მზადდებოდა ყოველდღიურად. ერთი მოზვერი, 6 რჩეული ცხვარი და ფრინველი. ყოველად დღეში ნაირგვარი ღვინო უხვად. მაგრამ არც ამის გამო მომითხოვია გამგებლის პური, რადგან ძიმე იყო ამ ხალხის შრომა. სასიკეთოდ გამიხსენე ჩემო ღმერთო ყველაფერი, რაც ამ ხალხისთვის გამიკეთებია. თავი მეექვსე. როდესაც სამბალატმა ტობიამ, არაბმა გაშმომ და ჩვენმა დანარჩენმა მტრებმა გაიგეს, რომ ავაშენეთ კედელი და ბზარი არ დაგვიტოვებია მაშინ, თუმცა იმჟამად კარიბჭეებში კარები არ მქონდა ჩაყენებული, კაცი მომიგზავნეს სამბალატმა და გაშმომ და შემომითვალეს. წამო ონოს დაბლობის რომელიმე სოფელში შევიკრიბოთ. განზრახული ქონდათ, რომ ბოროტება შეემთხვიათ ჩემთვის. მაცნეები გაუგზავნე და შეუთვალე. დიდ საქმეს ვაკეთებ და არ შემიძლია ჩამოსვლა. რატომ უნდა შეჭirdეს საქმე, როცა მივატოვებ და ჩამოვალ თქვენთან? ოთხჯერ გამომიგზავნეს ამ სიტყვით მაცნე და მეც იგივე პასუხი დაუბრუნე. ამავე სიტყვით მეხუთედ გამომიგზავნა სამბალატმა თავისი მსახური, რომელსაც ხელში გახსნილი წერილი ეჭირა. წერილში ეწერა: ერებში ხმადადის და გაშმუც ამბობს, რომ შენ და ებრელებს ამბოხება გაქვთ განზრახული და კედელსაც ამიტომ აშენებ. ამავე ხმების თანახმად მათზე გამეფება გაქვს განზრახული. წინასწარმეტყველებით დაგიდგენია, რათა იერუსალიმში განაცხადონ შენზე და თქვან: არის მეფე იუდაში. ახლა მეფესაც აცნობებენ ამ სიტყვებს, ამიტომ მოდი და მოვილაპარაკოთ. გავუგზავნე მაცნე და შეუთვალე. ასეთი რამ, რასაც ამბობ, არ თქმულა, რადგან შენი გონებით თხზავ მაგას. ყველანი გვაშინებდნენ და ამბობდნენ: ხელები დაუსუსტებათ და საქმეს ვერ დაასრულებენო. მერთო, ახლა უფრო განმიმტკიცე ხელები. ამის შემდეგ შემაყიას, დელიას ძის, მეჰეტაბელის ძის სახლში შევედი, რომელიც სახლში იყო ჩაკეტილი და მითხრა: ღვთის სახლში წავიდეთ, ტაძარში და ჩავკეტოთ ტაძრის კარი, რადგან შენს მოსაკლავად მოდიან, ამაღა მოვლენ შენს მოსაკლავად. ვუთხარი, განაჩემნაირი კაცი უნდა გაიქცეს. ანდა ისეთი როგორიც მე ვარ, სიცოცხლის გადასარჩენად ტაძარში უნდა შევიდეს, არ შევალმეთქი. მივხვდი, რომ ღმერთის გამოგზავნილი არიყო. ჩემს წინააღმდეგ იმიტომ იწინასწარმეტყველა, რომ ტობიასა და სამბალატს დაექირავებინათ. დაექირავეს იმისთვის, რომ შიმშინებოდა და ჩემი საქციელით ცოდვა ჩამედინა. ამით ისინი სახელს გამიტეხდნენ და ჩემს დასაგმობად გამოიყენებდნენ. მერთო ჩემო, გაიხსენე ტობია და სამბალატი ან საქმეებისამებრ. აგრეთვე ნუყადია წინასწარმეტყველი ქალი და დანარჩენი წინასწარმეტყველებიც, რომლებსაც ჩემი დაშინება სურდათ. დასრულდა ქალაქის კედელი ელულის 25-ში, 52 დღეში. როცა ეს ყველაფერი ჩვენმა მტრებმა გაიგეს და ჩვენს ირგვლივ მცხოვრებმა ერებმა დაინახეს, ძალიან დამცირდნენ საკუთარ თვალში და მიხვდნენ, რომ ჩვენმა ღმერთმა აღასრულა ეს საქმე.
იმ დღებში იუდას დიდებულების მრავალი წერილი მისდიოდა ტობიას. ტობიას წერილები კი მათ მისდიოდათ. რადგან იუდაში მრავალი იყო მასთან ფიცით შეკრული, რა კი იგი შექანია არახის ძის სიძე იყო. ხოლო მის ძეს იოხანანს ცოლად მეშულამ ბერექიაჰუს ძის ასული ყავდა. ჩემს წინაშე მის კეთილ საქმებზე ლაპარაკობდნენ. ჩემი სიტყვები კი მასთან მიქონდათ. ხოლო ტობია წერილებს მიგზავნიდა, რომ დავეშინებინე. გამარჯობათ. ჩვენ სხვადასხვა სირთულეებში გვიწევს ცხოვრება და ეს სირთულეები ხდება ხშირად მიზეზი იმისა, რომ გვიჩნდება სურვილი უფალს მივაკითხოთ. მამაო, დიახ, გვაქვს სურვილი რომ უგაკითხოთ, მაგრამ უფალო, ეს მცირედი ქმედებას კი სრულიად შეუძლებელი ხდება ჩვენთვის, თუ თავად არ მოგვიზიდე. იესო ქრისტე, გთხოვთ, გვასწავლე შენთან საუბარი, უბრალო, ალალი, გურცფელი. ყველაზე მეტად კი იესო, დღეს გთხოვთ ლიასთვის, ჩვენი ქრისტიანი დისთვის, რომელიც სიკვდილმისჯილთა წინა რიგებში დგას ეხლა და ხსნელს ელოდება. გთხოვთ უფალო, შეაძლებინე წარსქენ შენს წინაშე მონანიებული გულით, რომელიც საუკუნო სიცოცხლის საწინდარია, რომ იმ წუთებში, რა წუთაც იხილავ შენ სახელს, განგადიდოს ისე, როგორც ვკითხულობთ ესაია წასწამეტყველის წიგნის 61 თავის 10 მუხლში. სიხარულით ვილხე უფალში, გაიხარებ ჩემი სული ჩემს ღმერთში, ვინაიდან მას შემოსახ ხსნის სამოსელით, სიმართლის მოსასხამი მომასხა, როგორც მეფე იდგამს გვირგვინს და როგორც პატაძალი ითვება სამკაულებით. და იდიდოს შემაწმინდა სახელმა უკვლისამდე, მამაში, ძეში და სულიწმინდაში. ამინ. გმადლობთ. მოგესალმებით. ნეემიას მეხუთე თავში მხოლოდ ორი საკუთარი სახელია. პირველ მუხლში გვხვდება სიტყვა იუდა, რომელიც ნიშნავს ქებას, ღმერთის განდიდებას, ხოლო მე-14 მუხლში არის საკუთარი სახელი ართახშასტა, რაც ნიშნავს მისი მართველობაც ჭეშმარიტებით არის. ამ თავში ძალიან კარგი თემა არის გაშლილი და ეს თემა წინა თავში დაიწყო და შემდეგშიც გრძელდება. უარონ უორსბის ასეთი რამ უწერია: როცა მტერი ვერას გააწყობს გარედან თავდასხმით, მაშინ მტერი შეტევაზე შიგნიდან გადადის. ამისთვის იგი საუკეთესო და სათავისთვის საყვარელ იარაღს იყენებს და ეს არის ადამიანთა ეგოიზმი. ეშმაკს ეგოიზმის გამოყენება ძალზე კარგად ეხერხება. თუ ფიქრი ან ზრუნვა დავიწყეთ მხოლოდ საკუთარ თავზე და იმაზე თუ რა მინდა მე, მაშინ ასეთ პიროვნებაზე ეშმაკი გაიმარჯვებს უფრო ადრე, ვიდრე პიროვნება საერთოდ გააცნობიერებს, რომ ეს სატანა მძლავრობდა მასზე. ძალიან ხშირად ეგოიზმი ვლინდება სიხარბით და ამ თავშიც გადმოცემულია სიხარბით შეპყრობილი მდიდარები, როგორ ჩაგრავდნენ თავიანთ ახლობელ იუდაველებს. არადა ბიბლიაში ხომ წერია, ეს ახალახკმაში ედრა თქმა უნდა ამისი აზრი ძველახკმაშიც არის გატარებული. ახალახკმაში პავლე მოციქულის წერილში ფილიპელთა მიმართ 2:3:5 ასეთ რამ წერია: არაფერი გააკეთოთ ანგარებით ან პატიმოყარეობით, არამედ თავმდაბლობით. საკუთარ თავზე მეტად შერაცხეთ ერთმანეთი. თითოული მარტო თავის თავზე კი ნუ იზრუნებს, არამედ სხვებზეც. ის რახვანი ქონია თქვენში, რაც ქრისტე იესოშია. ნეტავი მე და ყოველ ჩვენთაგანს, აი ეს მუხლები კარგად გვახსოვდეს ყოველ დღე. მაშინ რამდენ შეცდომას არ დაუშვებდით, რამდენჯერ ახლობელს გულს არ ვატკენდით. ნახეთ რა მარტივად არის აქ ჩამოყალიბებული, რომ იესოს რაც მოეწონება, ისე იფიქრეთ, ის რახვანი იქონიეთო. და აქ რა არის მთავარი, რომ პატიმოყვარობა კი არ გამოძრავებდეს და სიხარბე და სხვისი დაჩაგვარ, არამედ ყოველთვის საკუთარ თავზე მეტად შენი ახლობელი შერაცხე. ხო არის რაღაცა თვისება იმ შენს ახლობელში, რომელიც რაღაცა კუთხით შენს ბერთვისებას ჯობია. ის წამოწიე წინ, იმ თვისებისთვის უთხარი ღმერთს მადლობა და აღასრულე სიტყვები, რაც ბიბლიაში წერია. აი ეს როგორ გახსოვდეს, ძალიან აქტუალური გახდება ჩვენთვის ნეემიას ყოველი თავი ან ბიბლიის ნებისმიერი ადგილი, იმიტომ რომ ეს ხო ჩვეულებრივი წიგნი არ არის. ერთხელ რო წაიკითხავ, ადგილ-ადგილ ციტატებს დაიმახსოვრებ, დახურავდა მეტი არაფერი. ეს არის ცოცხალი წიგნი, გადაშლი, ის გესაუბრება, ღმერთი გელაპარაკება, გასწავლის. ჩვენი საქმე არის უბრალოდ მოვისმინოთ და არა მარტო მსმენელები ვიყოთ, არამედ
აღსრულებლებიც, შემსრულებლებიც და ისევ ღმერთის დახმარების გარეშე ჩვენ ეს არ შეგვიძლია. ჩვენ თვითონ ვერანაირად ვერ დაუჯერებთ ღმერთს, იმიტომ რომ ჩვენში ჩაბუდებული არის მეამბოღე, მოჯაყე, ცოდვილი ბუნება. აი ცოდვილი ბუნების დაქვემდებარებისკენ მოგვიწოდებს. ღმერთი და უკვე მეხუთე თავში გაშლილი სიხარბე ჩვენში აღარ იმძლავრებს. ხალხმა წუწუნით მიმართა ნეემიას. და ეს არ იყო მხოლოდ წუწუნი, იმიტომ რომ მათ მეტი ფუფუნება უნდოდათ. ეს იყო მათი გულიდან ამოხეთქილი ღაღადისი, რომელთაც ისინი აუცილებლად ღმერთსაც მიმართავდნენ. ეს ხალხი, რომელიც საჩივით მივიდა, სამართლიანი საჩივით, იყოფოდა რამოდენიმე ჯგუფად. და შეიძლება უკვე მთლიანობაში წარმოვიდგინოთ მთელი მაშინდელი მაცხოვრებელი ხალხი 4 სხვადასხვა კატეგორიად. პირველი ჯგუფი იყო ხალხი, ვისაც საერთოდ არაფერი არ გააჩნდათ. მიწასაც არ ფლობდნენ, მაგრამ მათ ხო გამოკვება სჭირდებოდათ. მეორე ჯგუფი იყო, მიწას კი ფლობდნენ, მაგრამ იძულებულები იყვნენ, შეჭირვებულები, რომ ეს მიწა გაეგირავებინათ. მიწის წილ, სხვასაფასური თანხა მიეღოთ და უკვე მათთვის ეს მიწა ნაწილობრივ, ხანახი მთლიანად მათი ფლობელობიდან გადიოდა. ინგლისურში უორენ ურბის ნახმარი აქვს სიტყვა მორგიჯი. მორგიჯი ეს სიტყვა ისეთ როგორ გამოიყენება, რომ იმის წილ თანხას იღებს. ახლა თანამედროვე საბანკო სისტემაში მორგიჯი ძალიან ნაცნობი ტერმინია. როდესაც სახლში იძენ, ჯერ შენი არ არის, ბანკს ეკუთვნის, პროცენტებს იხდი და შემდეგ იგი შენ ფლობელობაში გადადის. ან პირიქით, უკვე სახლი გაქვს, მაგრამ სახლის წილ თანხა რო გჭირდება, მორგიჯს აიღებ ბანკისგან, ესე იგი იმ თანხას ნელ-ნელა ხარჯავ და თუ ვერ გადაიხადე, სახლი ბანკს რჩება. ეს მექანიზმი თქვენთვის ძალიან ცნობილი უნდა იყოს, მაგრამ ნახეთ, მაშინაც წარსულში ამდაგვარი რაღაც იყო. თუ ვინმეც რაღაცა პატარა მიწის მონაკვეთი მაინც გააჩნდა, უკვე გამოსაკვები რო აღარ ჰქონდა, ამ მიწის ნაწილობრივ ფლობელად გახდიდა თავის მდიდარ მეზობელს და იმისგან ფულს სესხულობდა. იყვნენ ისეთი პიროვნებებიც, რომლებიც წუწუნებდნენ და შეშჩიოდნენ ნეემიას ბეგარის გამო. ეს იგივე ტაქსაციები არის ახლა, რომ ჩვენ სახელმწიფო ტაქსაციებს ვეძახით. ხალხი სასტიკად იყო დაბეგრილი. ისინი ბეგარას უხდიდნენ ბევრ ინსტანციებს, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში. არა მარტო თავიანთ დამპყრობლებს, ვინც მათ ტერიტორიას ფლობდა, ეს იგი სპარსელებს, არამედ ამ თანხას უხდიდნენ ადგილობრივ მცხოვრებებს და იყო ათასნაირი ბეგარა. და ეს მათთვის უკვე იმდენად აუტანელი ხდებოდა, რომ საჭმის ფული აღარ შეჭებოდათ ამ ბეგარების აკრეფის შემდეგ. ხოლო მეოთხე ჯგუფი იყო დიდრების ჯგუფი, რომლებიც იხდიდნენ ბეგარას, თავისთვის შეჭებოდა და სხვებსაც ვალებს აძლევდნენ. და როდესაც მათი ახლობლები ვერ გადაიხდიდნენ ბალს, ახლობლების მიწებს ესა იქვემდებარებდნენ, ისაკუთრებდნენ და ამასაც არიკმარებდნენ, შემდეგ ხალხს ყიდნენ მონებად და მონად გაყიდულიდან შემოსავალ თანხას ისე თვითონ ჯიბეში იდებდნენ. აი ეს მეოთხე ჯგუფი იყო, ესე ვთქვათ, მჩაგრულების ჯგუფი. აი ეს თემა ჩაგრულებისა და მჩაგრულების რევოლუციონერებს ატაცებული აქვთ და სხვა კუთხით განიხილავენ. ისინი ხსნას, ესე იგი რევოლუციონერები პოულობენ იმაში, რომ წაართვა დიდრებს და აურიგო ღარიბებს. ეს არანაირად, რა თქმა უნდა, სწორი არის. წართმევა კი არა, უნდა გაარკვიო რაშია საქმე. ან ის მდიდარიც ხომ არის ადამიანი, იგივე ცოდვილი, ან იგივე ღარიბიც ცოდვილი არის. ყველა მათ თითოეულ პიროვნებას ურთიერთმ უნდა გაეწია და გაერკვია ღმერთთან. ეს ყველაფერია. ცოდვილ ადამიანს რაც ახასიათებს და ხან რომელ ჯგუფში მოხდები, თუ ისე მოხდა, რომ მეოთხე ჯგუფში არ ხარ, მაშინ იტანჯები ბეგარით, გადასახდელი გაქვს, მოსაშორებელი, რაცა გაქვს იმასაც აგირავებ, მე კარგავ და ბოლო-ბოლო ჩამოდიხარ პირველ ჯგუფში, როდესაც არაფერი არ გაგაჩნია. აი ესეთი ყველანაირად ღარიბები უნდა ვიყოთ ქრისტიანები, როდესაც ვაღიარებთ, რომ მე არაფერი არ გამაჩნია. უკვე ღმერთს მიმართავთ ხოლმე და ღმერთი ზრუნავს ამ საწყლებზე. ეს ყველაფერი ღმერთს გათვალისწინებული ქონდა ძველახტკმაში ლევიტელთაშ წიგშიც, რჯულის წიგშიც, გამოსვლაშიც კი, როდესაც უკვე კანონებზე იყო საუბარი დაწყებული, იქიდან მოყოლებული, ღმერთი მათ აძლევდა კანონებს, რომელი კანონის თანახმად ურთიერთობა ნორმალური უნდა დამყარებულიყო უქონრებსა და ქონებლებს შორის. ლევიტელთა წიგში წერია 25 თავის 39 მუხლიდან. თუ გაღარიბდა შენი ძმა და მოგეყიდება, არ დაიმონო ის მონური შრომი. ქირისკაცივით, მწირივით უნდა იყოს შენთან. საზეიმო სან საუბილო 50 წლამდე იმუშაოს შენთან ახლობელ. მერე კი გავიდეს შენგან და მისი ბავშვები მასთან ერთად თავის ოჯახს და თავის მამების სამფლობელოს დაუბრუნდეს, რადგან ჩემი მსახურები არიან ისინი. არ უნდა გაიყიდონ ისინი, როგორც მონები იყიდებიან. არ გაბატონდე შენ ძმაზე ძალმომრეობით. გეშინოდეს შენი ღმერთის. აი ეგ მთავარი
მომენტი. ამ თელს ღმერთის კანონში არის ეს ბოლო მუხლი. ეს იგი ბოლო, რაც წავიკითხე, რომ ღმერთი შიში უნდა ამოძრავებდეს იმ დიდარსაც და ყველაფერი გარკვეულ იქნება, ყველაფერი მოგვარდება და დალაგდება. ღმერთი ზრუნავს თავის შვილებზე და თუ მთლიანად ღმერთზე ხარ მინდობილი, არ არსებობს რომ ულუკმაპროდ დარჩე, ის აუცილებლად მოგხედავს. დაელოდე მას. თუ ისე მოხდა რომ ლაზარესავით მაინც ისეთ სიტუაციაში აღმოჩნდი რომ ვეღარ იკვებებ თავს, ავადა ხარ, ღმერთი თავისთან წაგიყვანს და მთელ სიმდიდრეებს სადასასუფეველოში გაზიარებს. განა ეს არ ჯობია, ვიდრე ისეთი დროებითი სიმდიდრეები გაგაჩნდეს, რომ ბეგარა გადაიხადო და შენი ფუფუნებისთვისაც მიწაზე დაგჩეს. აი, მთელი ფოკუსირება ჩვენი გონების რომ იმ მომავლისაზე გახდება, უკვე ამის გადაწანაც შეგვეძლება და ღმერთი აუცილებლად დახმარებას აქაც გამოგვიჩენს. მეორე ჯულის კანონში 23 თავის 19 მუხში წერია: ვახშით, ანუ პროცენტით, ეს უფრო გვესმის თანამედროვეებს, ესე იგი პროცენტით არ მისცეს შენს მოძმეს არც ფული, არც საჭმელი და არც რაიმე, რაც პროცენტით გასესხდება, ესე იგი ვახშით გასესხდება. ესე იგი ახლობელზე არ უნდა ისარგებლო, თუ მას არ შეუძლია ფულს ვერ გიხდის და ამიტომ იცი რა, ვთქვათ, $5 მოგცემ და ხვალე $10 დამიბრუნო. ეს არანაირად სწორი არ არის. ის ხო გაჭირვებულია, ის იმიტომ ცეცხლობს შენგან, რომ მას არ გააჩნია. დაეხმარე მას. შეგიძლია? მიეცი მას ფული. საერთოდ თუ შეგიძლია აპატია და სწორედ ეს თემა არის გაშლილი ამ წიგში, რომ შენ თუ მთელი გულით აპატიებ შენს ახლობელს, რაც შენგან ისესხა, ღმერთი მადლს გაგიმრავლებს. კარგად იქნები. რა თქმა უნდა, ჩვენ გმართებს ისიც რომ ზოგი შეინიღება, შეიძლება ჰქონდეს, მაგრამ ესეც აწყობდეს, იცი რა, ეს ქრისტიანი ამის გამფულს ვისხეს ხა, მე ის მემაპატიებს, ან კიდე არ შემაწუხებს, არ მომკლავს. მაგრამ ესეთი ფიქრები არ ექნება ამ პიროვნებას, რომელიც შენი ახლობელია. ესეც ღმერთს უნდა მივანდოთ და ღმერთი გვასწავლის გონიერად მოქმედებას ნებისმიერ სიტუაციაში. ღმერთის კანონები კი ესეთია: შეგიძლია დახმარება, უჭირ შენს ახლობელს, დაეხმარე და ღმერთს მიენდე. გარდა ამისა, ღმერთი პატარა დეტალებზეც კი ფიქრობს. მაშინ იმ პერიოდში, როდესაც ხდებოდა გასესხება და რო არ შეეროდათ, რომ შეიძლება არც დამიბრუნოსო, გირაოდ რამე ისეთ ძვირფას წამოიღებდნენ, რასაც ის ადამიანი ვერ ელეოდა ან კიდე ძალიან სჭირდებოდა. ესე იგი, ვერცხლს მისცემდნენ, მაგრამ შეიძლება მისთი თბილი საბანი წამოეღოთ გირაოდ, რომ შემდეგ იმ პიროვნებას ეს დასჭირდებოდა და მოითხოვდა. აი, მეორე ჯულის წიგში წერია 24 თავის 13-13 მუხლებში: თუ რაიმეს ასესხე, მოყვას, არ შეხვიდე მასთან სახლში გირაოს წამოსახებად. იგულისხმება, არ მიხვიდე იმასთან, რომ კარგად შეათვალიო, შემოთვალი, რომ რა აქვს მას ძვირფასი ნივთი და წამოიღო. ნახე, იმასაც გეუბნება, არ შეხვიდე მასთან სახლში გირაოს წამოსახებად. გარეთ დაელოდე და იქ გამოგიტანს შენი მოვალე გირაოს. თუ ღარიბია კაცი, შენთან ნუ გაათენებინებ იმ ღამეს, იმ გირაოს. დაუბრუნე გირაო მზის ჩასვლისას, რათა დაიძინოს თავის მოსასხამში. ის დაგლოცავს და ეს სიკეთე ჩაგეთვლება უფლის შენი ღმერთის წინაშე. ხე, ისეთი გაჭირებულები იყვნენ ზოგიერთები, რომ თავის თბილ მოსასხამს, რომელიც მას საბნას ჭირდებოდა იმ ღამეს, იმასაც კი დროებით შეელეოდნენ ხოლმე, რომ ოღონდ ეს თანხა, ეს ვერცხლი მიეღოთ. გამოართვიო, ესე იგი რაღაც კანონი რჯული უნდა შესრულებულიყო, მაგრამ მალევე დაუბრუნე მზის ჩასვლამდე. ესე იგი მას რო უკვე დასჭირდება, ის უნდა ჰქონდეს, მიეცი და ის თუ ვერ დაგიბრუნებს და ვალივალა დარჩება ღმერთის წინაშე სიკეთე ჩაგეთვლებაო. გამოსვლათა წიგში წერია 23 თავის 25-27 მუხლებში: თუ ფულს ასესხებ ჩემი ხალხიდან ვინმე ღარიბ ხატაკს, ნახე და ხაზი არ გასმული, ჩემი ხალხიდანო. ღმერთი ნებას რთავდა მათ, რომ სხვა ხალხის წარმართი წარმომადგენლები მონებად ყოლოდათ, სხვა ხალხისთვის ფული გაეცათ და იმ დროიდელი ვაჭრობის კანონებიდან გამომდინარე პროცენტით უკან აიღოთ. ესე იგი გამოდის, რომ 21 საუკუნეში ეს ყველაფერი ბანკები რომ ამაზია დაფუძნებული პროცენტებზე და პროცენტებით შემოსავალზე, აქ გაუცხოებაა საშინელი. ახლობლად არავინ ახლობელს არ თვლის და თუ ფულის ესხება გინდა, აუცილებლად იგულისხმება, იქ პროცენტით უნდა გადაუხადო. მაგრამ აქ მთელი აქცენტი გადატანილია გამოსვლათა წიგნიდან მოყოლებული, რომ ახლობელს, ქრისტეში შენ ძმას, არ მოებღრა ასე. ესე იგი, თუ ფულს ასესხებ ჩემი ხალხიდან ვინმე ღარიბ ხატაკს, ნუ შეავიწროებ მას და ვახშს ნუ დააკისრებ. შენი მოყვასის სამოსელს აიღებ გირაოდ, მზის ჩასვლამდე დაუბრუნე, რადგან ის მისი ერთადერთი საფარველია, მისი სხეულის სამოსელია. რაში დაიძინოს? ის შემომღაღადებს, შემომჩივლებს და მე მოვუსმენ, რადგან მოწყალე ვარ. ესე იგი, ამას წინა წაკითხული ჯულიდან ადგილი და ეს თითქოს ერთმანეთს გავს, მაგრამ მე აქცენტ ყურადღება დასასრული სხვანაირია.
რჯულის წიგნში წერია: ურთიერთობა ვალის გამცემსა და ღმერთს შორის, რომ სიკეთე ჩაკეთულებაო. და გამოსვლათა წიგნში ხლორწავი კითხე იქ წერია, რომ ეხლა უკვე ვალს ვინც იღებს, ის შემომჩილებს, ესე იგი ის თუ გულით ილოცებს და არ ახასიათებს მას სიზარმაცე, უბრალოდ ისეთ სიტუაციაში ჩავარდა, ესეც ღმერთმა დაუშვა, რომ არ შეუძლია მას ხვანაირად, ის შემომჩილებს, ილოცებს ჩემს წინაშე, მე მას მოუსმენ, რადგან მოწყალე ღმერთი ვარო. ესე იგი მოწყალე ღმერთი ორივე მხარეს უყურებს, ვალის გამცემსაც და ვალის ამხებსაც. ხალხი ამ ჩივილით რომ მოვიდა ნეემიას, ნახეთ როგორ არგუმენტს ამბობდნენ, რომ ჩვენი ხორციც ხო ისეთივია, როგორც ჩვენი ძმების ხორცი. ჩვენი ძენიც ისეთივები არიან, როგორც მათი ძენი. ნახეთ როგორი ადამიანური მომენტი აქ. გამოკვება ყველა სჭირდებოდა, დიდრებსაც და ღარიბებსაც. განსხვავება მაშინ იყო, რომ დიდრები სარგებლობდნენ ამითი და გამოსაკვების სანაცვლოდ მამასისხლად დითანხებს იღებდნენ, ხოლო ღარიბებს მეტი გზა აღარ ჰქონდათ. აქ სუფთა სიხარბე იყო ჩართული, სიხარბე, ეგოიზმი, სატანის იარაღები. ესაია წინასწარმეტყველი 56 თავში სიხარბეზე კაცრად გვაფრთხილებს და ესეთი სიტყვებით მიმართავს ხალხის თავრებს იქ, რომ ბატონობდნენ ისრაელიანებზე. ესე იგი ხალხის თავრები ხარბი ძაღლები არიან, გაუმაძღარნი წემსები არიან, მაგრამ გონიერება არ აქვთ. ესე იგი წემსები, ესე მართველები, რომელთაც ხალხის მართველობა, მენეჯერობა ეკისრებოდათ. წემსები არიან, მაგრამ გონიერება არ აქვთ. ყველამ თავთავის გზაზე გადაუხვია, უკლებლიმ ყველამ თავის უმართლო ანგარებისკენ. აი ეს ანგარება სიხარბის ერთ-ერთი სინონიმია. ესე იგი ანგარება მე რა გამორჩენა მექნება იმისგან, ეს თანხა რომ მოგცეო. ჩვენი ბჭალებში ქრისტიანული ანგარება და გამორჩენა ის უნდა იყოს. გამორჩენა ის გვექნება თუ ღმერთს ჩამოვეკითხებ და ღმერთის გულისთვის გავაკეთებ ამას. ეს უკვე ფაქტიურად ბოროტი გაგებით ანგარება და გამორჩენა კი არ იქნება, სადაც სასუფეველში საუნჯეების შენახვა იქნება, იმიტომ რომ იქიდან უკვე ვერანაირად ბანკი ვერ წაგვართმევს და არ გაიფლანგება. ღმერთი იქ შეინახავს ჩვენთვის იმ საგანძურებს, რომელიც თვითონ დაგვახვევებინა. გასცემ, შენი იქნება. ნახეთ როგორ ჭეშმარიტება. ხონ გააჩნია ვისა დაგროვებს და სადინახავს. ინახავ იქ, სადაც ჩრჩილი ჭამს და მერე ყაჩაღები წაგართმევენ, თუ ინახავ ღმერთთან, რომ გასცემ და ღმერთი ამას სიკეთე ჩაგითვლის. ხარბებზე კიდე იერემისთან ასეთი რამე წერია 22 თავის 13-ე, 15-ე, 16-ე მუხლებიდან ამოგრიფე. ვაი იმას, ვინც მოყვას, მუქთა დამუშავებს და გასამჯელოს არ უხდის. მამაშენიც კი ჭამდა და სვამდა, მიმართავს მათ, მაგრამ ამასთან ერთად სამართალსა და სიმართლეს აღასრულებდა. ამიტომ ჰქონდა სიკეთე მამაშენს. ჩაგროსა და ღარიბ ღატაკს განიკითხავდა და სიკეთე ჰქონდა. განა ეს არ არის ჩემი შეცნობა, ამბობს უფალი. ნახეთ რა მარტივი ფორმულა მოცემული. უფლის შეცნობა რა ყოფილა? როდესაც მისნებას არ კვებ, ცდილობ გაარკვიო სად არის ღვთის სამართლიანობა, ასრულებ ამ სამართლიანობას, აღასრულებ და ღარიბ ღატაკს განიკითხავ. სიკეთე გექნებაო და ამით დაადასტურებ, რომ ღმერთის შემეცნება გაქვს. მუქთად არ უნდა ამუშაო შენი ახლობელი. ქრისტიანულ ურთიერთობაში თუ ვიღაცა აიყვანე შენთან სამსახურში, წესი ესეთია: მაშინვე გადაუხადე, ასე თქვათ, არ გადააყუდო, არ დაალოდებინო, არ უთხრა, აი მერე ფული რომ მქნება, მერე მოგცემო. წინასწარ მიცემაც არ არის სწორი ბიზნეს ურთიერთობა. იმუშავებს, გადაუხადე. წინასწარ მიცემა თუ გინდა, ბარემა ჩუქე, იმიტომ რომ ფაქტიურად არელოდები მისგან არაფერს, უბრალოდ აძლევ ფულს. თანამედროვე ურთიერთობაში ადამიანებს შორის და სამცხოვრად ნომინალურ ქრისტიანებს შორის, როდესაც უთანხმოება ჩამოვარდება, ასეთ რამეს ამბობენ ხოლმე. ისე იქცევა, თითქოს მე მისი ვალი მქონდესო და არ გადავხადეო. ესე იგი ადამიანური ტვინით ეს თითქოს მიღებულია, რომ როდესაც ერთი პიროვნება მეორისგან ვალს აიღებს, მერე მათ შორის თითქოს შავმაგატამ გადაირბინა, ესე იგი ჩამოწვება უთანხმოება. ვალი ვინც აიღო, იმას მევალე ეჯავრება, ვალი როგორც აიღა, იმას აწუხებს და მოკლედ ერთმანეთს ვერ იტანენ. ესე იგი თუ ორ ადამიანს შორის ჩხუბი და კამათია, ერთმანეთზე ესე იტყვიან, თითქოს მაგის ვალი მქონდეს, როგორ მექცევაო. მაგრამ ვალებზე ახალ აღთქმაში, მათეს ახარებაში 18 თავში სუ სხვა რამ წერია. ქრისტიანებთან ვალი სხვანაირად არის, ღმერთმა შემოგვიტრიალათ, ასე ვთქვათ, მაგიდები და უკვე ვალებზე რაც გვეუბნება, იცით, ყველა თქვენ ჩემი ვალი გაქვთ. ზოგს 100 დინარი, ზოგს 10000 ტალანტი და ღმერთი გვეუბნება აპატიეთო. აქ მარტო ვერცხზე და დოლარების პატიებაზე არ არის რა თქმა უნდა ლაპარაკი. აქ ლაპარაკია ცუდი განცდები რო გაქვს, რაღაცა რო გახსოვს, რაღაცა ბოღმით ნამოქმედარი, ადრე ჩადენილი. ყველანი ჩავდივართ სისულელებს და მერე ზოგს ცხვენია, ზოგი სხვანაირად იმახსოვრებს და გულში იხვევს. საქმე იმაშია, რომ პატიება ღმერთს უნდა გთხოვოთ.
ჩვენ ყოველას იმდენი ვალი გვაქვს დადებული ჩვენ თავზე, ჩვენა ვართ ბალში, ცოდვის ვალები ვართ, ღმერთს გული ვატკინეთ, დავამწუხრეთ იგი. ღმერთი კი არის ის კეთილი ბატონი, რომელიც მზად არის გვაპატიოს. ეს 10000 ტალანტი, რომელიც შეიძლება შევადაროთ როგორც სახელმწიფოს ბიუჯეტის რაღაცა დიდ ნაწილს, ერთ ადამიანს რომ ამდენი თანხა ექნება ვალი და მე იმას ღმერთი გაპატიებს, რატო უნდა მიხვდე და აღჩობდე შენ ახლობელს, რომელსაც პატარა თანხა 100 დინარი აქვს შენი ვალი. ნახეთ ეს ამბავი, მე18 თავში მათესთან როგორ მთავრდება. განრისხდა ბატონი, ესე იგი ღმერთი იგულისხმება და გადასცა მონა, ვისაც 10000 ტალანტი ემართა, ტანჯველებს გადასცა, ვიდრე მთელ ვალს არ გადაუხდიდა. მთელი ვალის გადახდა კი თითქმის წარმოუდგენელი იყო, ერთი ადამიანი სიცოცხლე ამას არ ეყოფოდა და დასკვნა: ასევე მოგექცევათ, ჩემი ზეციერი მამა, თუ ყოველი თქვენგანი გულით არ მიუტელებს თავის ძმას მის შეცოდებებს. აქ არ წერია უბრალოდ გაუქვითე მათ ვალიო, ესე იგი აღარ მოსთხოვო, აქ ლაპარაკია გულით არ მიუტელებს. გულში რა ხდება, ამას მხოლოდ ღმერთი უყურებს. გული თუ აპატიებ, ეს მე შენ სახცეელში, შენ საუბარში გამომჟღავდება. თუ გულით არ აპატიე, ერთ თვეში, ერთ წელწადში და გამახსოვდება, შეჭირებას ჩავარდები, ამოხეთქავს ბოღმასავით. ასე რომ ღმერთი მოგვიწოდებს გულით პატიებაზე. ძალიან აქტუალურია ნეემიას მეხუთე თავში მოცემული ადგილი. იქ თითქოს ლაპარაკია ფულის გასესხებაზე, ხორბლის გასესხებაზე, მაგრამ თემა ხო იგივეა: პატიება, ვალების მიტევება. იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ან ბოგამხოჯეთ ღმერთის ქვეშ დავდივართ. რომელთა წერილში პავლე მოციქულს მე-13 თავის მე-2 მუხში საოცრად კარგი ფორმულირება აქვს, თუ როგორი ვალი გმართებს თითოეულ ჩვენთაგანს. არაფისი, არაფერი დაგედოთ ვალად, გარდა ერთი მეორე სიყვარულისა, ვინაიდან სხვისი მოყვარული ასრულებს რჯულს. ძველად ხმაში რაც წერია რჯულში, იმისი შესრულება არც ერთ ადამიანს არ შეუძლია. ერთ პატარა რაღაცას დაარღვევ, მაშინ მთელი რჯულის დამღვრევი გამოდიხარ. ვერ შეასრულე, ამიტომ ღმერთი გეუბნება: სიყვარული თუ გაქვს, გულის მიერი, რომელიც აუცილებლად თავს არ დამალავს, გამომჟღავნდება ურთიერთობაში, თავს იჩენს. აი ესეთი მიტევება თუ გაქვს, სიყვარული თუ გაქვს, მერე უკვე ერთადერთი ვალი ვითაც ხარ დაკავებული, რომ იმას სიყვარულით გადაუხადო, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად ღმერთისგან ამართ დავალებულები. მან თავისი შვილი გამოაგზავნა და ისეთი რამ დააკისრა მთელი ჩვენი ცოდვები, მთელი ჩვენი ვალი, ჯვარზე რო იყო გაგროლი იესო, მან თავის თავზე აიღო. მე რაც სისულელები გამიკეთებია წარსულში, რასაც ალბათ ჩავიდნენ დღეს ან ხვალე, ღმერთმა ნეტავი მინიმუმამდე დამაყვანინოს და ყველა ჩვენთაგანს. აი ეს ყველა ვალები მან ჯვარზე გაკიდა და იქ მიალურსმა. ამისთვის მან თავისი ღვთიური სიცოცხლე დადო. მოკლეს იგი ჩვენი გულისთვის, ჩვენთვის იყო მსხვერპლ შესაწირავი. და ამიტომ ეს რო გემახსოვრება უკვე მთელი გულით აპატიებ და ყოველთვის თუ ეს გახსოვს, მე ადვილად აღარ ავარდები კონფლიქტურ სიტუაციაში. სამწუხარო რო ეს ქვავიწყდება ხოლმე. არადარ ამარტივად გითხრა ღმერთმა: ქიყვარდეს შენი ახლობელი, როგორც შენი თავიო. ყველას უყვარს თავისი თავი. ზოგი კი იტყვის, რომ არაკაცო არავარ, მე თავის მოყარე არავარო, მაგრამ ხო ზრუნავ შენ თავზე? დილითადგები, წყლის დალევა გინდა, საჭმის ჭამა გინდა, შემოსვა გინდა, რომ შეგწიდება. ხო ისე თავაღებული არა ხარო, არ ჭამაგინოდეს არც მამაში, ცოცხალიც ვერ იქნები. შეუთავსებლობა მოხდება და გარდაიცვლები. ესე იგი, თუ ზრუნავ შენ თავზე, ესე იგი ბრალებში გიყვარს, იზრუნე რა სხვაზეც. იმასაც ეგეთივე სხეული აქვს, როგორც აქ მეხუთე თავში წერია. ხორცი, ანუ ფიზიოლოგია, ყველა სხვა ერთნაირი გვაქვს. თუ შენ თავს პატიობ, რამდენი შეცდომა ჩაიდინე, რომ უიქ როგორ შემეშალო, მაშინ აპატია სხვასაც. იმანა ჩაიდინა შეცდომა და მხოლოდ ღმერთმა იცის, ვისი შეცდომა და ვისი შეცოდება წონა წონით ვისი უფრო მეტია. იქნება შენ პატარა შეცდომას რო ეძახი, ის ღმერთის თავში ძალიან დიდი დანაშაულია. და პირიქით, სხვაზე რო ხარ დაბოღმილი და ამბობ, რომ აი სანამ არ მოინანიებსო, ვერ ვაპატიებო, იქნება ყველამ ფრუსტორი იქნება, ჩვენ გულში ჩავიხედოთ და მაგას მივხედოთ, იმიტომ რომ ეს არის მთავარი. პატიება, ერთმანეთ შორის შერიგება, აი ეს თემა კარგად არის გაშლილი და უერენ ორისბის ძალიან შესატყვისი ადგილი მოყავს ძველი აღთქმიდან. უერენ ორისბი ამას ამბობს: მოსემ საკუთარ მაგალითზე კარგად გაიგო, რომ უფრო ადვილია გაუმკლავდე და მოიშორო გარეშე ეგვიპტელი მჩაგვრელი, ვიდრე შეარიგო ახლობლები, როცა ერთი მეორეს ჩაგრავს. ესე იგი, მტერს მოიშორე, ბოლო-ბოლო მოკლავდა, ქუშაში დაფლავ, როგორც მან ეს გაუკეთა ეგვიპტელს. მაგრამ ის ორი ადამიანი ერთმანეთში რო კინკლავს, ერთი მეორეს რო ჩაგლავს და თან ამბობენ, რომ შენი ახლობელი ვარო და ყველა მეორე ორივე მხარე ამბრწუნებს, ირწმუნება, რომ მე ვარ მართალიო და სასიკვდილოდ კი ერთმანეთს იმეტებენ, აი მათი შერიგება როგორია. ცოდვა ხო თითოეულში მოქმედებს. ნახეთ, მოსემ გააცნობიერება, რომ მას უკვე არაფერი არ შეეძლო, ადამიანური შიში შეეპარა, უკვე მის ტყავსაც შეეხო, გაიქცა და 40 წელიწადი ღმერთს თავის აკადემიაში, თავის უნივერსიტეტში ყავდა, ასწავლიდა და მერე თამდაბალ მოსეს გამოეცხადა
და დიდი მისიაც დააკისრა. მაგრამ პატიება არ არის იოლი. ღმერთის გარეშე ყოვლად შეუძლებელია. თუ უფალი არ ჩართე, ვალებს ვერ მიუტევებ. ნეემიას რეაქცია, ეს ამბავი რო გაიგო, იყო პირველი გაბრაზება, რისხვა. და ეს იყო ქრისტიანული რისხვა, ღვთისთვის მოსაწონი რისხვა. შემდეგ მან რა ქნა, იცით? შეკრიბა ხალხი და ღმერთის სიტყვებით დაელაპარაკა. საკრებულო მოიწვია. იგი გამოკიდებია თითოეულ წარმომადგენელს და არ დაუწყია ჩიჩინი, რომ ეცი რა ხლა აი იმ პიროვნებას ვალი დაუბრუნეო. მან დიდი სურათი შეაფასა, მიხვდა, რომ ეს რაღაც ისეთი ხდებოდა, რაც ღმერთს არანაირად არ მოეწონებოდა, რჯულის კანონებს ეწინააღმდეგებოდა, რიცხვდა წიგნი, ლევიტელთა გამოსვლის წიგნი. ნეემიას ქონდა და კარგადაც იცნობდა. მას ხო ღვთის სიტყვა ძალიან უყვარდა და მიხვდა, რომ ღვთის რისხვა იყო დაკიდებული მათ თავზე, სასწრაფო ზომებს მიმართა. საკრებულოს მოწვევის შემდეგ მან შეგონებას მიმართა, ღვთიურ შეგონებას, და მეხუთე თავი მთავრდება იმით, რომ მანამისი საკუთარი მაგალითი აჩვენა. ხო, ცალ-ცალკე რო ეს პატარა მომენტები განვიხილოთ, რისხვა რომ წერია, არ უნდა იყოს რისხვა ეგოიზმიდან ამოსული. თვითონ ნეემიას ხვისი ვალი არ ქონდა დარწმუნებული ვარდა, სხვაზე არ იყო გაბრაზებული, თქვათ, ვალი უნდა მიუბრუნიცა და ვერ ვიხდიო. ესე იგი, აქ ლაპარაკია, მას ქონდა გათავისებული ხალხის პრობლემა და იქიდან გამომდინარე იყო გაბრაზებული, რომ მისი ახლობლები ერთმანეთს ასე ცუდად ეპყრობოდნენ. პირდაპირ ესე წერია მეხუთე თავის მეექვსე მუხლში: ძალიან გავბრაზდი, როცა ხალხის მოთქმა და ასეთი სიტყვები მოვისმინეო. რაღაცა ინტრიგანი იყო ეს, კაცო, ამდენ ხანია მანდ იყო და ვერ მიხვდა რა ხდებოდაო, როგორ მანამდე არ იცოდაო. მაგრამ როდესაც დაკავებული ხარ დიდი საქმით, ღმერთმა რო დაგავალა კედლის აშენება რომ არის ხალხის აღდგენა, შეიძლება ისეთ რაღაცებს, რაც მათ შორის ესეთი ვაჭრული გარიგება არ მიაქციო ყურადღება. ეს არ უნდა მოვთხოვოთ ნეემიას, რომ ყველაფერი უნდა სწოდნოდა და ზომები ადრე უნდა მიეღო. როცა მის ყურამდე მიიტანეს ეს ამბავი, შეიძლება ზოგადად მან ეს იცოდა, მაგრამ ვერ ხვდებოდა ამ მომენტამდე, რომ ეს ძალიან კრიტიკულად და სერიოზულად იდგა ეს საკითხი. და უკვე მან ამაში დაინახა დარწმუნებული ვარ, უკვე მტერი მათ შიგნიდან ებრძოდათ და განასატანის იარაღი ეს არ არის. წინა თავში იყო, გარედან რო იყო თავდასხმის საშიშროება, ხალხი იარაღით აღჭურვა, მაგრამ უკვე შინაგანი განხეთქილება, რომ არის ერთმანეთს დაჭმის საშიშროება, ის აუცილებლად ღმერთს ჩართავს ამაში. რისხვაზე ახალ თქმაში წერია, რომ თუ განრისხდებით, ნუ შეცოდათ, ზენო ჩავა თქვენს რისხვაში, ნუ მისცემთ ადგილს ეშმაკსო. ეფესალთა 4:26-27. ფსალმუნებში ეს ეცოდინებოდა ნეემიას. მეოთხე ფსალმუნის მეოთხე მუხლში წერია: რისხვისას ნუ შეცოდა, განსაჯეთ თქვენს სარეცლებზე და იყურჩეთ. სარეცლებზე განსაჯა ეს ნიშნავს, რომ ერთი ღამე მაინც დაიცადე, ესე იგი რო დაწვევი ლოგინში, იფიქრე ამაზე და იყურჩე სწრაფად. ცხელგულზე ნუ მიიღებ გადაწყვეტილებას. გარდა ამისა, ეს პატარა დეტალი ამოტივტივდა უენურისთვის წაკითხვის დროს. მეფე ჯეიმსის ვერსიაში ცოტა სხვანაირად არის იგი სიტყვები დალაგებული და ამისი შესატყვისი რუსულში ამოვიკითხე. იქ წერია, იქ რუსულს დავესესხები: იკაგდა я затем посоветовался с собой. ნახეთ, თითქოს მოხდა დიქოტომია გახლეჩვეს, იგი ჩემ თავთან რჩევაში მოведიო. და ახლობი შეიძლება ქართულიც ესე წაიკითხო, რომ გულმა მიკარნახა. ესე იგი მოხდა თითქოს გონების, ნეემიას გონების გახლეჩვა გულთან. იმგაგებით, რომ გული გონებას დაელაპარაკა და უკვე ემოციებიც იქნა ჩართული გონი და გულმა მიკარნახა. ქართულში წერია, შეიძლება ამას უბრალოდ გადავახტეთ. მაგრამ ერთ-ერთ რუსულ ვერსიაში წერია: "Успокоившись, обдумав, я винил знать". უკვე ვუსაყვედურე მთავრებსო. იგი აქ მაგალითია მოცემული, რომ უნდა ჯერ გააციო ეს და ფიქრდე, მაშინვე არ ნავარდე. და როდესაც დაწყნარდები, რომ იფიქრებ, განსჯი ამას, შეაჯერებ მენტალურ მონაცემებს და შენ მე გრძნობები, ესე იგი, თან ცდილობ რომ გული ღმერთზე მომართო, რას გიკარნახებს ღმერთი გონიერება, რომ ჩაგართვენებს ღმერთი გონიერებას, როგორ გადაწყვეტილებას მიიღებ. იგავებშიც ამ რისხვაზე და ამ გაჩერებაზე, გაციებაზე ესეთი რამ წერია, ძალიან კარგი მუხლებია. იგავი 16:32. იგავები: რისხვაში ნელი მამაცის ჯობია, საკუთარი თავის მმართველი კი ქალაქის ამღებსო. რისხვაში ნელი მამაცს ჯობია. პატიეთ. ესე იგი, რისხვაში ნელა უნდა ვიმოქმედოთ. აი რუსულში უფრო კარგად არის: долго терпеливы, лучше храброго. დითხანს რომ ითმენ, არავარდები. ესე იგი, ნელი უნდა იყო გაბრაზების დროსაც. არ გეუბნება ღმერთი, რომ საერთოდ არ გაბრაზდება, ჩვენ ხოლმე მეციები გვახასიათებს. მაგრამ ნელი უნდა იყო ამ დროს, დითხანს მომთმენი და გადაწყვეტილება ეგრა უნდა მიიღო. ესე იგი, ეს ნეემიას რეაქცია რა იყო? ჯერ გაბრაზდა, მერე საკრებულო მან მოიწვია, გაესაუბრა თავის ხალხს, დაელაპარაკა, შეაგონა. და შეგონება იყო ისე მოწოდება, რომ ძმები ერთმანეთში კარგად უნდა ყოფილიყვნენ. თუ ეს არ მოხდება, მტრისთვის ძალიან ადვილი არის ხალხის დაპყრობა.
გათიშე და იბატონე. ეს ხო ძალიან კარგად ჭრის. ფსალმუნებში, 132 ფსალმში. პატარა ფსალმუნი არის დასაწყისში ასეთ რამ წერია. რა კარგია და რა საამურია ერთად რომ ცხოვრობენ ძმები. ეს ძვირფასი ზეთივითაა, თავზე, წვერზე რომ ჩამოედინება. ეს ხერმონის ცვარივითაა, სიონის მთებზე რომ მოედინება. ნახეთ რა ლამაზი შედარებია. შედარება ცვარს არის შედარებული. ზეთი ეს საცხებელი მირონი რო ჩამოედინება თავზე და წვერზე. აი ესეთი სამური, მე ხო აი სუნიც აქვს. ეგ ღმერთს მოსწონს რო თაც ძმები ერთად ცხოვრობენ, კარგად ცხოვრობენ და ერთმანეთის სიყვარული აქვს. ისევ ადამიანურად შეუძლებელია. ერთ ძმას ერთი ცოლი ეყონება, მეორეს მეორე ცოლი, ერთმანეთში არის ჩხუბი, კინკლავი, გაუგებრობა, მაგრამ ძმები რო სიყვარულით არიან, ეს ღმერთს მოსწონს. ნემია ამ ხელს მათ დაეუბნება. რაც შევძელით, გამოვისყიდეთ წარმართებზე მიყიდული იუდეალი ძმები, თქვენ კი საკუთარ ძმებს ყიდით, რომლებიც მერე ჩვენ უნდა გამოვისყიდოთ. ესე იგი ფაქტურად ორმაგი და ათმაგი უჯდებოდათ ეს. ნემიასნაირ ღვთიურ წარმომადგენლებს რომ ახლობლები რო გაყიდიდნენ ბალის გამო, მერე უცხოების ხელში ჩავარდებოდნენ, მერე იმათგან უნდა გამოესყიდათ. არ არის კარგი თქვენი საქციელი, განაჩვენი ღმერთი შიშით. არ უნდა ცხოვრობდეთ, რომ არ შერცხვეთ წარმართებისა და ჩვენი მტრების თვალში. ნახეთ როგორი ტელადი სიტყვებია: ღმერთის შიში ცხოვრება და კიდე ის, რომ თუ ღმერთის შიშით არ ცხოვრობ და თუ მარტო ნომინალური ხარ და არადასტურებ, რომ შენ ღვთის მოსიყვარულე ხარ, გამოდის, რომ შენ რო ამბობ, რომ ქრისტიანი ხარ, შენ არ ცხვენ ქრისტიანობას და მტრების თვალში მათ დასაცი. მასხრად ასაგდებ, აბუჩად ასაგდებ, საბაბს აძლევ მათ, რომ მე ერთმანეთ გაუხარდეთ და გაიცინოთ. ამიტომ ღმერთის შიში ცხოვრებით ყველაფერი ლაგდება. ოღონდ მტრებიც აღიარებენ, რომ ისინი დამარცხებულები არიან. გვერდით ორი სპეციფიკა ესეთი ძალიან კარგი შედარება მოაქვს. ესე კითხვას ასვათ, თქოს ამარტივია. რა არის თავისუფლება? ეს არის ცხოვრება, რომელიც წარიმართება ჭეშმარიტებით და რომის მამოძრავებელი ძალაც არის სიყვარული. ეს რა თქმა უნდა უნმორებს თავის თავთქმს. ეს ბიბლიიდან ამოკრეფილი ჭეშმარიტება. მე დრო იონესთან წერია: ჭეშმარიტება გაგანთავისუფლებ თქვენო. ესე იგი ჩვენ ღვთისმონები ვიქნებით, მაგრამ ღმერთში განთავისუფლები. იმიტომ რომ ჭეშმარიტებასა ვარ ჩაბღაუჭებელი და ჩვენი მამოძრავებელი თუ იქნება სიყვარული, მაშინ ძალიან თავისუფალი ადამიანები ვართ. ოსვალ ჩემბერსი ამბობდა, ეს უნივერსიტი მოიყვანა მაგალითად. როდესაც პიროვნებას ღმერთის შიში არ აქვს, მაშინ ასეთ ადამიანს დანარჩენი ყველაფრის ეშინიაო. ეს მართლაც როგორია? რამდენი ჯერმაფობი თანამშრომელი მყოლია, ესე იგი, ვისაც ბაქტერიების ეშინიათ, ავანტოფობების ეშინიათ, რამე არ შეეყაროთ, მაგრამ მათ რო ღმერთის შიში ჰქონდეთ, უკვე ღმერთი ისე დაულაგავთ მათ გონებას, განცდას, ბაქტერიებსაც ნორმალურად მოუვლიდნენ. მაგრამ თუ ადამიანს ღმერთის შიში არ აქვს, მას ეშინია ომის, გაჭირვების, უბედურების, ავანტოფობების ყველაფრის, იმიტომ რომ მათ ცხოვრებიდან ღმერთი ამოიღეს. და მე თავის ბოლოს ნემია საკუთარ მაგალითი ძლება. აქ მიაქციეთ ერთ პატარა დეტალს ყურადღება, რომ ნემია არ ამბობს კონკრეტულად: აი ეს ადამიანი და ეს პიროვნება სახელი და გვარი, ჩემამდე რო თქვენი მართველი იყოს, ხანაერად იქცეოდაო. ის მაინც თამდაბლობას არჩევს, ვისაც იგი მიმართავს, იცის რომ იმ ხალხმა იციანი ადამიანების გვარებდა სახელები მაცინი რო იყვნენ და გასამჯელოსგან მათი რო იღებდნენ, შეიძლება ქრთამებსაც რო იღებდნენ, იმათვის ეს გასაგებია. მაგრამ ასე ამბობს: გამგებლებმა, რომლებიც ჩემზე წინ იყვნენ, ხალხს ცხოვრება დაუმძიმეს, მათგან პურსა და ღვინოსაც იღებდნენ, ვერცხლის 40 შეკელის გარდა, ესე იგი რაც მათ ხელფასად ეკუთვნოდათ. მათი მსახურებიც კი ბატონობდნენ ხალხზე, მაგრამ ღვთის მოშიშობის გამო მე ასე არ მოქცეულვარ. ნახეთ როგორი მაგალითი მისცა ნეემიამ. ეს არ იყო მარტო მისთვის დასატრაბახებელი, ვაი ნახე მე რა ღვთისმოსავი ადამიანი ვარო და დაუტოვა მთელ კაცობრიობას თავის ქება არანაირად. ეს ნათქვა მიიყო რაღაცა მიზნით, რომ ადრე რო არასწორად იქცევდნენ ჩემი წინამორბედები, აი ახლა მე თქვენ გიტოვებთ მაგალითს, რომ იქნება თქვენს კარგად მოიქცეთო. და ის ამბობს, რომ ეს ამას ღმერთი აკეთებინებდა. თუ ღმერთი გამოძრავებს, უკვე სატრაბახო, ჩვენ არაფერი არ გვაქვს, იმიტომ რომ ღმერთ თუ ამოიღებ ჩვენი ცხოვრებიდან, ყოველად უვარგისი ადამიანები ვართ. ესე იგი ღვთის მოშიშობის გამო უკვე ერთი მეორეს ბიჭკს აძლევს, რომ საბოლოო ჯამში მე კი არ მომბაძე, ღმერთს მიბაძე, ღმერთზე გასწორდიო. ესეც მეხუთე თავში რაც იყო ნათქვა. მეექვსე თავში ნეემიას, მეექვსე თავში უფრო მეტი საკუთარი სახელები გვაქვს. სანბალატი ნიშნავს იდუმალ მტერს, სარეველა ბარახს. ტობია უფრისთვის სასიამოვნო თქვით. ამ შემთხვევაში ტობია უარყოფითი გმირი არის და მისი უფალი ფაქტურად ვერცხლი არის ან რაღაცა კერპი, გეშემი, ტკიცა, შეგვიძლია თქვა გულქაუქავებული, პიტალო, გონებისა და გულის მქონე. არაბი ნიშნავს უდაბნოს. ონო ეს არის სოფელი, სადაც მიიწვიეს ნეემია, რომ იქ შეხვედროდნენ. სიტყვა ონო ნიშნავს სევდას. ნახეთ როგორი სიტყვა არის. აი მარტო სიტყვას თუ ჩავუფიქრდებით, ონო არის სოფელი, სადაც ამბობენ, რომ ეს სევდის ადგილი არისო.
მთელი დედამიწა არის ჩვენთვის სოფელი ონო, სევდის ადგილი აქ. თუ ამას ვერ ვაცნობიერებ და კიდევ დედამიწაზე ვეძებთ 60-ს, არაფერი არ გამოგვივა. მაგრამ ღმერთი გვეუბნება სევდის ადგილს დაგატოვებინებთ და იერუსალიმის კედლებსაც აგაშენებინებთ, ტაძარსაც. ხელთუქმელი ქვები თქვენ თავად იქნებითო და უკვე სევდის ადგილი არ იქნება. იერუსალიმი ნიშნავს მშვიდობის ქალაქს, მშვიდობის უფლობას. შემაყირა ნიშნავს ღმერთმა გაიგო, დელაია, უფლისმიერ ამოყვანილი. პარაკია, იცი როგორ სიტყვა ინგლისურად, აი რომ გამოათრევ. ქეჩოში მოკიდებ ხელს და ძალით წამოიყვან. ესე იგი, ჩვენ კარგი იქნება თუ დელაიები ვიქნებით, დრო უფალმა მართლა ამოგვიყვანათ სოდვის ორმოდან. დაგსვა ცარიელ ადგილას, გაგვასუფთავა და გაგვაწმინდაო და გვეუბნება თქვენი ნებით იმ უორმოში ისე უკან არ ჩახტეთო. მეჰეტაბელი ნიშნავს ღმერთი საუკეთესოს გახდის. ვინაამოს ღმერთს. ორი სხვადასხვა მნიშვნელობა ვიპოვე. ესე იგი, სიტყვაში მეჰეტაბელი მოცემული არის დაპირება, რომ თუ ღმერთზე გასწორდები, მაშინ საუკეთესო გახდები შენ, შენი ძალებით ვერანაირად. უბრალოდ მის შვილს იესო ქრისტეს დაგამსგავსებს და საუკეთესო გახდები ღვთისთვალში მასზე რომ გასწორდები. ნოყადია ეს ქალი სახელი ნიშნავს მოწმეს. შეიძლება იყო ტყუილი მოძღვრების მოწმე, რასელისტების მოწმე. ამ შემთხვევაში ნოყადია ეს ქალი იყო ცუდ წინასწარმეტყველი, ცუდ რამეს წინასწარმეტყველებდა და დაშინება უნდოდა. თვითონ ნეემიასი თუ მოახერხებდა და ხალხის. ელული თუ არის ნახსენები, შესიტყვება თანამედროვეობაში აგვისტოს ბოლოს სექტემბრის დასაწყისს. შექანია, უფალთან ერთად დავანებული. დავანება უბრალოდ რომ ცხოვრობ. უფლის წინ რომ დადიხარ და შენი ცხოვრება უფლის თვალის წინ რომ არის გადაშლილი. უფალს ვერაფერს ვერ დაუმალა. თვითონ სახელი სამჩვენიერი სახელი შექანია. არახი ებრაული სიტყვა ნიშნავს გზას. გაჩნია ვინ რა გზაზე დადის და რა გზას აირჩევს. იეჰოხანანი უფალი მოწყალია. მეშულამი და მეგობრებული. ვის დაუმეგობრები? სატანას, რომელიც ღმერთს ებრძვის, მის ბანაკში გადახვალ და უკვე ხარ, თუ ღმერთს არ აღიარებ და ათეისტი ხარ, თუ მეგობარი ხარ, ძმა, შვილი, მონა, რამდენი კაი ტერმინია ღვთის. ღვთის მეგობარი, ღვთის ძე, უკვე მისი ოჯახის წევრი. ბერექია, მე-18 მუხში არის, ნიშნავს დალოცვას. ეხლა ამ თავში, მე-6 თავში ნეემიასთან, ნახეთ როგორი სურათებია გაშლილი. ესე იგი, რა ხერხებს მიმართავს სატანა. ძირითადად სატანის მსვლელობა შეიძლება ორ რამეთ დავყოთ. ეს არის თვითონ გარეგნულად პასიური, შეპარვით და არის მეორე. ბრთხვინავილომივით, აგრესიულად უკვე აშკარად რო თავს გესხმის. ხშირად სატანა პირველ ხერხს მიმართავს. დაბადების წიგნიდან მოყოლებული მესამე თავის, მეოთხე, მეხუთე მუხლებს შესაწერია. ნუ თუ მართლა გითხრათ ღმერთმა, ნახეთ ეჭვების შეტანა. პასიურია, ლამაზი სახე აქვს, გველი კაშკაშებს, მაგრამ გაპარებს საწამლავს. ნუ თუ მართლა გითხრათ, მე ტყუილი, ტყუილი ძილთანა არა, არ მოკვდებით. თვალი აგეხილებათ და ღმერთივით შეიქმნებითო. ნახეთ როგორი სიცრუე და ტყუილია. თვალი მართლა აეხილათ და აფიქსირესო ტიტულები იყვნენ ცოდვაში ჩაფლულები. ღმერთივით კი ვერ შეიქმნენ. ეს ახასიათებს სატანას. გაურევს საწამლავს ძალიან ტკბილ ნამცხვრის ნაჭერში. ის საწამლავი მოკლავს, რადგან ასეთი ნამცხვრით დანაყრება. ესე იგი, ფრთხილად უნდა იყოს, რომ დიდ გემრიელ მოკაშკაშე ნივთში რაღაცა საწამლავი არისო შერეული. თუ ღმერთზე გასწორდებით, ამას დავაფიქსირებთ. ეს თემა, რომ შეპარვით შემოდის სატანა, კორინთელთა წერილშიც არის, მეორე კორინთელთა 11:3. პავლე მოციქული ამბობს, ვშიშობ, რომ როგორც გველმა აცდუნა ევა თავისი მზაკვრობით, ასევე არ გაიხრწნას თქვენი გონება, კორინთელებო, და არ გადაუხვიოთ უბრალოებასა და სიწმინდეს ქრისტეში. მარტივი ფორმულა. იგი მათემატიკური ტვინის მქონე ადამიანს, მაინც უფრო ფორმულები უყვარს და აჰა, ღმერთი მათემატიკის მოსიყვარულებსაც აკმაყოფილებს, ეუბნება. უბრალოება გაქვს ქრისტეში, სიწმინდეს ესწრაფვი ქრისტეში, არ გაიხრწნება თქვენი გონებაო. და უკვე ვეღარ გაცდუნებს გველი, როგორც ევა აცდუნა თავისი მზაკვრობითო. ეს არის ილეთი, ერთ-ერთი მეთოდი გველისა. არის მეორე ვარიანტი, როგორც თქვით, ლომი, ბრთვინავი და აგრესიული. ეს პირველი პეტრეს წერილია 5:8. იყავით მღვიძარენი, იფხიზლეთ, რადგან თქვენი მოწინააღმდეგე ეშმაკი დაძრწირს, როგორც ბრთვინავი ლომი და ეძებს ვინ ჩაყლაპოს. თუ იქნები იმისი ცოდნე, რომ არსებობს, არ ვარყო, რომ იგი არის და სულ ებრძვის შენ სულს, მე მთელი აქცენტი გადაიტანე ღმერთზე, ღმერთზე გასწორდი და ის გიშველის. ის დაგიცავს, ის შემოალებს შენს გარშემო ღობეს, ის ჩაგაცმევს და აღჭურავს სულიერი საჭურველით, რომ თაც გაუმკლავდები სულის მტერს. ეს
იგი რა ცდილობს მოწინააღმდეგე სატანა შიში გამოიყენოს. ნახეთ, შიში რამდენად ადგილას ფიგურირებს ნეემიას ექვსე თავში. ყველანი გვაშინებდნენ და ამბობდნენ, ხელები ჩამოუცივად საქმეს ვეღარ ახასრულებენ. მერე შემაყია მოისყიდეს, იმიტომ რომ ნეემია შეეშინებინა ისევ შიშის თემა. ნეემია კი ასე ლოცულობს: ღმერთო ჩემო, მათი ამ საქმეების ამბრემ გაიხსენენ ტობია და სამბალატი, აგრეთვე ნოყადია წინასწარმეტყველი ქალი და სხვა დანარჩენი წინასწარმეტყვები, მე რომ მაშინებდნენო. და კიდე ტობიას წერილებიც არის ნახსენები, რომ დავეშინებინეო. ესე იგი ყველანაირად ცდილობდნენ, რომ ნეემია შეეშინებინათ და რატომ იყო იცით შეტევა ნეემიაზე? იმიტომ რომ ნეემია იყო იქ ხალხის მეთაური და თუ წინ ვინცაც წმენის დროშა უჭირავს ხელში, იმას თუ დაამარცხებ, იმათ იმედი ჰქონდათ, რომ აი ამას დავცემთ, ხალხი გაიფანტება, ხალხს ადულა დავიმორჩილებთო. მეკავშირები გვეყავდათ ქალაქში, ეგერ მიმოწერაც ჰქონდათ თავიანთ წარმომადგენლებთან, ინფილტრირებულები, ინფილტრაცია რომ მოხდა, ესე იგი ვყავდათ თავიანთი სტოვრები გაბნეული თუნდაც იმ ქალაქში და იმედი ჰქონდათ, რომ იერუსალიმს ასე ამ მეთოდით აიღებდნენ, თუ ნეემია დამარცხდებოდა. ასეთი დაშინება, ლუკას ახალებაში წერია, იესოსიც კი მოინდომეს. წარმოიდგინეთ, ღვთის ძის დაშინებაც კი მოინდომეს. ამაზე ადრე ყურადღება არ მიმიქცევია, როდი შეაშინეს მეთქი იესო ქრისტე. და აგერ უორენ ნორისმისთან ამოვიკითხე ესეთი პარალელური ადგილი, ლუკა 13:31. იმ დღეს მოვიდა რამოდენიმე ფარისეველი და უთხრა იესოს: ადექი, გაეცალე აქაურობას, ვინაიდან ჰეროდე გიპირებს მოკვლას. იესოს ეუბნებიან და იესოს პასუხი ნახე როგორია: წადით და უთხარით მაგ მელას, ჰეროდე გულისხმება, აჰა, დღესა და ხვალ გამდევნიე შმაგთ და განკურნავ სნეულთ, ზეგ კი დავასრულებ ჩემ საქმესო. ზეგ, ესე იგი მესამე დღეს აღდგომაზეა ლაპარაკი. იესოსაც კი აშინებდა, მაგრამ იესო მიცოდა, რომ ჰეროდე სამეფოს უნდა გასვლოდა და ამას აკეთებდა, თავის საქმე ქონდა დასასრულებელი. დღეს ხვალ ზეგ კი დაასრულებდა, აღდგებოდა და თავის მამის მისიას შეასრულებდა. ესე იგი როგორი რეაქცია უნდა იყოს ადამიანისა, რომელსაც აშინებენ? ღმერთზე მინდობა, სწორი გადაწყვეტილების მიღება, ლოცვა და მერე ისევ ის რა გამოქმედებს. საქმე მოციქულთაშიც არის აღწერილი ერთი ადგილი, როდესაც ჭყალებში ახლობლები აშინებდნენ პავლეს და კარგი მოტივაციით თითქოს წერია, რომ წინასწარმეტყველმა სახელად აგაბოსმა თქვა: ასე ამბობს წმინდა კაც, ვისაც ეს სარწყელი ეკუთვნის, ასე შეკრავენ იერუსალიმში იუდეველები და წარმართებს გადასცემელ ხელთო. და ნახეთ, აქ პირველ პლანში ამბობს უკვე ლუკა მახარებელი, რომელიც საქმე მოციქულთას ავტორია: ეს რომ მოვისმინეთ, ნახეთ თავი თასად გულისხმობს, ეს რომ მოვისმინეთ, ჩვენც და იქაურებიც ვევედრებოდით, არასულიყო პავლე იერუსალიმში. მაშინ მოგვიგო პავლემ: რა შეჩადი, მოთქვამთ და გულს მიტეხ? არა თუ შესაკვრელად, არამედ იერუსალიმში სასიკვდილოდაც მზადა ვარ უფალი იესოს სახელისთვისო. ესე იგი, იმიტომ ევედრებიან ახლობლები, რომ იერუსალიმში არ წავიდეს, რომ მათ შიში აქვთ, რომ მათთვის საყვარელ ადამიანს რაღაცა ბედურება თავს დაესხმევა, მაგრამ დაშინება არ ჭრის. პავლე მოციქული აცნობიერებდა ნეემიამაც იცოდა, რომ მას უფრო მნიშვნელოვანი მისია ჰქონდა შესასრულებელი, ვიდრე ამათთვის ყურის დაგდება და მართლაც რამე არ დამემართოსო და რაცა არასწორი ნაბიჯების გადათქმა. შიში სატანის იარაღია. ცნობილია ადოლფ ჰიტლერის ესეთი სიტყვები: ფიქრებში აბურდულობა, წინააღმდეგობრივი გრძნობები, გაუბედაობა, გაურკვევლობა, შიში და პანიკა, ესენია ჩვენი საუკეთესო საბრძოლო იარაღებიო. ადოლფ ჰიტლერი ხომ ესმაკის წარმომადგენელი იყო. ანტიქრისტე ისტორიაში შევიდა როგორც ასეთი პიროვნება, მას მართლაც როგორც პიროვნებას მანიაკურად ჰქონდა ბოროცულებთან ურთიერთობა, მოკლედ ყველანაირად ეშმაკს გადაბარებული პიროვნება იყო და თავის ნაშრომში ესეთი ფრაზაც დატოვა, რომ ბროტების იარაღი არის პანიკა, გაურკვევლობის თესვა, წინააღმდეგობრივი გრძნობებიო. და რო ეს იცი ქრისტიანმა გონიერებას ნაზიარებმა, უკვე ესე იგი ეს იცი, ამაზე აქცენტს არ აკეთებ, უფრო მაღალ დონეზე ადახარ, ლოცულობ, ღმერთსმიანდობ და აგრძელებ ცხოვრებას. ეპისელთა წერილში ეს წერია, მე-6 თავი ძალიან კარგი თავია: ჩვენი ბრძოლა არ არის სისხლისა და ხორცის წინააღმდეგო. ეს ადრეც მოიყვანა ეს ადგილი და ხშირად რო გავავიმეოროთ, არ გვაწყენს. საქმე მაშია, რომ ქრისტიანები სიბნელის სამყაროს წარმომადგენლებს ებრძვიან და ეს საბრძოლო იარაღი სხვანაირი იარაღია. საჭურველი ქრისტიანისა არის ჭეშმარიტება, ქამარივით რო შემოილოდ ყავს. საჭურველი ქრისტიანისა არის სიმართლე, ქრისტეს სიმართლე, ჯავშანივით რო ჩაიცმევს და მის სხეულს დაიცავს ისრებისაგან. კიდევ ერთ-ერთი საჭურველი ქრისტიანისა, რომ კარგად იაროს და ირბინოს, ეს ფეხშეს შესამოსელი არის მზადყოფვა ღვთის მშვიდობაზე, რომ ისაუბროს, სხვებს რო ახაროს. ფარი რო გაუჭირდება, რითაც თავს დაიფარავს, ეს არის ქრისტიანის რწმენა. თავზე რო ჩაჩქანი უნდა იყოს, აგური რო არ მოგხვდეს და რაღაცა საშინელება რო არ დაგემართოს, ეს იგი მუზარადი, ეს არის ხსნა,
ქრისტიანს ხსნის იესო რო გადაარჩენს ამის იმედი აქ და მის ფიზიკურ სხეულს რამე დაემუქროს. იონა თვისცემელს თავი მოჰკვეთეს, მაგრამ იგი ხსნაში შევიდა და ღმერთს დაუახლოვდა. და მახვილითაც იმძვის ქრისტიანი ეს არის სული წმინდით. სულის მახვილი ღვთის სიტყვა. ყოველგვარი ლოცვით და ვედრებით ილოცეთ ყოველ ჟამს სულით და ამაზე იფრისლეთ მთელი დაჟინებით და ლოცვით ყველა წმინდასთვისო. აი ეს აღჭურვილობის ჩამოთვალი სწორედ აი ამ მუხრით მთავრდება. წინა თავის განხილვისას ჩამოთვალე და ეხლაც უბრალოდ გამეორების მიზნით გავიმეორებ რა მეთოდებს მიმართავ სატანმა. მასხრა დაგდებას, დაცემას, მერე შეთქმულების მოწყობას, მერე განხიბვლის გათესვას. ცირკო ესე რო ცდილობ სადან რომ ხელი ჩააქნევინოს ხალხს განხიბვლა ეს ერთ-ერთი ცუდი რამ არის რომ განიხიბლები ამიტომ განხილვის საუკეთესო ანტიდოტი არის წინასწარ რაღაცებს ნუ წარმოიდგენ ხიბლებში ნუ ჩავარდები და განხიბვლა არ დაგემართება ესე იგი ყოველთვის რეალისტური მოლოდინი რო გქონდეს რომ რეალურად რა შეიძლება განხორციელებს და ღმერთს რომ მიანდობ შიში დათესვაზე ვილაპარაკეთ ეგოიზმი ესეც ამაზე უკვე ამ თავშია საუბარი ეხლა კომპრომისზე წასვლა გინება ცილისწამება, მუქარა და ინტრიგა. ეს ბოლო პუნქტები უკვე ამ მეექვსე თავში არის გაშლილი. ესე იგი კომპრომისზე წასვლა. რას გულისხმობს ეს? თვითონ სიტყვა კომპრომისი არ არის ცუდი. გაჩნია რა მნიშვნელობას ჩადებ. კომპრომისი და თანამშრომლობა კარგია, როცა ურთიერთობები დაფუძნებული არის სიყვარულზე. კომპრომისზე მიდის, თქვათ, ქმარი ცოლთან ურთიერთობაში და ცოლი ქმრის სიყვარულისას. უნაკლოები არც ერთნი არ ავართ ჩვენ. ყველას გვახასიათებს რაღაცა ცუდი თვისებები, მაგრამ როცა ადამიანი გიყვარს, სიყვარული ამ ცუდ თვისებებს ფარავს. და კომპრომისი არ არის, რომ წამდაუწუ მარ გაახსენებ და არ უფწკენ და არ უმუჯლუგვის, არ უთავაზე, მე რა ეს გეშლება. არა. სიყვარული ამას ფარავს. იცი, რომ შენი პარტნიორი, შენი მეგობარი, შენი მეუღლე ქმარი იქნება ეს თუ ცოლი? ცოდული ადამიანია, მაგრამ პატიობ მას ღმერთში, რაც მას ცუდი რამ ახასიათებს, ლოცულობ მისთვის, რომ ეს ცუდი რამ მისთვის დამღუპველი არ იყოს, აგზელებ ცხოვრებას. კომპრომისი კარგი რამე არის, მაგრამ მიმაქციოთ ყურადღება, კომპრომისი ყოველთვის და მოხდეს, როდესაც სიყვარულზე არის დაფუძნებული. მარტო ფილიპელთა წერილის მეორე თავის მეორე მუხს თუ წავიკითხავთ, რომ სრულქმენით ჩემი სიხარული ერთსა და იმავეს ისრახალდეთ, ქონეთ ერთი და იგივე სიყვარული, იყავით ერთსულოვანი და ერთაზროვანი, თუ სექტანტურად ასე თქვა და ამოვიჩენებთ ანწიანებას და ერთნაირი აზრები უნდა ქონდეს, ერთნაირად უნდა ფიქრობდე, ამაზე არ ლაპარაკი. უნდა მივაქცევთ ყურადღება ამის წინრაწერია. ესე იგი ამ წინადადების წინ რომ ერთსა და იმავეს უნდა ისრახავდეთო, ერთსულოვანი უნდა იყოთო, იმის წინწერია. თუ არის რამე ნუგეშცემა ქრისტეში, ესე იგი ქრისტეს ნუგეშცემა უნდა ქონდეს. თუ არის სიყვარულით გამხნევება, თუ არის სულის მოზიარეობა, თუ არის გულითადობა და თანაგრძნობა, სრულქმენი ჩემი სიხარული ერთსა და იმავეს ისრახავდეთ. ნახეთ როგორი გადასვლა. ამიტომ ამოგლეჯით ბიბლიიდან მუხლები არ ნავიცოდეთ. თუ რაღაცა მოგეწონება ერთი ადგილი, ხო? წაიკითხე იმის წინ რამოდენიმე მუხლი და მთლიანობაში აღიქ თვისად გვილი, რომ არ დავამახინჯოთ. ეს ძალიან საშინელება იქნება, თუ ჩვენ რაღაცა დავარღვიეთ და ღმერთს არ უნდა და იმას მივაწეთებთ იმ ადგილს. ეს ხო ცოდვა არის და ამის შიში ყველას უნდა ჰქონდეს, ვინც ბიბლიაზე იმუშავებს. ამიტომ შევეცადოთ, რომ კარგად გავიგოთ, რა წერია და უკვე როდესაც ნუგეშცემა ქრისტეში გექნება, სიყვარულით ერთმანეთს გაამხნევებ და სულის მოზიარეობა გექნება, ესე იგი ზიარნი ხართ, ერთი და იგივე რამ გახარებთ. მაშინ გამოდის, რომ თავისთავად მიხვდება ის, რომ ერთი და იგივეს ისრახავ. ესე იგი, შენი სულის გადარჩენა გინა, შენი ახლობის გადარჩენა გინა, თუ ღმერთმა მოგცა იმის საშუალება, სხვასაც ხელი გაუწოდო, ბობოქარა, აღელვებულ ოკნიანში ისიც გამოათრიო და მიიყვანო კლდესთან, რომ ისიც გადარჩეს. სიყვარულით იყავით ერთმანეთთან, ეს არის მოწოდება. და უკვე ცილისწამებას აღარ მიაქცევ ყურადღებას. ნეემიას უთხრეს ღია წერილით, ერებში ხმა დადის და ასე ამბობ, რომ შენ და ებრაელებს ამოხება გაქვთ განზრახული და კედელსაც ამიტომ აშენებ ამავე ხმების თანახმად, ებრაელებზე გამეფება გაქვს განზრახულიო. ნახეთ, მეფობა და აბრალეს, ვითომ მეფობა უნდა და ცილისწამება იყოს ეს. ეს მოისმინა მან, გაიგო, უარყო რა თქმა უნდა. ხა ნეემია არანაირი მეფობა არ უნდა და ყოლა თამდაბალი კაცი იყო, მეფურა ცხოვრობდა, ასე ვთქვათ, იგი საიდანაც ჩამოვიდა იმ ქვეყანაში ალბათ დაბადებული იყო, კარგი შეძლებაც ჰქონდა, ძალიან კარგი თანამდებობა, სამსახური, პენსიაც ექნებოდა თანამედროვე ტერმინით აგროვილი რაღაცა სიმდიდრეები და ის ჩამოდის გაჭირვებულ ქვეყანაში, გაჭირვებულ ხალხს უდგება სათავეში და თუ რამ საბადებელი ჰქონდა რაღაცა სიმდიდრე მე დარწმუნებული ვარ, ეს წამოიღებდა და აქ აღწერილია როგორ უანგაროდ გასცემდა ხალხს სადილებს უმართავდა, იმიტომ ის გაჭირვებული ხალხი იყო და ალბათ იმაზე უფრო ცნობდა ხარიბებს ეჭამათ მისი მაგიდიდან. ესე იგი, მეფობა მას არ უნდოდა, მაგრამ ნახეთ საიდან ამოდის მტერი, კეთილი მეფე ესე იქცევა. მეფე გამოდის ადამიანი, რომელიც ხალხის წინამძღოლი არის. მასე მოსესაც
რამოდენიმე ადგილას თითქოს ისრაელის მეფეს ეძახდნენ. ამ სიტყვის კაი გაგებით, განა მეფე არ არის ქრისტიანულ ოჯახში, ოჯახის უფროსი ქმარი, რომელიც იმ პატარა ერთეულზე, ამ პატარა უჯრედზე ოჯახზე მეფობს. მაგრამ უკვე ქრისტიანულ ოჯახში მეფეს მღვდელმსახურის სტატუსიც უნდა ჰქონდეს და უკვე ის მეფობას გვირგვინის იღებს, ღმერთის წინ ფეხთქვეშდებს და ამბობს: „არა, ჩემი მეფეთ მეფე იესო არისო“ და უკვე უბრალოდ ნეემიესავით მმართველი გამოდის, პატარა მენეჯერი იმ ოჯახისა. იგი არ აქცევს მუქარას ყურადღებას, ახლობელს კი მოისყიდეს და იმ ახლობელმა რა უთხრა, რა ურჩია: „ტაძარში წავიქცეთ, ჩავიკედოთ იქ, კარები მოიხუროთ, ამაღამდე მოვლენ შესმოსაკლავად. ნახეთ როგორი შიშის დათესვა არის და რა ტაძარი მაგიტომ განაარეშინო, ღმერთ შევაფარო თავიო, როგორი შეფარვით არის შეფარული ეს სატანური რჩევა. მაგრამ ნახეთ ნეემიას გონიერება რო ღვთისგან ქონდა, რა როგორ პასუხობს: „განაჩემნაირი კაცი უნდა გაიქცეს“. ეს ამაყი სიტყვები არ იყო, რომ ჩემნაირი კაცი არ უნდა გაიქცესო. აქ იქ რა იგულისხმება? ხალხის მეთაური თუ ტაძარში დაიმალება, თელმა ხალხმა რა ქნას? განა ხალხი დაეტევა ერთ შენობაში, ტაძარში? ტაძარში გაქცევა ჩვენ კაი გაგებით ის უნდა გავიგოს, რომ ღვთის ტაძარს თვითონ იესე რო აშენებს, იმას უნდა შევაფაროთ თავი. და უკვე გამოდის, რომ წერი ქაღარ შემოვა. ესე იგი, სულიერ ტაძარს თუ ვიფიქრებთ, კარგია, მაგრამ აქ ხომ შემოპარული მწერი კაი ტერმინებით სარგებლობდა და შენობას გულისხმობდა. წარმოიდგინეთ, რომ ესეთ რამ გაიკეთებინა ნეემიას და მართლაც ის გაქცეული იყო, შეშინებული, რომ აი მარტო ამ ღამებს შევაფარებ თავსო. რა თქმა უნდა, თავდასხმა არ მოხდებოდა, მაგრამ თვითონ ეს ფაქტი, რომ იგი გაიქცეოდა ტაძარში, ჩაიკედებოდა თუნდაც ერთ ღამეს და ხალხში გავრცელდებოდა და ეს იქნებოდა ყველაზე კარგი მასხრა დასაგდები ხალხის თვალში, რომ აი ჩვენი უფროსი გაიქცა და იქ ჩაიკედა ტაძარშიო. ეს იქნებოდა უფრო მაგარი დამარცხება, ვიდრე თუნდაც ნეემიას მოკვლა. ამიტომ ამბობს იგი, რომ განაჩემნაირი კაცი უნდა გაიქცეს, ანდა ისეთი როგორიც მე ვარ, სიცოცხლის გადასარჩენად ტაძარში უნდა შევიდეს, არ შევალ მეთქი. ნახეთ, ნეემია პასუხობს, გადაწყვეტილებას იღებს, მაგრამ საქმეს აგრძელებს. მტრის მიზანი ხო ეს არის, რომ შეაწყვეტინოს მუშაობა, გაფანტოს მისი ყურადღება, სხვა რამეზე გადაუტანოს, დააკავოს, ასე ვთქვათ, ცივი რაღაცეებით და თავის მიზანს ამით მიაღწიოს. პასუხობს, მაგრამ საქმეს აგრძელებს. ჯეი კიმბელ მორგანის სიტყვები აქვს უნეურობის მოყვანილი. ეს ბიბლიის მასწავლებელი ყოფილა. ნახეთ, ის როგორ პასუხობდა ეს ჯეი კიმბელ მორგანი. ეს ყველაფერი ჩაივლის. ესე იგი, თუ შეჭიროებაში ვარ, თუ ვიღაცა ჩირკს უცხებს, გვემუქრება, ცილის წამებას დებს ინტერნეტში, გადაცემებს აწყობენ, ეს ყველაფერი ჩაივლის. და უმჯობესია ამასობაში მე მშვიდად ვაკეთო ჩემი საქმეო. აი ეს უნდა იყოს ქრისტიანის საპასუხო რეაქცია ნებისმიერ თავდასხმაზე, შეთქმულების მოწყობაზე, მუქარაზე. გარდა ამისა, ინტრიგებსაც უნდა მოვერიდოთ. ენდრიუ ბონარი, შოტლანდიელი მხატვარი, ასეთ რამეს ამბობდა, ესეც ირონიულითიდან წავიკითხე. მოდით, გამარჯვების მერეც ვიყოთ არანაკლებ ფხიზლად, ვიდრე ბრძოლის წინო. ხა ბრძოლის წინ ხო ყველანი სავარ მონდომებულები ვართ, ყველანაირად მობილიზირებული, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ბევრი ვისაც გაუმარჯვია, მერე სხვანაირი დამარცხება უწუნია. ზოგიერთმა უდარდელმა ბრჭყალებში ქრისტიანმა კი ვითომ მოიგეს შეტაკება, მაგრამ საბოლოო ჯამში წაგებულები დარჩნენ, ვინაიდან მოადუნეს ყურადღება და გამარჯვება თავში აუვარდათ. ასეთ ქრისტიანებს, უდარდელებს ბრჭყალებში ქრისტიანებს ბისპეჩნია ქვია. ესე იგი, უდარდელობ, იმიტომ რომ უკვე აღარ გენაღლება. ესე იგი, გამოდის, რომ გამარჯვება შენ თავზე მოიწიე. ასე რომ თუ ვინმე რაღაცა სულიერ წინსვლას დაეწაფება, არანაირად არ გაჩერდეს. გაჩერება ნიშნავს, რომ უკან დაქანდები, უფრო დიდი სიმაღლიდან უფრო მეტი აჩქარები. უნდა მოხდეს ყოველთვის ფხიზლად დარჩენა, იმიტომ რომ ჯერ სათავსოსფელში არ შევსულართ. დაწოლვა და თავდასხმა უფრო გაძლიერდება, თუ პატარა წინსვლები გვექნება რწმენაში. ამიტომ ბისპეჩნიე, უდარდელები, ამ სიტყვის ცუდი გაგებით არ უნდა ვიყოთ. ლუკას ახარებაში წერია მეოთხე თავის მეცამეტე მუხლი: „ყველა გამოცდა რო დაასრულა სატანა, დრომდე გაშორდა იესოს ეშმაკი“. ეს სხვა ვერსიაში წერია: „განშორდა იესოს ეშმაკი სხვა ჟამამდეო“. ეხლა თუ იესოზე აკეთებდა ეშმაკი ასე თავდასხმად და ვიცით ჩვენ რა გამოცდები მოუწყო და რა კარგად გაართვა მას თავი ღვთის ძემ და ჩვენთვის მაგალითია დაწერილი, მიხოთ იმის, რომ იქ მხოლოდ ორი ხარე შორის იყო საუბარი. ეს არის ფაქტურად იესოს ბიოგრაფიიდან ადგილი, იესოსა და ეშმაკის დუელი. იესომ კარგად გაართვა, მაგრამ დაგვიტოვა ჩვენ, რომ იქ წერია: „დრომდე სხვა ჟამამდე მოშორდაო“. მიუჩვენებდა მას ჯვარზეც, ან ჯვრის გაკვრამდე წინა ღამეს იგი რომ ლოცულობდა და სისხლის წვეთებით რომ მოსდიოდა. ესე იგი, უნდა ვიცოდეთ, გაცნობიერებული უნდა ქონდეს, რომ წერი ჩასაფრებულია და უფრო მონდომებულიც იქნება, თუ მოვადუნებთ ჩვენს ყურადღებას. და ბოლოს ესე დავამთავრებ. საქმე იმაშია, რომ ნეემიამ ღვთისწყალობით ეს სასწაულებრივი საქმე, კედლების აშენება 52 დღეში დაამთავრა. ეს არის არნახულად
მცირე დრო რუს ხადაგებელს ალექსეი კალემცოს ესეთი ადგილი მოყავს რომ ეხლანდელი მშენებლებიო დიდი უშველებელი ამ წეკრანებით სარგებლობენ სატვირთო მანქანები წყავთ ელექტრონული მომსახურეობა ისეთი ურთიერთობა ერთმანეთს შორის რომ კაი კომუნიკაციაც აქვთ და ისინიც კი დიდი პროექტების შესრულებას ასე მოკლევადებში ვერ ახერხებენ ნემიას ღმერთმა გააკეთებინა რომ მთელი ქალაქის გალავანი სკედელი 52 დღეში დაამთავრებს და აი ამ სასწაულებრივი საქმის დასასრული იცით რა იყო რაც მე-16 მუხში წერია ეს რომ ყველა ჩვენმა მტერმა გაიგო და ყველა ჩვენს რიგლი მცხოვრებმა ხალხმა დაინახა ძალიან დამცირდნენ საკუთარ თვალში და მიხვდნენ რომ ღვთის შეწევით გაკეთდა ეს საქმე აი ნახეთ წრებიც კი მიხვდნენ რომ ღმერთის შეწევით მოხდა ეს აი სიცით რა მნიშვნელოვანი რამე არის ადგილში ესე იგი ჩვენ ვილოცოთ რომ ჩვენი საქციელი ჩვენი ქმედება ჩვენი რწმენით ურთიერთობა ახლობლები იქნება თუ სამსახურში თუ ჩვენი პირადი აღშენებლობა და გაზდა ღმერთში ღვთის შეწევით მოხდეს ისე რომ წერმაც კი დაადასტუროს რომ ეს ამ პიროვნებამ ღვთის შეწევნით გააკეთაო და ფილიპელთა წერილში პირველი თავის მე-4 მე-6 მუხლებში ეს რამ წერია ყოველ ჩემს ვედრებაში სიხალულით ლოცულობ ყოველი თქვენთაგანისთვის სახარებაში თქვენი თანამონაწილეობისთვის განაჩვენი შეკრებაც Skype-ზე ეს არ არის სახარებაში ამ სასიხარულო ამბავში ბიბლიურ ურთიერთობაში თანამონაწილეობა და პირველი დღიდან აქამდეო ჩემთვის პირველი დღე იყო წლების წინ როდესაც გავიცანე ქრისტეს მოსიყვარულე პიროვნება და იქიდან მოყოლებული ღმერთი ჩემზე მუშაობს. ესე იგი, ერთმა თუ იმ პიროვნებას ღმერთი იყენებს, რომ ნაბიჯები აგვადგენინოს. და უკვე ლოცვა ასეთია, რომ იმ პირველი დღიდან მოყოლებულიო, პავლე მოციქული ამბობს, დარწმუნებული ვარ, რომ ის, ვინც დაიწყო თქვენში კეთილი საქმე, ესე იგი ღმერთი, დაასრულებს კიდეც ამ კეთილ საქმეს იესო ქრისტეს დღემდე. და იესო ქრისტეს დღე აუცილებლად დადგება. ინდივიდუალებისთვის ქრისტეს დღე იქნება ჩვენ რომ გადავალთ, აქაურ დედამიწკარებს გამოვიხურავთ და მარადისობისას შევალ და იქ იქნება ჩვენთვის ქრისტეს დღე უკვე პირადად რო ვიხილავთ და დადგება ქრისტეს დღე, როდესაც ქრისტე დედამიწაზე დაბრუნდება ეს დიდი გლობალური მასშტაბით, დადგება ქრისტეს დღე დიადიურვის ჟამის შემდეგ. ესეც ქრისტეს დღითასას მოწევის ჟამი არის და აი ამ დღემდეო გრძელდება ისე რომ ეს ლოცვა ესეთი რომ ყოველ ჩემს ვედრებაში სიხაურით ლოცულობ ყოველი თქვენთაგანისთვის სახარებაში თქვენი თანამონაწილეობისთვის პირველი დღიდან აქამდე და დარწმუნებული ვარ რომ ის ვინც დაიწყო თქვენში კეთილი საქმე დაასრულებს კიდეც იესო ქრისტეს დღემდეო მადლობა კიდე ერთხელ მოგესალმებით სულ ყველას ცოტა გაგახალისებ თონე მონოტონური შეიძლება ხوار ჩამოგეძინათ ისე სხვათა შორის არ მიპასუხოთ თქვენ თვითონ თქვენ გული ჩაიხედეთ არ დაგეძინოთ დაუცნობერებელი ადამიანისთვის ცოტა უცხო არის გრამატიკული წყობა იმ აზრების რომ მეც ხა თქვენ მოისმინეთ გამიგეთ მაგრამ თუ სადმე ჭიათობს აი თქვენ გულში სიყვარულის სიხარული მარადისობის შერწყმის სურვილი ეს მაინც თავისას იმუშავებს და თქვენ მაინც გაიგებთ ამას ყველაფერს ალბათ კონკრეტულად ვინც მოგდებს ამ საგნის შესწავლაში და სხვათა შორის ეს მართლაც ზვირბასის საგანი არის მოვლენა. ცოტა ისეთი იმითაც უნდა შევხედოთ ამას არამატერიალური გაგებით. ჩვენ ვიმყოფებით სულიერ სამყაროში, რომლის გამოვლენა არის ხილული სამყარო, თორემ თლიანად სამყარო არის სულიერი. აი სულიერი, იმიტომ თავად ღმერთი არის უხორცო არსება, არის სულიერი არსება, აბსოლუტურად პიროვნული გონიერი და ასე შემდეგ თვისებებს არ ჩამოვთვლი. ასე რომ ამ სულიერ სამყაროში, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით, ჩვენი დაბრკოლება არის მხოლოდ ის, რომ ჩვენ გვაქვს ინსტრუმენტები ხილული სამყაროს შესამეცნებელი. ეს არის ეს ხუთი გრძნობა, თვალი, ყური და ასე შემდეგ და ისეა გამყარებული ჩვენ ცნობიერებაში ეს, რომ თითქოს და ამის გარდა სამყარო არ არის. აი აქ ძლიერი არის ზეწოლა სატანისა და ათასნაირი თეორიები წარმოიშვა და ჩვენ ამის მიზესაც ვგებულობთ ბიბლიიდან რაუდის მოხდა ადამიანის დაცემა და ბოლოს და ბოლოს ისევ დავდივართ ორ თეორიასთან ხო ამ სოფლიოში მხოლოდ და მხოლოდ ორი ძირითადი თეორია არის ერთი კრეაციონისტული და მეორე ევოლუციონიზმი რო ქვია მატერიალიზმი სხვა მესამე არ არსებობს ისინი ნაირსახეობები არის მატერიალიზმისა და ევოლუციონიზმის ნაირსახეობები და ერთ-ერთი ნაირსახეობა არის ყოფიერების ყველა ფორმისა აი თქვა თანამედროვე 21 საუკუნეში პოლიტიკური წყობა დემოკრატია და მორალური ცხოვრება აბსოლუტურად ყველაფერი რასაც სიამოვნებას განიჭებს ის არის ჭეშმარიტი. ბიბლია ამას არ ადასტურებს. ამიტომ როდესაც ჩვენ ამას ვკითხულობთ ეს ისეთი სახელმძღვანელო რომ თავისი მეთოდოლოგიას ელემენტარულად აი მეთოდი ყველაფერში ესაჭირო ხო ეს ბერძნული სიტყვა არის და მეთოდოლოგია აუცილებელია შეშემეცნების სფეროში. ჩვენ ახლა ვიმეცნებთ იმ ჭეშმარიტებებს, რომელიც ჩვენთვის ძალიან დაშორებული არის იმის გამო, რომ ჩვენ ვართ გაკვეხებული, აი ეს გაჭედილი
ხილულ სამყაროში და ერთადერთ სწორ რეალობად ეს მიგვაჩნია. და ამას კიდე ამაგრებს ის თეორიები, რომლებიც დაგვხვდა და ის სკოლის სამეცნიერო სისტემები, რომლებიც შემუშავებულია ინსტიტუტებისა და აი სახელმწიფოს მიერ. ჩვენ ესე იგი ჭედავენ ბუხეში სიტყვა არის, აი თუ ჯათვით ბუხეშად მომიტევთ თუ არა და მართლაც ჩვენ გამოგვჭედავენ და ეს არის დიდი სამჭედლო. ამ სამჭედლოს დიდი მჭედელი სატანა არის. ამას ბიბლიდან გვევლობთ ჩვენ. და როცა შევდივართ ამ სახელმძღვანელო პრინციპებში და ეს ხელმძღვანელი ნამდვილი სიტყვით ამ სიტყვის ფართოგაგებით არის ღმერთი, ბუნებრივი ის არ მიგვატოვებდა და გვეანდერძა ჩვენ მან დაგვიტოვა კაცობრიობა იგულისხმება ჩვენს როცა ვიძახი ციკლთა ციგნი და უცნაური ციგნი არის მართლა ეს. ამას სპეციალური მეთოდი ჭირდება. ну, სასწავლო პროცესში დროს ჩვენ ყველანაირი სამეცნიერო ლიტერატურა იქნებეს თუ რაღაცა სხვა მეცნიერების სხვა დარგები, ითხოვს მეთოდოლოგიას, მოძღვრება მეთოდე გზა, სიტყვა სიტყვით გზა. როგორ მივიდეთ? ბიბლიის შესწავლის დროსაც აუცილებელი არის გზა, მეთოდი. და ამ მეთოდით ჩვენ უახლოვდებით და უახლოვდებით ამ ჭეშმარიტებებს, რომელიც განცხადებული აქვს. თავი მოქმედი გმირი აქვს ჩვენ ვიცით ღმერთია და ამის ირგვლივ ტრიალებთ. ის არის ცენტრი. так амтон библия теоцентрული წიგნი არის თავარი თლიანად ეს არის ამაზე დაწერილი სამყაროს პატრონზე შემოქმედე სულიერი არსებაზე რომლის თეოფანია ხდება ბიბლიაში და ცოტა ჩვენი ცნობერებისთვის არის მიუღებელ გაუგებარი რატომ გითხარით სამჭედლოში გამოჭედილი ხვდებით ამ წიგს ჩვენ და საჭირო არის ამ სამჭედლოს გარდაქმნა და თავად გამოჭედილი ადამიანი უნდა გადავებაროთ იმ მჭედელს რომელიც უკეთესი არსებას შექმნის ჩემში სხვათაშორის დაბადება სწორედ ახალ აღთქმაში დაბადება ამას გულისხმობს მთლიანად ადამიანის რეფორმაციას როდესაც ნიკოდიმოსთან საუბარში მაცხოვარი ეუბნება ნიკოდიმოს შენ უნდა დაიბადო. ეს კიდე პროცესი არის არა ჩემზე დამოკიდებული, არამედ რწმენისა გამო, ვაძლევ რწმენის მეშვეობით ღმერთს რომ შემოვიდეს ჩემში. ეს არის უცნაური რამ, ეს არის სასწაული. თუ სასწაულის არ ვჯერათ ამ წიგნის წაკითხვაზე ხელი აიღეთ. არადა ადამიანები სასწაულს დახარბებული რო არიან, იმაში ჩანს რომ მთელი საქართველოს სივრცე დღეს ყალბ წარმოდგენების სამეფოში იმყოფება და მთლიანად ყალბი სასწაულები გასაღებულია როგორც რეალობა. ესე თუ სასწაულის არჯერა, მაშინ რატომ მიზდება მას? ცალკე რო ვკითხოთ ადამიანს, ითქო სასწაულის არჯერა, მაგრამ ბიბლიაში მოწოდებული რეალური სასწაული იგნორირებულია და ადამიანის მიერ დადგენილი სასწაულები მიღებულია და საღდება როგორც რეალობა. აი ამიტომ გაატყდა საქართველოს მირონების ჩამოყვენთვას ხატებიდან და არავინ არაფერზე არ ფიქრობს. აბოციალდა ხალხი და თუ სადმე მაღალ მთაზე შემოსკოპული ტაძრებია, საწყლები ფორთხვითადია ნაკვნებით, რომ არიქა ილოცონ და ვითომცდა უნაყოფო ცოლები როყავთ, შვილები გაუჩნდეთ. ამით სარგებლობს სატანა მეგობრებო და ეს აღარ ახალია ძვერია შუა საუკუნეებშიც ასე იყო და საერთოდ ნამდვილ რეალურ ღმერთიდან ბოძებულ სასწაულებს ალტერნატიული ცრუ სასწაულებიც რო დახვდა ეს ბიბლიაშია ჩაწერილი გახსოვთ ალბათ გამოსვლის წიგნში მოსეს რომელიც ღმერთის ნებით ლაპარაკობს მოძრაობს და საქმეებს აკეთებს უპირისპირდება ქურუმთა მთელი კასტა ყალბის სასწაულებით ასე რომ სატანა იმის სატანაა რომ აუცილებლად უნდა შემოგთავაზოს ის ტესტით რამე რომ გაასაღოს თავის თავი როგორც ჭეშმარიტად ღმერთად და ზუსტად ეს გაუკეთა დემის ბაღში სატანა ადამსა და ევას რომ იქნებით როგორც ღმერთებიო და არა მოგატყუოთ ღმერთმა არ მოკვდებითო ნახეთ რა შეცდომას ჰქონდა ადგილი ღმერთის სიტყვით გაჩენილი ადამიანები და ღმერთის სიტყვში ჩართული ამორთული იყვნენ ღმერთის სიტყვი და ღმერთის ტალღი და ტექნიკური ტერმინი რომ მოვიხმარიოთ აი იმ ტალღაზე რო ვიყავით მომართული რომ ღმერთი იყო ტექნიკური ტერმინი და რადიოსადგური და ჩვენ მიმღები მოხდა პირიქით მოშორდით მას და სხვა ტალღაზე, სატანის ტალღაზე კაცობრიობა აღმოჩნდა. ეს გასაღდა როგორც ერთ-ერთი ჭეშმარიტება. შესაბამისად, სხვა სამყარო ამათვის აღარ არსებობს, მაგრამ სატანა იმის სატანა რო ადამიანი ამაზე არ გაჩერდებოდა, ათეიზმი ხო ძალიან ცეთი ყალბი თეორია არის და გახსნა არხები ოკულტისტური, მისტიკური და იქითა ცხოვრებაზე წარმოდგენია სატანური თვალსაზრისებით. იმდენი დაიყარა, რო აღ გაიხლარდა კაცობრიობა და დღეს სამყარო რელიგიურია. წარმართულია. Ну, სხვადასხვა ევროპაზე თითქმის ეს ხო იცით, რომ წარმართული კულტურული ევროპა დღეს ძალიან წარმართულია. ესე იგი, საფრთხო წელს როგორც ერთადერთ სწორ ნამდვილ ჭეშმარიტ არხს პური აღარ ათხოვა და დამატებითი რაღაცები შეიქმნა. ამიტომ იყო რეფორმატორებმა რომ ეს კარგად განიცადეს, მხოლოდ და მხოლოდ წმინდა წერილი, არავით არის გადმოცემები, არავით არის დამატებები არ საჭიროებს ამ წიგს წიგნის სწავლის პროცესში. და ნახეთ როგორ იყო ეს ხუთი ლათინური სიტყვით სოლო და პირველი იყო სოლო სკრიპტურა მხოლოდ და მხოლოდ წმინდა წერილი სხვა არაფერი
აი აქედან დაიწყო რეფორმაცია, რომელიც ყველა ეპოქაში რაღაცა ტალღა ყოველთვის იფეთქებდა რეფორმაციისა და ევროპა სწორედ ამ საფუძველზე იდგა. ხომ და მერე გადმოვიდა სხვა კონტინენტებზე. აი ეს რეფორმაცია საქართველოს მაქსიმუმს არ მიუღია. ერთხელ და სამუდამოდ მოწოდებული სახელმწიფო რელიგია გადაეცემოდა, თქვა ერთი დინასტია მეორეს გადასცემდა, ნუ დინასტია იცით რომ 1000 წელი ბაგრატიონების იყო და მერე კომუნისტებსაც ერგოთ ეგ. კომუნისტების იმაში აი ეს დამყაყებული იყო ეს რელიგიური გაუგებარი რაღაცა მოცემულობა, რაობა და უცნაური იყო რომ ათეისტურ ქვეყანაში მაინც იყო საკულტო დანიშნულების დაძრები და იქ განწესებული სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის მიერ მღვდლები და მაღალი ტიტულოვანი. დაგვაფიქრებდა მას თუ ათეიზმია ქვეყანაში. ესე იგი, ის სამყაროც არის, რას ემსახურებოდა საბჭოთა კავშირში ეკლესია მონასტრები? ათეიზმს. აი ახლა ეს უცებ გაიხსნა და ამოპირქვავდა ათეისტური რელიგიური გაგება, მიიღო მისტიურ ოკულტისტური გაგება და შეერწყეს ყველაფერში. აქ ცოტა რა თქმა უნდა ქრისტიანული რაღაც ნამსხვრევებიც არის, თლათ ამის იგნორაცია არ შეიძლება. ამიტომ საქართველოში ვითომ ქრისტიანები არიან, მაგრამ აბა დახედეთ სოლო სკრიპტურა მად არ არის. ხოლმე მხოლოდ ერთი ჭეშმარიტება რომ არის ბიბლიიდან მოწოდებული, იქ არ მიიღება. აქ არის გამოცდილება ეკლესიის, სახელმწიფო ეკლესიის გამოცხადებები, იმიტომ რომ ახალ ეპოქაში ვარ და ეხლა ეს ძველად დაიწერა ეს ციგნიო. და დამატებებიც იმიტომ ჭირდება. კათოლიციზმი და მართლმადიდებლობა აქ მოიხსენებათ განყენებული არის პროტესტანტიზმისგან განსხვავებით. რომელია უფრო სწორე? ჩვენ დაგვაბნევს ეს უამრავი რაღაც წარმოდგენებია ღმერთის საკითხში. და თუ ჩვენ აქ ერთ იმაზე არ შევჩერდით, დავიბენებით მეგობრებო, ერთი სექტა ერთს ხადაგებს მეორე. მეორეს მთელი ერთ სახელმწიფო კათოლიციზმი, სულ სხვა რაღაცას ეძახის მართლმადიდებლობა მტრულად არის განწყობილი მაგის მიმართ, ასევე პროტესტ ორივე პროტესტანტიზმი მიმართ, მოკლედ დავიბენებით. სადღაც უნდა იყოს ერთი. ერთადერთი სახელმწიფო პრინციპიც უნდა არსებობდეს. ასეთი არის ბიბლია და ყველა ეს ურთიერთ მტრულად განწყობილი სექტა რელიგიები ხელმძღვანელობენ ამ ციგნით. უცნაურია ამ ციგნიდან რამდენი რამე ამოვიდა. ამიტომ არ უნდა დაგვაბნიოს არამიდა ღმერთი გველაპარაკება ამ წიგნიდან. მე ვაქციოთ ღმერთს და ჩვენი მასწავლებელი ღმერთი არის, ჩვენი მოძღვარი ღმერთი არის, ჩვენი мама ღმერთი არის. არ გჭირდება მოძღვრად სხვა ადამიანი, არ გჭირდება ჩვენ мамად სხვა ადამიანი და მე ვაქცეთ რა ყურადღებას წმინდა წერილს, ვცდილობთ ამის შესწავლას. და თუ აქ მასწავლებელი მე დამეხმარება ამ წიგნის შესწავლაზე, ეს ღმერთი დამბოძებული არის. აი ნეემია, როდესაც ახლა ამ პიროვნებას უტრიალებ ჩვენ, ეს არ არის მაგალითად რელიგიური ტერმინი, რომ ვეხმაროთ მღვდელი და ლევიტელი. ეს არის საერო კაცი. მე ვქცეთ ყურადღება აქ ნატალიამ ერთი მხარე წარმოაჩინა ეკლესიასთან არ შიშიდას, მაგრამ არის თეოლოგიური მხარეც. ნემია იმიტომ არ შედის ტაძარში, ნახეთ რა ეშმაკური მას მიმართა შემაყია, რომელიც ყალბი წინასწარმეტყველის სახეს წარმოადგენს აქ და დღეს ჩვენთან საქართველოში უამრავი ყალბი მღვდლები გაჩნდა. ისეთ რაღაცებს ბოდავენ თმემ ყალზე დაგიდგებათ ხახნო. ამ დროს ეს ზოგი კონკავშირელი იყო, ძველი ზოგი პარტიის მუშაკი იყო, არ შეაფარეს თავი აქ ეკონომიკური მოსაზრებებისა გამო და გადაირჩინეს თავიანთი თავი და აშტერებენ ამ მოსახლეობას. ამიტომ აი შემაკიაც არის ის პიროვნება, რომელიც ყალბი რელიგიის წარმომადგენელია და ნემიას ეუბნება რომ უკვე აი აშინებს რომ შეთქმულება არის შენს წინააღმდეგ, თუ ეკლესია შეაფარე თავს, ღმერთი დაგიფარავსო. ერთი მხარე ნატალიამ ხო ილაპარაკა, ნემია რომ არ შედის იქ. ეს მეორე ჯულის კანონითაც შეიძლება გავიგოთ, რომ ეკლესიაში შესვლა ტაძარში ეკრძალებოდა ყველას. გარდა აარონის წელწადში ერთხელ იმ წმინდა ადგილში აარონ შეეძლო შესვლა სხვას არავის. ამიტომ იყო ეკლესიის წინ ეზო, სადაც ხელშესაწირავები იქ უნდა მიეტანათ, გამიგეთ? ამიტომ ეკლესიაში შესვლა არა რელიგიურ წარმომადგენელს, მღვდელს, ლევიტელს მკრეხელობად ეცვლებოდა და ნემიას იქ შესვლით ნემიას სახე წაიშლებოდა მოსახლეობაში. აი ეს იყო ხრიკი ჩადებული და ეხლა მეაქციეთ ყურადღება როგორ მიხვდა ამას ნეემია. ეს ხომ არ არის ლევიტელი, ეს არის საერო კაცი, რომელიც დაიბადა სპარსეთში და ძალიან პატრიოტი არის, სეკულარი კაცი. ამით არის საინტერესო, როცა ჩვენ ეზრაზე ვლაპარაკობდით, შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ეს იმ თავითვე ესე იგი ნომენკლატურა მღვდელი არის და რა დაუჯეროთ, რა სიტყვის ნეემიაზე. აი ბიბლია რატომ არის საინტერესო? იქ არა მარტო აარონიანთა და ლევიტელების წარმომადგენლები არიან ადამიანები, რომლებიც სეკულარული არიან, საერო იმის წარმომადგენლები არიან და მორწმუნეები არიან. აი მაგალითად არ არის ეკლესიის წარმომადგენელი მეფეები. ხო, მეფეს არ შეეძლო იქ შესვლა, განწესებული იყო კაცი და როდესაც ეს ერთმა მეფემ გააკეთა, დაისაჯა კიდევაც. ნეემიამ ეს საიდან იცის? ესე იგი ეს კაცი მორწმუნე არის და ღმერთმა განუცხადა ეს წიწანი ყველაფერი. მათ ისეთი მზაკრული ხერხს მიმართეს, რომ თუ კიდევ მეურებ ეს შევიდოდა ეკლესია, როცა კაცს უნდა მოკლა ვინმესი, იმ ეკლესიაში შევარდები და მოკლა კიდევაც.
ამიტომ ეს თუ იქ შევიდო და დაარღვევდა წესებს და ალაპარაკდებოდნენ რა აი ეს არ არის მოწმენა წაბილწა ისა და იმიჯი დაეცემოდა ამისი მარტო ფიზიკურზე კი არ იყო ლაპარაკი აქ ნეემიამ გათვალა ეს ნახეთ საერო კაციც ესე იგი როცა მორწმუნე არის ღმერთი ამას ელაპარაკებს როგორ მიხვდა ნეემიამას ჩვენ ვიცით რომ ამ წიგში ბერჯელი არის ჩაწერილი ნეემიას ლოცვა ესე იგი ურთიერთობა ღმერთთან ამას უშუალო გამოცხადება ისეთი არ აქვს როგორც კონდო ძალიან ბერ წინასწარმეტყველებს ხომ მაგრამ ამას აქვს გული გამთბარი ეს მორწმუნე კაცია სეკულარი და ესე იგი ვალდებული არის რომ როგორც საერო კაცი ისევე სასულიერო კაცი ღმერთთან თანაბრად უნდა იყვნენ და არ არის სწორი როცა საქართველოში საერო კაცის წარმოადგენლებმა სრულად გადააბარეს ბნელებს ღმერთთან ურთიერთობა ინტელიგენტები ჩვენი არიან გაშეშებული და იმ სიყრუეს არავინ წინ არ უძღება აბაგ მიახციეთ ნეემია ეზრა ნეემია რატომ არის ბიბლიაში ორი პიროვნება ეზრა ვიცით მწიგნობარია მას ევალებს ეს ღვთის მსახურია თუ შეიძლება ასე თქვა ეს განწესებულია ეს არ მკრეხელობს ხვამ თვასაზრისით მაგრამ ნეემიაზე ამას ვერ ვიტყვით. ნეემია საერო კაცია, უფრო პოლიტიკოსია, უფრო კარგი ხელმძღვანელია, უფრო კარგი ლიდერია, უფრო კარგი წინამძღოლია, კარგი ორგანიზატორია მშენებლობაში და ამავე დროს მაგარი მოწმნეა ცოცხალი ღმერთისა. და ის არასოდეს არ გადაახტება იმას, ვინც განწესებულია ღმერთის მიერ როგორც ღვთის მსახური. იმიტომ რომ ეს ძველი აღთქმის პერიოდში მარტო მღვდლებს, ლევიტელებს შეეძლოთ ტაძართან ყოფნა და ტაძარში და საქმიანობა. დანარჩენები უნდა დაქვემდებარებოდნენ ამას. ხრიკიც ასეთი იყო დაადებული. თითქოს და ყალბი წინასწარმეტყველი შემაყია მიდის და ეუბნება, იცი რა, გადაწყვეტილია შენი მოკვლა და შევაფაროთ თავი ეკლესიაში. რა, წარმართი იქ არ შემოვა? რა, არ შევიდა ნაბუქოდონოსორი ტაძარში მიწასთან არ გაასწორა? შეაშენა მაგანეკა? ასე რომ ნახეთ, ახრიკია ჩადებული, არ დაარღვიას როგორ ესმის ამას ეს? ეს არის პატივისცემა, ეს არის ნამდვილი რწმენა ღმერთის მიმართ. რომ აი სეკულარი ადამიანიც აუცილებელია სეკულარ საერო კაციც ღმერთის მორწმუნე იყოს და ეს არ არის პრეროგატივა დაბადებით რომ მღვდელი მომეგვევილი აი პრეროგატივა როა შიოლაშვილი და ეს იმდენად კომპეტენტია საქართველოსში მის ერთის სიტყვა და ყველა უჯერებს კი მაგრამ გამოცხადება ამას არა კარფელი არის ის და კომუნისტების მიერ დანიშნული კაც რატო დაუჯერო მე აი ღმერთმა დაუშვა სწორედ ყველა ეპოქაში შესამოწმებელი თავისი წერილი საჭირო არის ამ წერილის კითხვა და ამ წერილზე დავაფუძნოთ ყველაფერი. ეს არის ფუნდამენტი. და ამ წიგნის კითხვის და გულსა და გონებაში რო შემოაღწევს და მართლაც აღწევს. ეს ქმედითი არის სიტყვა, მოგეხსენებათ ბიბლიაში ბერჯერ არის ჩაწერილი როგორია ღმერთის სიტყვა. ებრაელთა წერილი გითხარით მეოთხე თავის მეათე მუხლი. ორლესული მახვილი ორი მხრიდან რო ალესოთ იმაზე მჭრელი არის ეს სიტყვა, აღწევს ყველა იმას. სამშვიმლეთს მას შენ ესე ლაპარაკი რაზეა. პირდაპირი გაგებით კი არ გავიგოთ რომ ადამიანს ეს სიტყვა ისეთი არის, შეაღწევს ყველა ჩვენ დამალულ აი რაღაც კუნწულებში და კომედი დუნარი არ წყობს. სიტყვა შეუძლიეს ჩვენი ცნობიერების ფორმირება. ასევე მეორე ტიმოთეს წერილში მესამე თავის 13 14 15 16 განსაკუთრებულ მუხლებში რომ ყველა წერილი ღვთის სულიერია. და ჩამოთვლილია რომ ხო იცი შენ ის განგისწავლიაო პავლე მიმართავს სულიწმინდ ტიმოთეს აი ამას ჩაეჭიდეო ეს ბავშობიდან აი ეს წერილი რომ მთელი წერილი ღვთის სულიერია თეოს პნევმატოს ბერძნულში თეოს პნევმოს ესე იგი ღმერთიდან აი ვიდახნულ ბოგ ვიდახნულ გამი აი ამოისუნთქე ჩახბერა ესე იგი ღმერთის დაწერილიაო და ჩვენთვის არის ეს ნახეთ დასარიგებლად, სამხილებლად, სიმართლეში აღსაზრდელად ყველაფრის ხელმძღვანელი. ასევე იოანეს სახარების მერვე თავი. გახსოვთ ერთი ფრაგმენტია ესეთი რომ თუ ჩემ სიტყვებში დარჩები სიტყვები, ეს ჭეშმარიტია და ეს ჭეშმარიტება გაგანთავისუფლებ თქვენ. ესე იგი ბიბლიური ღმერთის მიერ დაწერილი სიტყვა არის კომედი თუნარი არის, ზმნა არის, ეს მოქმედებს ჩვენზე. აი რატომ არის ამის სწავლა საჭირო და აი აქ სწოდეთ სატანამ ბლოკი ჩადო. რომ ეს რაღაცნაირად ნაწილი დატოვა დანარჩენები შეავსო ტრადიციები დამგზას გაყვა კათოლიციზმი მართლმადიდებლობა და პროტესტანტების ძალიან ბევრი დენომინაციები დღეს ისეთ ეპოქაში ვართ ჩვენ რომ მთლიანად თანდათან ბიბლიური აი ეს მეთოდები აი სოლო სკრიპტურა როგორც ასეთი უკვე ნელ-ნელა უკვე ფერკრთალდება და მის ადგილზე უკვე ლიბერალიზმი ბატონობს, რომელიც უკვე იწყება მე-19 საუკუნიდან, ზენიტს აღწევს მე-19 საუკუნში და ბიბლიაზე დაყრდნობით ლიბერალურმა თეოლოგიამ თავისებური რაღაცა ესეთი წარმატებები წინსკლებში მიაღწია და სამყარო ქრისტიანული თვალსაზრით გალიბერალდა. გალიბერალდა ნიშნავს დაშორდა ღმერთს, ჰუმანიზმი შეერწყა მას. და ეს კი არაფრით არ შეიძლებოდა. აი, რო შესულიყო ნეემიაც მათ, ფაქტურად ეს ლიბერალი იქნებოდა.
აერონე შედიქავ და გადარჩებიო. დღეს ზუსტად მას ეთი ხალხია იმ წმინდა ადგილზე იგრძალებოდა მაგის შესვლა. მაშინ ესე იყო მობოძებული, ეს იყო განწესებული მხოლოდ და მხოლოდ ლევიტელები, რომელიც იყვნენ გაყოფილი ზოგს მღვდლის მოვალეობა ჰქონდა, ზოგ დამხმარე იყო და სხვას უფლება არ ჰქონდა იქ შესვლისა. იმიტომ რომ ცოდვილი იყო ადამიანი. იესო ქრისტემ მოხსნა რა ეს გაგვანთავისუფლდა და ვინც გამართლებულია იესო ქრისტეში, იგი შუამდგომლის გარეშე სხვა ადამიანური შუამდგომელი გულისხმება. აი ქრისტე არის შუამდგომელი უკვე მამასთან ურთიერთობას ანახლებს. თან კიდე სული წმინდა უკვე პირდაპირ მორწმუნე ადამიანში მოქმედებს, იმიტომ რომ ცოდვა გამოსყიდულია. რამხელა თავისუფლება მოიტანა მაცხოვარმა და ამის მერე რომ ადამიანი დაიკაბალებს თავის თავს და ჩამოეკიდება მამაოს, არც კი ძახის ვინ არის. მამაო, რომელსაც პროფესიათა აქვს ეგ, ჭამს, ვამს, დროს ატარებს, შეიძლება ამის მოიმედეს შენ სამოთხეს შეხვიდე. აგერ გვაქვს ბატონო ძვირფასი. ყველას ჩამოგვირიგა. ემუქრებოდნენ ამ წიგს ყველგან ყოველთვის. გითხარით რომ ერთ-ერთი სასტიკი იმპერატორი 303 წელს გამოჩნდა სპეციალური ბრძანებით, მიხვდა რომ ქრისტიანების დევნას აზრი არ აქვს წიგნები უნდა გავანადგუროთო. და ყველა იმ პერგამენტები რომელიც ხელიდან ხელში გადადიოდა წერდნენ, ანადგურებდნენ, მაგრამ გაანადგურეს რომ ამ წიგს ემუქრებოდა სულ ყველა. ასევე მე-19 საუკუნის 20-იან წლებში რუსეთში 822 წელს ბიბლიის თარგმნა რო დაიწყო, გამოვიდა ბრძანება, აიკრძალა ეს წიგნები და წვავდნენ ამას. 50 წლის მერე მაინც ითარგმნა ეს სეპტუაგინტა 1876-17 წლებში რუსებმა მთლიანი თარგმანი დადეს. ნახეთ, ყველგან ებრძვის ამას. სატანა გამიგეთ, რომ იციან რომ ამ წიგს ზალა აქვს. საქართველოში საერთოდ ოდითგანვე დაბლოკილი იყო ეს წიგნი. ოდითგანვე, დღესაც ყრუ მართმადებლები ყავს ჩვენ. ეს წიგნი თავიდან ბოლომდე მეგულება ვინმე როიცოდეს, ჩვენ ვაკეთებთ ამის რაღაც იმას. ჩვენ ახლა ისე კერ გაიგოთ რომ რაღაცა გამონაკლისები და მაგრები. არა, გავბედეთ. მათ ეშინიათ, თორე ჩვენზე კარგი ინტელექტები საქართველოსი მოიპოვება. ჩვენზე კარგი გონიერი ინტელექტის კაც ბევრს ვიცნობ მე თბილისში. რო ისეთ რთულ რაღაცებს ხსნიან ლიტერატურაში გნებავთ, ფილოსოფიაში, ციკთან არიან რაღაცა გაქავებულები. შედალოჩილო ეს ინტელექტი აქ იწარმართე რა. გამაგებინე რომ გადააბარე ეს ციგნი მღდელს და ეს ბოთე კაცი გაგებაში რო არ არის რა და როგორც აწყობს ისე და გვატყუებს და იცი რა ეს რო თქვენ ვერ წეგაიგებთ ამას და ჯერ ზიარებაზე მოდი და ჯერ აი სანთლები ჯერ ხატები ჯერ წვერები ციგნი გადაუშლელია საქართველოს ციგნები გამოდის არ არის აკრძალული არ დაგდებენ სახლებში და არ წავენ რადგინდა რა არ კითხულობს არავინ თუ კითხულობს არავინ არაფერი არ იცის იმიტომ რომ მღდლისგან გიპნოზი აქვს ყველას ინტელიგენტებიც გაჩერებული არიან. აბახლა გადახედათ რუსეთში, ამ წიგზე მუშაობდა დოსტოევსკი, პუშკინი, ლერმონტოვი, ბელინსკი, მეჟერსკოვსკი, ნეკრასოვი. რა ვიცი, რაც მე წაკითხული მაქვს. ისეთი ლექსები აქვს ლერმონტოვს, პუშკინს გაოცდებით რა. ამხრივ საქართველო ძალიან შორსა დგას. რაღაცა გიპნოზია გაკეთებული რა. ინტელიგენტებს რა მოვიდა. ერთი წიგნი არ არის ქართულ სივრცეში წაკითხული ინტელიგენტის, მეცნიერის, ფიზიკოსის, ქიმიკოსის, მედიცინის მუშაკისა, რო ეთქვას ეს წიგნი მაგარი წიგნია. მაშინ როდესაც სხვა ქვეყნებში უამრავი ასეთი ჩამოთვლა შორს ამიყვას არ შეგაცხენთ. ამიტომ როდესაც პირადად ჩვენ ამ წიგს ასე ვამახვილებთ ყურადღებას, ახირებულები კი არა ვართ. თუ ამ წიგს ექნება მაგარი პროპაგანდა, არ ჭირდება ადამიანი დებილი ხო არ არის, ურთულესი დისციპლინები გაქვს შესწავლილი ყველას. სამედიცინო ინსტიტუტი ყველაზე ძნელი არის ასათვისებლად. თალისაზე პირვებია. ბიოლოგია კაც თან საბჭოთა ბიოლოგია იცდეს, ევოლუციის ბიოლოგია რა რთული საგანი იყო რა. ან ფიზიკა კიდე, მეთოდოლოგია მარქსისტული ისეთი იყო, იძულებული იყავი დაგეზეპირებინა რაღაცა. უმაღლესი მათემატიკა, ატომური ფიზიკა, მოკლედ ფარდოფიტობის თეორია, რომელი ერთი ჩამოთვალო? ეს ისე ადვილი არის? რატომღაც ეს არის ძნელი ყველასთვის. და პირადად საუბარში, აი, იცი რა, ეს რა, ამას ვერ გებულობ. არ გინდა რო გაიგო? რას ვერ გებულობ, ხა კაკაცო? რა, ღმერთმა ისე დაწერა ეს, რომ ვერ გვაგებინებს? შავათ არის მაშინ ჩვენი საქმე. და რო უყურო ახლა მღდელს როდეს გამაგებინებს ამას? და თუ ვერ გამიგებდი, ასე რატო გავრცელდა ეს ეგნი მშობლიურ ენაზე, თითქმის ყველა ცივილიზებულ ენაზე ნათარგმნია? 5000-ზე მეტი ენა და დიალექტია მსოფლიოში და 4000 ენაზე ანათარგმნი. ხუმრობთ? აბა მითხარით, სხვა რომელია ამდენ ენაზე ანათარგმნი? ამიტომ ღმერთი ელაპარაკება ინდივიდუალურად ყველას ამ ენაზე და იცოდა რომ ჩვენ მოვიდოდით ეპოქაში, სადაც ყველაფერს დააბნელებდნენ, დააყრუებდნენ და გაბატონდებოდა ფსევდორელიგიური განწყობები. დღეს პლანეტაზე ფსევდორელიგია არის.
კოსმოპოლიტური რელიგია. შემუშავდა ერთიანი სისტემა რელიგიური, რომელსაც წაერთვა ის თვისებები, რაც ბიბლიაშია: სიყვარული, პიროვნება, როგორ ლაპარაკები, სასჯელი, დააჯა, ჯოჯოხეთის ამოთხე. ღმერთი ისეთი შემოიღეს, რომ ღმერთი, რომელიც ამებმა 21 საუკუნეში ნიუ ეიჯი რო დაარქვეს ახალი ერის წარმომადგენლებმა, ისეთი ღმერთი შემოგთავაზეს, ჯოჯოხეთი არ არის. არავინ არ დაიჯება. ყველა კარგად იქნება, რა გადაკოტრიალდი, გადმოკორტრიალდი, გინდა გადაიკეთე, გინდა გადმოიკეთე, გინდა ჰომოსექსუალისტი, გინდა ბისექსუალისტი და ტრისექსუალისტი. ღმერთი მაინც მოყვარულია და მიგიღებს. ბიბლია არ გვეუბნება ამას. ბიბლია გვეუბნება ამ ცხოვრებით იცხოვრეთ, რომელიც მე დაგიდეთ, მოხვალთ ჩემთან. არის ცხოვრებთ, დამშორდებით. დამშორდებით, დაიტანჯებით. ტანჯვისთვის კი ადამიანები არის გაჩენილი. ამიტომ ეს თავისუფალი არჩევანისნება რო დაგვიდო, აი ამით სარგებლობს სატანა და ტვინს გვირეცხავს. ხო და როგორ კაცო, სატანა ხილებული არის უკვე, დამარცხებული ამ წიგნის თანახმად. და იგი არ გვაკითხებს ამას. და ნახეთ, მთლიანად საქართველოში სატანამ გაიმარჯვა. აი ეს წიგნი საქართველოში მაინტერესებს რამდენმა კაცმა იცის. აი კონკურსი თუ არის ამის, თუ ამას იხილავენ. Ну, დასავლეთი ამხრივ ციცოცხლით თაობებში იყო რა, ამას მთელი ამბები იყო რა. კარდაკარდადიოდა ინგლისელი ჯონ უეკლიფი მე-14 საუკუნეში. კარდაკარდადიოდა ეს. ბოლოს მიხვდა რომ ესე ზეპირად ამას ვერ გავაგებინებ, ვერავისო და ადგა და ინგლისურ ენაზე თარგმნა ეს. მაშინ მოიხსენებათ კათოლიკური ენაში ვულგატა, ეს ლათინური თარგმანია ბიბლიისა და გახშფოთება დაიმსახურა ეკლესიის მართველი წრეებისა და ეს დაიჭირეს. და სიკტელი მიუსაჯეს, გარდაიცვალა. უიკლიფი იყო ასეთი, ჯონ უიკლიფი 1380 წელი რომ იცოდეთ ხომ? გარდაიცვალა გულით და ვერ მოასწრეს და დაწვა კოცონზე, ამოთხარეს მიწაზე, დაწვეს რომ ქრისტე რომ მოეორეთ, აღარ აღადგენსო. ნახეთ რა ლოგიკა არის ეს ხო? აი ეს ჯონ უიკლიფი ერთ-ერთი საინტერესო პიროა, ჩვენ გვაკლდა საქართველოს ჯონ უიკლიფსნაირი ადამიანები, მერე უესლისნაირი ადამიანები, მერე ეს აიტაც იან ჰუსმა, რომელიც საერთოდ იან ჰუსი ეს მე-15 საუკუნის 10-იანი წლები არის, 56 წლის ასაკში კოსონზე დაწვეს ეს პიროვნება, აგრძელებს ამ გზას ისე რომ დაუსრულებლად არც იცოდა ეს ვინ იყო ჩეხეთში. შემდეგ ხდება ყველაზე საინტერესო პიროვნება საფრანგეთში. მანამდე გერმანიაში ერთდროულად ხდება ამათი რეფორმატორების რაღაცა აფეთქება, ღმერთმა დაუშვეს. გერმანიაში მარტინ ლუთერი იცი და ჟან კალვინი საფრანგეთში. ჟან კალვინმა სწორედ ისეთი რაღაცები შეიტანა პირველად, მან დადო ესეთი რამე, რომ ბიბლია გაიხსნება ბიბლიით. საღვთო წერილის განმარტება საღვთო წერილით. ესე იგი, ნახეთ დაკვე თუ სოლო სკრიპტურა იყო მთლიანის პირველი მუხლი ამ ხუთი იმიდან, მხოლოდ წმინდა წერილი, მხოლოდ ქრისტე, მხოლოდ მადლი, მხოლოდ ღმერთის დიდება, ნახეთ ეს ამატებს ამას, რომ ბიბლიის განმარტება შესაძლებელი არის ბიბლიით. და ზუსტად ეს არის პარალელები. აკი იესო ქრისტე ბიბლიას განმარტავს ბიბლიით. ციტატები მას, როცა უდაბნოში სატანა ცდის მას, მათეს სახარებას მე-4 თავი, სამ კითხვაზე სამივე პასუხი ბიბლიიდან გასცა მან. რაღაცას გვასწავლეს ეს ჩვენ. ახლა ეს წიგნი დაკეტილია ქვეყანა, რომელმაც ეს წიგნები ქვეყნა დაკეტა, იმ ქვეყანას კარგი არაფერი არ უწერია. ევროპამ რეფორმაცია შეგააკეთა. მოხდა ესე იგი რა, დაბრუნება ბიბლიასთან. ამიტომ საჭირო იყო ამის მშობლიურ ენაზე თარგმნა. ითარგმნა ინგლისურად, გერმანულად, დაიწყო თარგმანები. მართალია ქართველებში იყო ოდითგანვე ფრაგმენტები თარგმანი, მაგრამ მასებასთან ეს არ მივიდა. როგორც დღეს უამრავი გამოცემებია რამოდენიმე 70-იან წლებიდან მოყოლებული, დასავლეთის წყალობით შემოვიდა, უკვე ახლაც თავისუფლად იბეჭდება, თვით საპატრიარქომაც დაბეჭდა, მაგრამ რა გინდა რა? წიგს არავინ არ აშლის. ეს არის უცნაური გიპნოზი. ესე იგი წიგნი გვაქვს და არ ვკითხულობთ. თუ ვკითხულობთ, ვერ გვებულობთ. პირველი იმაზე გვეყვინთება, დავდებთ, იმიტომ რომ მასწავლებელი არ არის. ჩვენ საქართველოში ბიბლიის მასწავლებლები გაქრა. მის ადგილი დაიჭერეს მღვდლებმა. მღვდელი კი ინსტიტუტი იესო ქრისტემ გააუქმა. იმიტომ რომ ეგ არის მღვდელთავარი. მღვდელი გამწმენდელს ნიშნავს. მაგრამ თუ პარადოქსულად ვილაპარაკებ და ალეგორიულად, საქართველოში მღვდლის ფუნქცია არის ის, რომ თუ რამე წმინდა გაღვთაებრი მიხვალ მღვდელთან და გაგწმინდავს წინწკლებში. ბიბლიურ ჭეშმარიტებს გადაგაყრიმებს, თავისას შემოკტენის. ამ ხრივ საქართველოში მღვდლის ფუნქცია ეგ არის. რაც ბიბლიური გაქვს, იმას აგიშლის. სატანური ესე იგი, ხვდებით? და ამ ეკლესიებს რა დანიშნულება? გარდა იმისა, რასაც აკეთებენ. აბა გადახედეთ, რას აკეთებენ. სულ გამოათაყვანეს მოსახლეობა და საწყალი მოსახლეობის გარკვეული ნაწილი გაიქცა ქვეყნიდან. რისთვის? ლუკმაპურის საშოვნელად. ხახლა რომელი ქვეყნიდან არის მასიურად აყრილი ხალხი ლუკმაპურის საშოვნელად? მითხარით გარდა ტილიანი ქვეყნებისა, ლატინოებისა და იმეებისა. მითხარით ხახლა? და აქვს ეს პრეტენზია იმისა, რომ ქრისტიანული ერია? საშოვარზე გადაპანწალებული ნოემინის ოჯახი რითი ამთავრებს, ვიცით, ჩვენ ბიბლიაში რუთის წიგნი 4-თავიანი წიგნი წავიკითხეთ.
აი რას გვასწავლის ესე იგი ესე იგი რატომ ასეთი დაუღალავი და თითქოს აი კაკაკუკე ახლა მე რასაც ვაპარებ თითქოს ადამიანის ცნობიერებაზე გვაკაკუნე აა თავში უტენ აა წაიგითხე გაიგე ხო ჩვენ მიწერ სახელმძღვანელებს გვიტენდნენ მასწავლებლები კაკაკუკით და მიწერ მეცნიერებას რა მოყვება გარდა იმისა რომ მიწას დავტოვებ მე ჩემი შეული მიწაში ჩავარდება და სადმე მივარ არავინ არ იცის აი ეს წიგნი მეუბნება მე სადმე მივარ რა მელოდება თითოეულ ჩვენთაგანის სული ღმერთსაბარია მადლობა მას და მივაქციოთ მეტი ყურადღება ცოტა ნენელა შემოვა გვასწავლის გაგვაგები აბა ახლა მე რა ის გამოცხადებები მაქვს მეტი გული გაუხსენე ამ ციკთან ურთიერთობაში სხვადასხვა ენის დახმარებით სხვადასხვა ავტორების დახმარებით და მადლობა ღმერთს ასეთი ადამიანები რომ დაბადა დედამიწაზე რო ვკითხულობ იმ ბიოგრაფიებს როგორცა ჯონ უიკლიფი რო ვთქვი შენ გენაცვალე რა უთხარი რა აი ერთი აი ჩავეხუტებოდი რა აი გადაძახილი აი მე-14 საუკუნე და აგერ 21 საუკუნე ის ინგლისელი მე ქართველი როგორი ძმა ყოფილა ჩემი? აი ვინ არის ჩემი სულიერი ძმა? გული დამეწვა ბიოგრაფიას რო გადავხედე. სანამ მე-14 საუკუნეში. აი კაცი, იცოდა ლათინური, ბერძნული, ებრაული. ექსენაზე კითხულობდა. თარგმნა მშობლიურ ენაზე და მხოლოდ იმიტომ რომ ინგლისურ ენაზე ხალხს მიუტანა ღმერთის სიყვარული დაისაჯა. ნახეთ სატანა როგორ მუშაობს. მანამდე ეს იგი პირველ, მეორე, მესამე საუკუნეში და განსაკუთრებით მე-20 საუკუნის დასაწყისშივე დიოკლეტიანე იყო ასეთი ვიგინდარა რომელიც დაუძინებელი მომი გამოუცხადა ამ ციგნს, აი საფთო წერილს. იმიტომ რომ ადამიანების დაჟარ არის პრობლემა, ციგნი მოვსიყო, იმიტომ რომ ციგნიდან ყალიბდება ადამიანი. ესე იგი ეს ციგნი არის ქმედი თუნარიანი, თვითონ ციგნი ამოწმებს თავის თავზე რომ ეს ჩაულებრივი ციგნი არ არის. უამრავი მაგალითები შემიძლია მოვიტანე სამი მაგალითი. ასევე იერემიასთანაც არის რომ რა ძალა აქვს ამ სიტყვას. ამ სიტყვას აქვს ქმედი თუნარიანი ძალა, მოქმედებს. ამიტომ არის ის საფთო წერილი. ეს არის ღმერთის სიტყვა. და გითხარით 430 ჯერ არის ძველ აღთქმაში აი ესეთი რამე ღმერთის სიტყვა თქვა ღმერთმა ჩაწერე ღმერთის სიტყვით ლაპარაკობს ყველა ეს არის ტყუილი და უცნაური არის ეს რო შევადარეთ სხვა წიგნებს ეს რაღაცა განსხვავებულია რომელიღაც იქიდან არის შემოტანილი ეს წიგნი არამიწიერია არა ადამიანურია მაგრამ გამოყენებულია ადამიანები ადამიანი გამოყენებული როგორც არანაირად როგორ აიყვანს ადამიანს და ალაპარაკებს, გაუხსნის, ჩაუდებს, უთხრა მოსეს უთხრა, ისაიას უთხრა, გალაპარაკებ. ნუგეში ასევე მოციქულებს იესო ეუბნება. ნუგეშინიათ, არი ფიქრო, თქვენ გეცოდინებათ მერე სულიწმინდა რა უნდა ილაპარაკოთ. თუ ეს არ გჯერა, მეგობრებო, მორწმუნე გერქვას რატო იძახი? თუ ამ წიგს, ამ ღმერთის სიტყვას არა აქვს ძალა, მაშინ ღვდელს ძალა? აი ეს წიგნი ხედავთ საქართველოს ისეთი აქტუალური არ არის. არასოდეს არ ყოფილა და ინტელიგენტები ყოველთვის გამიჯნული იყო. ნეემია არ არის ესეთი ინტელიგენტი. ნეემია, აი ნახეთ, მშენებელია რა თანამედროვე ტერმინით რო ეს არის არქიტექტორი, მშენებელი, კონსტრუქტორი, სამუშაოთა მწარმოებელი. ამავე დროს პარსეთის მეფის ყველაზე დაახლოებული, აი ყველაზე და ფაქტორად მრჩეველი. ვინომ მწდე იყო ეგ, მაგრამ მარტო ეგ მაგით არ ჩაითვლება ამისისა. ესეთი გავლენიანი პიროვნება იყო ეს ტიპი. ძალიან და აი ესეთი სიყვარული პატრიოტული საიდან აქვს ამას თავისი ერის სიყვარული რომელიც ერიც გამორჩეულიყო ღმერთის მიერ და როგორ დაკნინდა და სადა როგორ დაეცნენ რომ სულ დაინგრა ის ქალაქი რომელშიც ის ცხოვრობდნენ არა და მას წარმოდგენა არა ქალაქზე ქვეყანაზე იმიტომ რომ იგი დაბადებულია სპარსეთში სპარსეთის კარზე აღდგელი იმ გარემოში და როგორ განიცდის სამშობლოდან ცნობას რო იღებს რა მდგომარეობაშია სამშობლო აი მე მემართება იგი ღმერთი უშვებს მას რა თქმა უნდა მეფის გულის მოაბრუნა და 12 წელი მივლინებულია თან მეფემ იგი დანიშნა იუდას ოლქის მართველად თანამედროვე სიტყვებით როგორც გუბერნატორი მართველია აი სწორედ ეს არის ამონად იმ სამტრულად განწყობილ სამპიროვნებას აქ რო ჩამოთვლილი იყო სამბალატი იქნებს ტობია და გეშემი ესენი სხვადასხვა იმედ განწესებული არიან ოლქის მართველებად და ცდილობენ რომ რაღაცა ეს თუ აღზევდა ისევ და გამაგრდა ეს ქალაქი და აგერ კედლებსაც აშენეს ეს იმაშინისნავს რომ უკვე დამოუკიდებლობაზე პრეტენზიას განაცხადებს და დაიწყება ჩვენი რაღაცა ლიკვიდაციაო ამიტომ ცდილობენ აი ამას ხელი შეუშალონ ჯერ ეს მაკურათ მიუახლოვდებიან არ გაჭრის და აქ მეაქციეთ ყურადღება აემას უნიშნავენ დაახლოებით ჩრდილოეთ მხარეს იერუსალიმიდან 40 კილომეტრზე 80 ნემია ვარსეუნება და სწორედ იქცევა იმიტომ კი არა ეს შიშარა არის ხვთვის კაცი ხვთვის მოშიში არის და არა ადამიანებისა ეს სწორი გადაწყვეტილებას იღებს ხედავთ ეს ამბიციას არ წამოეგო რომ მე არ მეშინია წავალ და იმას ვიტყვი არა ხრიკებს უგებენ ესენი
შეწყვეტა. ფაქტიურად ეს არის სატანის მუშაობა და ჭკუისასწავლებლად როცა გვეუბნება სული წმინდა რატო დაიწერა ეს ციგნი, აი ამ ციგნიდან რა უნდა ვისწავლოთ ჩვენ აი 21 საუკუნეში, აი რას მეუბნება ეს ციგნი. აი პირადად ეს უბრალოდ წავიკითხე და ჩემი ჰორიზონტი გავაფართოვე და თავს ვიწონებ ახლა ადამიანებში თუ ჩემ შინაგანის რეფორმაციას ახდენს ეს. დიახაც ახდენს. და როგორ უნდა წავიკითხოთ ესა? კარგი სახელია ნეემია, ხომ? ნუგეშის მცემელია ღმერთი, ესე რომ თარგმნო ქართულად. ღმერთია ნუგეშის მცემელი, იეღოვა ნუგეშის მცემელი. ჩვენ როცა ვკითხულობთ ამას ადრეც თქვი, ჩვენი ნუგეშის მცემელი ამ ცხოვრებაში ვინ უნდა იყოს? მთავრობა? გვცაა ვინმე ნუგეში ჩვენ? რომელიმე პრეზიდენტმა? ჩვენ ვართ ერთი რიგითი ნედლეული. რა ამ ნედლეულს იყენებს სახელმწიფოს ნებისმიერი აპარატი? ჩვენ ნუგეში არა გვაქვს მთავრობიდან არც ერთი ქვეყნიდან? ამაზე ორი აზრი არ არის. ნამდვილი ნუგეში ცემელი ღმერთია ჩვენ, იმიტომ რომ იგი გვიგზავნის ყველაფერს. მან შექმნა ჩვენ. უცნაურად ავართ გაჩენილები. ღრმათ რო დაუკვირდეთ, სასწაულის სწორედ ეს არის როგორ გავჩნდით. აი როგორ ხდება სიცოცხლის წარმოშობა? საიდან, რანაირად, როგორ შემოვდივართ აქ? მე რო შემოვდივართ, ეს ის გარემოა და ეს გარემო გვაძლევს იმას, რომ ბედნიერი ვიყოთ. ხედავთ, ბერდებით, კვდებით, არაფერი. ირგვლი მტრობა, აბსოლუტურად ყველა იტყუება. ტოტალური ტყუილია ყველგან. თუ დავიჭერთ ჩვენ თავს დღის განმავლობაში შეიძლება ერთი 100 ჯერ ვიტყვები და არც ვიცით და ეს ტყუილი კი არ არის მიღებული ტყუილად, ეს უკვე დაკანონდა როგორც წესიერება. იტყვება ასევე პოლიტიკური ლიდერებიც. საიდან მოდის ეს? აი, ბიბლიიდან. პირველივე წიგნის პირველივე თავი გვამცნობს ამას, რა მოხდა ადამიანს. გაფუჭდა ადამიანი, დეგრადაცია დაიწყო. თანდათანობითი დეგრადაციის შედეგად მოწყდით რა იმ ნეტარებას, ჩვენი სიცოცხლის ხანგრძლივობას იარა ცოდვამ და დავიდა 70 წელზე. კარგი, აი მოვლით 80 წლამდე. როგორ შესრულდა? მანამდე კი ადამიანები რა საუკეთესო გარემოში ცხოვრობდნენ და მეორე თანდათან როგორ შორდებიან ღერს და ამან მიაღწია იმ მასშტაბებს, რომ იძულებული იყო ღმერთი ჩარეოდა და მოევლინა ის, რაც ჩვენ წავიკითხეთ მეშვიდე მერვე თავებში წარღვნა როქვია დაბადების პირველ წიგში. ისევ დაიწყო ერთი ოჯახიდან 8 სულიდან და გამრავლდა კაცობრიობა. მას მერე არაფერი ტოტალური გლობალური კატასტროფა არ მომხდარა. მაგრამ ბიბლია გვეუბნება, რომ დედამიწაზე მოხდება ერთ ჩვენ ერთ დღეს ეს და დედამიწა არსებობას შეწყვეტავსო. ამიტომ საჭირო არის სასწრაფოდ ღონისძიების დასახვა. ჩვენ ახავაშენოთ რამე თუ მოემზადოთ აქედან გადასასვლელად. ქრისტემ გვითხარა, რომ ეს დროებითია, მოემზადეთ ჩემთან წამოსასვლელად. იყო მორწმუნე, ცხოვრებაში ქრისტე უნდა შემოუშვა. ამისათვის საჭიროა ვიკითხოთ საღვთო წერილი. ამისათვის საჭიროა კარგი მასწავლებლები და მადლობა ღმერთს ცხოვრებაში მთელი ისტორიის მანძილზე. კარგი მასწავლებლები გამოგიგზავნა ღმერთმა. ვინ აქცევს ამას ხალხო ყურადღებას? მაგის ადგილზე ცრუ მასწავლებლები გამრავდნენ და რაზედაც გვაფრთხილებდა ჯერ კიდე პირველ საუკუნეში იაკობი. თავის წერილში ჩაწერილი იაკობის წერილი. ბევრი ნუ გახდებით მასწავლებლები. მერე პავლეს წერილებში ძალიან ბევრი ცრუ მასწავლებლები შემოვიდნენ. თითქოს თანადროულია. ყველამ ყველაფერი იცის. ყველაზე ურთულესი საგანი ეს. ამავე დროს არც ერთი საგანი ისეთ სიყვარულს არ ეთქოს როგორც ბიბლია. თუ სიყვარული წინ არ უსწრებს ამას, ეს წიგნი არ იხსნება არავისთვის. სიყვარულით კითხულობენ თქვა რომანებს. მაგრამ იქ არაფერი ის არ არის, ხო? უფრო განცდა, ემოცია არის. ამ წიგნის გასაღები არის სიყვარული. ვისი? წიგნში მოთავსებული მთავარი გემირისა პერსონაჟისა, რომელიც ავტორი და რედაქტორია. ღმერთისა, რომელიც თანდათანობით თეოფანიის გზას რო გადის, შემდეგ განხორციელდება და იესო ქრისტეს სახით წარდგება ჩვენთან ახალ აღთქმაში. ამიტომ მთლიანი ბიბლია ერთი ორგანიზმია. დაყოფა მისი არ შეიძლება ძველი, ახალი, მე ახალის დაყოფა თქვა 50-იანებად, 90-იანებად დენომინაციებად. მე ადვენტისტი ვარ, მორმონი ვარ, იეღოველი ვარ, მე მართლმადიდებელი ვარ, შენი სახარ და არის ომი. ახეთ სატანამ რა გააკეთა? მთელი ორგანიზმი დაშალა. და არის ჩხუბი. ამიტომ ჩვენ არ ვეკუთვნით იმ კატეგორიას, რომლებიც აი ებძვიან ერთმანეთს. არავინ აღარ მიდა მე განხიბლა მივიღე ყველა დენომინაცია ორგანიზაციებისგან. დავიჭირე ეს წერილი და ვკითხულობ. ვიხმარიებ იმ ხალხს, ვინც ჩემამდე ცხოვრობდა დედამიწაზე და დატოვა წიგნები. ჩამოთვალეთ უარონ ირსბე დღესაც ცოცხალია, მაკი და ასე შემდეგ. დაწყებული პირველი საუკუნეებიდან. ყველა რა თქმა უნდა არ იქნება, მაგრამ მებრძოლებიც არის ამისი ალტერნატივა. ჩვენ სწორედ ამ ქრისტიანობის ისტორიას როცა ვსწავლოთ, აგერკვე 2000 წლის ისტორიას, ეკლესიის ისტორიას, სწორედ იქიდან გებულობ ჩვენ დავალაგოთ ეს, რომელია სწორედ ის გავყვეთ და თავარი ყველა იძახის ამ წიგს უტრიალეთ, იმიტომ რომ ღმერთი ამით ელაპარაკება ადამიანებს. რწმენა მოსმენისაგან, მოსმენა ღმერთის სიტყვისაგან. ღმერთის სიტყვა არის ბიბლიაში ჩაწერილი. ყველაფერი რაც აქ წერია, ადამიანმა უნდა განახორციელოს.
არ განახორციელებ და ამას შეცვლი, გადააკეთებ. ესე ტერმინი სამშენებლო შედარებას მოიხმარ. ძალიან ბევრ სახლს რო ჩააბარებ, ააშენა არქე და დასვა, არ კმაყოფილებს. შედიან და გადაკეთება იწყება. განსაკუთრებით საქართველოში გახსოვთ, მიშენებები, გადაკეთებები. ბოლოს დავიდა ისეთი რამ საქართველოში და შავი კარკასის ცნება შემოვიდა და თეთრი კარკასი. მსგავსი რამე არც კანადაში მინახია და არც ამერიკაშია, შავი კარკასი, თეთრი კარკასი, ვირასაგაშენებინებს შიგნით, შენდება მოცემულობა, მთლიანი პროექტი ქალაქი დაგეგმარებიდან და შენ იმის დამახინჯების უფლება არ აქვს. საქართველოში გახსოვთ როგორ არის? არავის არ აკმაყოფილებს მოცემული პროექტი. უნდა რაღაცა გადააკეთოს. მასე მოიქცნენ ბიბლიას. ბიბლია არ აკმაყოფილებს ღმერთის ეს პროექტი, ადგნენ და ყველა არქიტექტორებად მოგვევლინენ. აი ეს არის ოფიციალურ დონეზე კათოლიკები, მართლმადიდებლები, პროტესტანტების ნაირსახეობები. თელერიგიმეებში ინდივიდუალურად ადამიანმა საერთოდ ახლა საათროს ბიბლია კაცვაგე კომპიუტერია ეს არის მოიცა რა აგერ მღდელთან არ მივალ მეტყვის რასაც მეტყვის ხატი ჩამოკიდე ჩამოკიდე ერთი ორჯერ წავილოცებ აგერ ნაკურთხი საჭმელი შევჭამ სამარხულო რაღაცას ვიყიდი მღდელს ანგარიშ ჩავაბარე და განარტიებული მაქვს სამოთხე შევდა მოკვდემი მღდელიც მომიყვანეთ რაღაცას დამაწუწებს თავზე და ჭირის უფალი ძამშვიდებები წავა რომ აგერ მღდელი მოიყვან და ჩვენი ნიცვალებული ერი გავისტუმრეთ ზეციერ საქართველოში ნახეთ როგორ არის გამარტივებული და ღმერთი რას გვეუბნება უნდა გამოიცვალო შენ უკეთესი უნდა გახდე. შენ ინტელექტით ყველაფრით, ესე იგი უნდა დაიპატო. საერთოდ ბიბლიაში ყველაზე მთავარი რაც არის, ეს არის დაბადება ხალხო, სულიერი დაბადება. რა ბედნიერია მშობელი, რომელიც ფიზიკურად დაბადებას ერთ შვილს, ფიზიკურად ხო წინ უსწრებს დაბადებს და მეორედ სულიერ დაბადების ერთგვარი მასშტაბებელიც რო იქნება. ორი იქნება, ფიზიკური და სულიერი. აი ესეთი მშობელი არის ბედნიერი. რო შვილს აკაც ეფერება და იქაც გაყვება. კაც იქნებიან ერთად. ასე რომ ბიბლია სწორედ ამ უცნაურობაზე მოგვითხრობს. სიტყვით ღმერთმა თქვა რწმენით და იწყება დაბადება. როგორ ჩვენ არ ვიცით, როგორც ფიზიკური დაბადება საიდუმლოებით მოცული. საიდუმლოებით რომ დაბადების აქტში ორი პეპირონება მამრიდამდეტრი გაბრუებული სიყვარულის ნექტარში გაეხვევიან საწოლში, გაგებაში არ არიან რასაკეთებენ და უცებ, უი, ფეხმძიმე თავარ. ა, ზოგს მოწონს, ზოგს არა. თუ ხარია თორევე სხომკაგე თუ არა ერთ-ერთი მაინც დაიღურემება არელოდებოდა დაღურემილია ქალიც არელოდებოდა ამიტომ მოიგონეს ჩასახვის საწინააღმდეგო რაღაცეები საიდუმლოებით არის მოცული დაბადება მიწერიც კი ფიზიკური კაცი შვილმა არის ეს და ამისი დადასტურება ისიც არის რომ არავინ არელოდებოდა და ამ ამბავს რომ იგი ფეხზემეთ არის ბევრი არ ხდება სიხარულით სასწრაფოდ გარბიან და იშორებენ რაოდენ უცნაურობით იქნება მოცული სულიერი დაბადება სულიერი დაბადება უნდა იგრძნო. თუმცა ხალხი ისე გამოთაყვანდა, ძალიან ბევრი ხალი ფიზიკურ დაბადებას ფეხზმეთ რო ვერ გძნობს. მე7 თვემდე, მე8-მდე ვერ გძნობს. და გაყურებული ვარ ხოლმე, როცა აი ესეთ რაღაც ან მოუშვა. უი, არიციან, ელოდებიან, რაბარა იცი. ასე როგორ ახარ გამოჭედილი, ისეთნაირად გაქვავებული, რომ ვეღარაფერს ვეღარ აკრძნობ. ან რო სულიერი დაბადებაც ისეთივე პროცესი არის მეგობრებო, როგორც ფიზიკური. სულიერი დაბადებაც უნდა იგრძნოს ადამიანმა თავისი ناقოფებით. იწება რაღაც მუშაობა და ყველა ვარიანტი ამას ხელს უწყობს თუ ფიზიკურ დაბადებისთვის აუცილებელი არის მამრისა და მდედრის კვერცხუჯრედის სპერმა ასევე სულიერი დაბადებისთვის აუცილებელი იესო ქრისტე მასთან ურთიერთობაში ის არის ჩემი გამანაყოფიერებელი სულიწმიდა აი ეს არის სულიერი ესე იგი მე უნდა დავიბუდო სულიერად ფიზიკურად მადლობა რომ ზედა და მამის დახმარებით შემოვედი თუმცა სული ღმერთმა მომცა ამიტომ საჭირო არის სულიერი დაბადება რამე თუ განდიდებული სხეულით შეიმოსოს ჩემი სული და ღმერთთან ვიყო ნამდვილი მშობელთან ჩვენ ხო ამისთვის გავჩნდით ეს ბიბლიაში წერია მე ჩემი არ გეგონოთ ახალ თეორიებს არ ეკავაზოთ ბრუნ დავალაგე სოციალურ ტერმინოლოგიით არსი დამახინჯებული არ ამაქვს თორე ღმერთი დაამჯის თუ დავამახინჯებთ ღმერთზე პირიქით ის სწორია მე ხშირად შეიძლება ამას ვერ ვახორციელებდე. ამიტომ ჭირდება მე მუდმივად ქრისტესთან ვთქვათ, მივიდე ჩემი იმით, მივიტანო ჩემი ამბები და მოვინანიო. ამიტომ საჭიროა განმარტოვდე ოთახში და შენი ფიქრები და რაღაცა მიუძღვენ იმას. რა კარგად იცის ნეემანმა. ნეემანი არ მიდის ღვთელთან აღსარების ჩასაბარებლად. მოცულობს განმარტოებული. მას როგორ უყარს ეს ღმერთი? ამავე დროს მან იცის ბიბლია. არ არის აკრძალული არ წაიკითხოს ესე იგი ამ დროს დაწერილი არის დაახლოებით მოსეს ხუთ წიგნები და დამატებული მეფეთა წიგნები 14 წიგნი დაწერილი არის თითქმის ესე იგი ისუ ნავინის ჩათვლით ეს დევს გადამწერლები არ ცელებდნენ დიდი ტირაჟირებით არ იყო მეგობრებო მაგრამ ნემიამ ეს იცოდა ისევე როგორც წიგნობარი ეზრა ამას კითხულობს საჯაროდ ხალხს უკითხავს და ასწავლის დღეს ჩვენი ქართველი მღვდლები რას აკეთებენ
რა ინსტიტუტია ეს, რა ჯანდაბა არის ეს? რატომ გამოგვითაყვანა მოსახლეობა ასე და ღმერთის რისხვა რატო დავიმსახურეთ ჩვენ, რომ ტერიტორიაც დავყარეთ, ხალხიც გადავყარეთ, საწყალი ქალები გადაყრილია. ჩვენი ქალების ყველაზე გაუბედურებულია, მე მგონი, მსოფლიოში. ოჯახები დანგრეული გვაქვს და ხატებიც გააყოლეს, შედალოცულო ეს წარმართული კერპები, როგორც ლაბანის ოჯახიდან გამოქცეულ ქალიშვილს, ის წარმართული კერპი მოყვება. იაკობის ცოლზეა ლაპარაკი, გახსოვთ ხომ? მეგობრებო, რა ჯანდაბა არის ეს? და ჰა, არც გავგიკვირდეთ რაც ხდება ჩვენ თავზე. ამიტომ ყურები გამოვიფხიკოთ და ვთხოვოთ ღმერთს და ნებისმიერ ასაკში, ნებისმიერ ასაკში ღმერთი მისაღები. არავინ არა თქვას რა აღადროსი 100 წლისა ვარ, 200 წლისა ვარ. კი 200 წლისა თუ მიიღებს, რა თქმა უნდა დაბადება ყისიერია, მაგრამ ის სიტყვა არ ეცოდინება, რაც მანამდე დაბადებიდან უნდა გაევლო. სულ სხვა არის, მე რომ მაგალითად ამას ვზიარებოდი 6 წლიდან. სულ სხვა არის. მაგრამ ჩვენ ისეთ ყურ ქვეყანაში დავიბადეთ, რომ წარმოდგენ არავის არ ქონდა. რა ჯურებს იწერდნენ, რატო დარბოდნენ, რატო იყვნენ ამ ხატებთან, სწორია თუ არა ეს ხატები, ეს სანთლები, მღვდლები, კითხოს არავინ არასწორს. აფსუს ჩვენი ინტელიგენტები. არა და ყველა ქვეყანას თავისი ინტელექტუალური წარმოადგენლები ყავს. ჩვენ საქართველოში ინტელექტუალური საქართველოს ისტორიას ვიცნობ, ჩვენ წყავდა ინტელიგენტები. ესე იგი გონით რომ მუშაობს, გონიერი ხალხი. რატომ ხაც ამ გონიერმა ხალხმა მთელი ისტორიის მანძილზე ღმერთი გადააბარა ნაკლებად ტლუ არაგონიერ იმას. აი სატანამ გააკეთე. დღესაც ესეა. საქართველოში ხოლმე გიგანაძეზე ინტელიგენტი, ნებისმიერი ინტელიგენტი ხო ჩვენ საქართველოში. ნებისმიერი, აი შემიძლია დავასახელო რამოდენიმე, ხო? აი რამოდენიმე ბევრს ვიცნობ. ხომ აი ისეთი კარგი მოსაუბრეები არიან. ჯერ ერთი მთელი ფილოსოფიის ინსტიტუტი საქართველოში რო იყო საბჭოთა კავშირის დროს, პირადად ვიცნობდი 4 კაცს პირადად საუბარში. ძალიან მაგარი ინტელიგენტები იყვნენ. ესთეტიკა, ფილოსოფია, რელიგია, ყველაფერი რო კარგად იცოდნენ. ასეთმა კაცმა შეიძლება გიგანაძეს მოუსმინოს. ესო წინააღმდეგობა. მაგრამ ნეემიასნაირ მოუსმენ. ის აღმატებული, იმიტომ ღვთისკაცია. სიბრძანეს ღმერთიდან იღებს. დააყვირდით ახლა მეთევზეები, სულ ცოტა 8 კაცი, ნამდვილი 4 ვიცით. პირდაპირო წერია ახალი აღთქმაში. წერაკითხვა არიციან. წერაკითხვის უცოდინარი მეთევზეები რა წერილებს გვიტოვებენ? ესე იგი პეტრეს ორი წერილი ვიცით ჩვენ, ეს მეთევზეა. ასევე ჩვენ ვიცით წერილი იაკობის. მისი სოციალური წარმოშობა ჩვენ არ ვიცით. იესო ქრისტეს ძმა იყო იაკობი და იუდა. ასევე იუდას წერილიც არის მოწოდებული. მაგრამ აი ეს მეთევზეები ასეთი უცნაური. იოანე მეთევზეა, ხო იცით? პეტრე ხო დავასახელეთ. იოანე რომელიც სამი წერილი ხო ვიცით? ასევე ავტორია იოანე სახარებიდან იოანეს ქრისტეს ბიოგრაფია რო შემოგთავაზა და ასევე ბოლო წიგნი გამოცხადება რო ქვია. შეხედეთ როგორ აზროვნებენ. რა აკადემიები დაამთავრა ეს? თუ ამოსი იყო ის თეოლოგი, წემსი იყო. დავითი? დავითი ვინ იყო რო? ერთი მეჯოგე ოჯახიდან წამოსული პიროვნება. აბა გადახედეთ რა ფსალმუნების ავტორია. ამას შეედრება ვინ მე სულიერებაში 150 ფსალმუნიდან 9-ზე მეტი ავტორი, მიწერი ავტორი დავითი არის. აი ღმერთთან ვინც დაახლოებულია, როგორ ხვეწავს ღმერთი ადამიანის ცნობიერებას და ნებისმიერ ასაკში ღმერთი მისაღებია. არ მიიღებ დაიღუპები. კარგია რომ ბავშვობიდან ეს რო ისწავლებოდეს, როგორც ის უნავითან წერია. და ჩვენ მოგეხსენებათ ისეთ ქვეყანაში დავიბადეთ, ახლა ყველა ვინც ვართ აქ ასე თუ ისე ეპოქაში ცხოვრობდით. ახლა ამაზე მინას გეტყოთ და კაცო, ქონდა სტიქიური ურთიერთობა და ზუსტად მაგ მდგომარეობაში ჩვენ ვეძებდით ამას. მეცესე ვიყავი მაძებარი და ხან ფილოსოფიიდან ვეძებდი, ხან სხვადასხვა რელიგიებიდან და როგორც იქნა დავიტანჯე ამ გაუგებრობის ოკეანეში, როგორც იქნა მისურდა იმ კონძულზე, რომელსაც ქრისტიანო კონძული ქვია და განმარტოვდი იქა და ჩემთან ერთად იესო ქრისტე მეც წიგნი ხელში ჩამიტო. ამ კონძულზე ვინც ცხოვრობს და ბინადრობს, ის არიან ჩემი მასწავლებლები. მართალია ბევრი გარდაცვლილია, მაგრამ სამწუხაროდ არც ერთი არ არის ქართველი. აი ეს არის უკეთრება. სულ სხვა არის ქართველი, რომ მასწავლის ამას, ხო? ღმერთმა რატომღაც ეს, რატომღაც არ დაუშვა, არ ვიცი, როგორ შეიძლება ღმერთს რაიმე ესეთი ის მიწე რაღაცა შენიშვნები. მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება. საქართველოში ამ წიგნის მასწავლებელი დღესაც კი არ აქვს. და გადავაბარეთ ეს ყრუ ბნელ ძველ კომუნისტებს სახელმწიფო უშურობიდან დანიშნულ პატრიარქს, მერე მის მიერ განწესებულ და კაციშვილ მარცის როგორ ინიშნებიან ეგ ხალხი, როგორ აღმოჩნდებიან იქ და მერე ტვინს გვირეცხავენ, თვითონ მაგრა ცხოვრობენ, დაგვცინიან
შაყირობენ, დარწმუნებული ვარ ყველა მღვდელი, ორი სამი კაცის გამორკლის და ნახდათ შაყირებს ადამიანებს. აბა თვითონ არ აკეთებენ იმ შარლატანულ რაღაცებს, განა არის ისო, არანაირი მირონი არ ასდის ხაზს. რა კომუნისტურ პერიოდში უნდა ყოფილიყო მირონი, ისეთი ათეიზმში ვიყავ. რა ახლა ატყდა რა წუწაობს თელი ხატი. რა ახლა გადმოდის ცეცხლი კაცო. ამ კომუნისტურ ეპოქაში გვინდოდა სასწაული რომ დაنگრეულიყო, თქვა ქართულ ცნობიერებაში ათეიზმი. და მათ ისეთი გრიალი კომუნისტური წყობა იყო, რომ ამოგიღო ღმერთზე რამე და ტყავს გაგაცრობდნენ. და იკრძალებოდნენ, შეხვიდოდით ეკლესიაში და იქ იყო რა, ყველა აგენტები იყო, ჩაგიშვებდნენ. კარიერა თქვენ დახურული იყო. ნამდვილად ესე იყო, საქართველოს ახლა არავის არ იჭედენ ამის გამო, იმიტომ რომ ქართველი მაინც მორჩილი არის და ყოველთვის სახელმწიფო მითითებებზე სწორდება. და სახელმწიფო მითითებიდან არ აღარჩინდა ახლა ვითომ რელიგიურობა, ტრადიცია რო დაიმბრუნეს. დააბრუნეს ჩოხა, ანწი, ყაბალახი, რა ვიცი, თუ რამე სისულელე იყო, ყველაფერი აღორძინდა. ესე იგი ქრისტიანული აღორძინება კი არ მოხდა და რეფორმაცია. რაც ფეოდალური იყო, ყველაფერი დააბრუნეს. და ფეოდალური გაგება არის მართლობისაც, ბატონებისა და ყმებისა. ამიტომ ახლა სრულიად წინააღმდეგობაში იმოდის საქართველოში, რა ხდება იმასთან, რაც ნეემიას მეხუთე თავში წავიკითხეთ. გადახედეთ რა საკეთებდნენ დიდრები, გაუჭიდა ხალხს. ნატალემ ილაპარაკა ჩემზე წინამძე ხომ? ჩაუკვირდეთ ამ ადგილებს, მუხლი მუხძე შეიძლება გავიაზროთ ეს და დაგვაფიქროს. და თანამედროვე ცხოვრებაში გადმოვიტანოთ. მართალია ჩვენ რომ ამას სწავლობთ, იმიტომ კი არა სწავლობთ, რომელიმე ერთი თავი და ერთი წიგნიდან რაღაც არწმენა მივიღოთ. ჩვენ გვჭირდება საბოლოო ჯამში ჯვართან მისვლა, გოლგოთასთან, იესო ქრისტესთან, იმიტომ რომ მთელი წიგნი ამაზეა დაწერილი. იესო თვითონ ეს წიგნი ჩემზეა დაწერილიო. და ჩვენ სწორედ ღმერთს მიყვებით ამ წიგში. ნეემიათა კი არ ჩერდები. ნეემიას სახელი თვითონ ღმერთია, მაგრამ სად არის ეს ღმერთი? ვის ლაპარაკება? როგორი ლაპარაკება? ვინ ლაპარაკება? ნეემია ღმერთს. ღმერთის რწმენით მოძრაობს. ჩვენ ეს წიგნი გვასწავლებს, სადაც არ უნდა ვიყოთ, ჩვენ ღმერთის რწმენით უნდა ვიცხოვროთ. ღმერთის რწმენით ვიაროთ და კედელიც უნდა ავაშენოთ. ჩვენ როცა ავშენდებით, ავღორძინდებით, სული რეფორმაცია რომ მოხდება, აუცილებელი არის საჭირო კედლის აშენება. და მუდმივად ეპისკოპოსები უნდა ვიყოთ საკუთარი თავისა. ზემოდან ხარ არ შემოვიდეს არავინ ჩვენ ცნობიერებაში. ჩვენ ცნობიერებას ჭირდება დაცვითი მექანიზმები კედლის სახით და ასეთი ფარი სწორედ მაცხოვარია იესო ქრისტე. ამიტომ მუდმივად ქრისტეს გაბატონება ჩვენ ცნობიერებაში, ეს არის ერთ-ერთი ძალიან ესეთი ძლიერი ფარველი საფარი, რომლის წინაშეც სატანა უძლური არის. საჭირო არის ამიტომ წიგნის კარგად ცოდნა. და ამას ჭირდება ეს მთელი ცხოვრების მანძილის საკითხავი წიგნია. ხო არის რომ გარკვეული საათები ჭირდება რომელიღაცა საგნის შესწავლას, ხოლო სემესტრები, საათები სკოლაში, ინსტიტუტში სემესტრები, მაგრამ ამ წიგნს დაბადებიდან სიკვდილამდე ცხოვრების თანამგზავრია. ამიტომ ქვია მას სიცოცხლის წიგნი. სიცოცხლე ხო ვიცით დაბადებიდან მოდი. ეს არის თანამგზავრი. ყოველ დღეს საკითხავია, ყველა ეპოქაში, ყველა დროს და არასოდეს არ ძველდება. ამიტომ არის ასეთი დიდი ყურადღება წიგნის მეშვეობით და თქვენმე დავღალეთ ამაზე ლაპარაკით, თუ ვინმე ასეთი სხვა, ეს უკვე მისი პრობლემა არის. არ დავიღლები ამ წიგზე აი ესეთი პროპაგანდა და არ ვქეთ, ნუ შეგვაშენებს ეს სიტყვა, აპოლოგეტიკა, ეს მხოლოდ და მხოლოდ ეს წიგნი, რწმენა ამ წიგნიდან არის. ამ წიგნიდან შეხედავთ სამყაროს და გინდათ ამ უსიერ დღეში, რომელსაც 21-ე საუკუნე ქვია და ეს საშინელი საუკუნე არის სხვათაშორის. ხო იძახიან პროგრესი კი არა. რაც შორს გამიხედია ისტორიაში ასეთი დეგენერატული პლანეტა არცეთ საუკუნეს არ ქონია. რა გვაოცებს მარტო თვითფერავი და დარწმუნებული ხართ რომ ტექნოლოგია მე-3000 წლეულში უფრო დაბალ დონეზე იდგა? ჯერ კიდე მე-4 თავში ბიბლიის დაბადების წიგნი მე-4 თავი, იქ რა არის ჩამონათვალი? მუსიკაც იციან. იარაღებიც არის რკინის ყველა. რა გამოქვაბულის ხალხი? აი რა საიდან? რანაირად მოხდა ეს თანდათანობითი ევოლუციის შედეგი და ჩვენ ახლა მივახციეთ ისეთ დონეს, რომ დაამთავრდა ის ბნელი იყო ეპოქა და ბნელი კაცი ისე იაზრონებს მესამე მე-4 ათას წლეულს ჯერ მარტო ინდურ ლიტერატურას რო ჩავხედოთ. ისინი როგორ აზრონებდნენ? აღარ ლაპარაკობ ქრისტიანულს. ეს 2500 წელი გვაშორებს სოკრატესა და პლატონის დარი მოაზრონე თუ იცით დღეს ვინმე. დღეს არის შტამპი დეგენერატების პლანეტაზე ვცხოვრობთ. ჩემ თავსაც ჩავთვლი. ესე იგი დეგენერაცია, გენერაცია და დეგენერაცია. განა სალანძღავი სიტყვაა, რომ ჩვენი ცნობიერების დამახიჭება, გადაგვარება დაბლა საფეხურზე ჩამოსვლას გულისხმობს. ეს გასაღებულია როგორც ძალიან მაგარი რაღაცა ისეთი მიღწევა. რა არის რომ ტექნოკრატიის საუკუნეში რო ვცხოვრობთ, გონია რომ აუ რა მიღწევებია. თანამედროვე ტექნიკური მიღწევები საფუძველი არის წარსული. გონიათ რამე ახალი შეიქმნა?
იმ ხალხმა დატოვა ესენი აგრძელები რა პლაგიატორები არ 21 საუკუნის მეცნიერები არ პლაგიატორები ხო რა ძველებმა დატოეს ან იმას იმ თემებს უტრიალებენ რაღაცა გადმოიტანეს რაღაცა შეცვალეს და სტიმულატორები ისენი იყვნენ დღეს ინფანტილური პლანეტაა გამოთაყვანებულები და რაღაცა განზოგადოებული ერთნაირი პორტრეტით შემუშავდა და საერთოდ მიდის საიტკენ მიდის ეს იქით რაც ბიბლიაში არის აღწერილი ამიტომ რომ თავი დავახციოთ ამას კი არ ვაშინებ ვინმეს უნდა ვიცოდეთ საცხოვრობთ როცა იცი საცხოვრობ მაშინ მოდის სიყვარული და ჩვენ აღარ ვიქნებით დაბოღმელი. უი ესე მეგონე ეს ადამიანი. უი შე ასეთო, შე ისეთო. ჩვენ უკვე ლოცვითად და სიყვარული და რუდუნებით განა ჯოხით გამოვეკიდებით მდიდრებს. არც ნეემია გამოკედებულა იმას, შეაგონა მათ. ამიტომ ჩვენი მხუთელები საერთოდ რასაკეთებენ? ვერ ხედავენ პარლამენტში 95 თუ 51 მილიონერია. გაატყავა ხალხი რა. არ მისმის, აი, რანაირი ქრისტიანული ქვეყანა არის ეგა? არც ქველმოქმედება არის. ეს მილიარდელი არ და მებაღე მებოსტნეობით არის დაკავებული ხეები, თუ სადმე მოთხარა, სახში დაიერგო. გაგიჟდებით პირდაპირ, რა არის ეს? რა ხირება არის? რა ჯანდაბა არის ესა? ან ეს გაუთავებელი იყიდე, ვეღარ გაცხა ქართველი ამ იყიდებით გატენეს ყველაფერი. ერთმა რაღაც გარკვეულმა ჯგუფმა და დანარჩენები გაატყავეს. ეგ გაატყავებული ხალხი დადის ეკლესიაში. დადიან გატყავებული ხალხი გასუქებული მღვდლებთან. ძალიან მაგარი წინააღმდეგობებია. აი ეს მეხუთე თავი, რომ კითხულობდეს, ადამიანთვალიერებია, წამიკითხია, სხვადასხვა განმარტებები, სხვადასხვა ხალხის დახმარებები, თხომ კომენტარები, გაოცებული ვარ რა კიდე ერთხელ. მეთქი, სადაც ცხოვრობთ ჩვენ რა? პლანეტა იგულისხმება თან საქართველო. რა რწმენა ხალხო გაბატონებული მსოფლიოში? აი რა მოწმუნე ამერიკის შეერთებულ შტატებში მოქალაქეები? აი რა მოწმუნეები არიან? აი რა მოწმუნეა ტრამპი? რა მოწმუნეა ვთქვათ საქართველოსი რომელიღაცა ის სანთლებით თუ დარბის პრემიერ-მინისტრი ხო დადიან 3 მეტრიან სანთლებით რა გუმბათები არ დაიპყრო სააკაშვილმა აბობდა გუმბათებზე მოდოლებს იღლიაში არ შეუძრა სააკაშვილი და არ დაუშო ქართლმა ბიზნეს ოჯახმა პატრიარქს და პატრიარქი არ არის უწმინდესი იესო ქრისტეს არ ქონია ეგ ტიტული ხო ამ დროს ეგ არის ნამდვილად წმინდა გაგწმინდა მაგარ ჩვენი სიბინძური მანა იყო და ამიტომ დაიტეხა რისხვა მამისა და ჩვენ კიდე გაგვამართლა მისი წმინდა ბუნება ჩვენში შემოიტანა რამე თუ გზა გაუხსნა სული წმინდას და ჩვენ კიდე ამას ბლოკავთ. ამიტომ რომ არ მიემსგავსოთ მაგ ხალხს, მოდი აღმოჩნდეთ იმ ნაპირზე, რომელსაც ქრისტიანული ნაპირი ქვია და ჩვენ წინამძღოლი მოდი იესო იყოს, არა ადამიანი, არამედ იესო. ამისთვის საჭიროა ბიბლიის კითხვა და ვინც ამ წიგს კარგად განმარტავს, იმას მეტად მოუსმინოთ. ეს ინგლისურ ენაზე იქნება, რუსულზე თუ თუნდაც არაბულ ენაზე. არაბულ ენაზედაც არის ბიბლია ნათარგმნი. მე ყოველთვის ასეთ ხალხს უსმენ და ისინიც ბიბლიესთან დამაახლოებელი მასწავლებლები არიან, რომ კარგად შემოვიდეს ჩემში ის ჭეშმარიტებები, რომელსაც ღმერთი აფრქვევს ამ წიგნის მეშვეობით. დიდ სიამოვნებას მანიჭებს ამ წიგნზე მომუშავე მეცნიერ მუშაკები და ასეთები ბევრი არიან. ქიმიური ფიზიკის პროფესორი არის ერთი, დონალდ ჩიტიკი, აი მის წიგნმაც ისეთი რაღაცები გამაგებინა რომ გაგაუცებულიყო კაც ეს მეცნიერია ხო და ბიბლიაზე დაყნობით რევს წერს აი ვინ გვაკლდა ჩვენ საქართველოს ჩვენ ყავდა ინტელიგენტები აი ინტელიგენტი არა ხარ როცა ესეთ კარგ ლექსებს წერ რომანებს თუნდაც 19 საუკუნის ინტელიგენტი არცეთ 19 საუკუნის ინტელიგენტს ამ წიგზე არაფერი არ თქვია და რო შევადარე რუსეთის 19 საუკუნის წერ გაუჩნდი ბელინსკიც კი ამ წიგმა აღაფთოვანა და თქვა რომ ეს არ არის მიწიერი წიგნიო ბელინსკი მოგეხსენებათ ეს არის ხუთწლიანი კაცი მორწმუნე და ასე შემდეგ ლიტერატურა იყო ლიტერატურული კრიტიკის წარმომადგენელი იყო რუსულ ლიტერატურაში ეს სხვადასხვა ძალიან კარგი კრიტიკოსი იყო აი ამანაც ამ ბიბლიაზე იცით რა ყაიაზრი თქვა ეხლა ციტატები თავს არ შეგაწყვეთ შეგიძლიათ მოიძიოთ ყველა იმაში დღეს ყველანაირ მისაწვდომი არის ვისაც აინტერესებს ინტერნეტში ყველაფერი აბსოლუტურად და როცა უკვე აი ამ საკითხებს ესე უყურებთ გამიგეთ აი დაგვაფიქრებს თვითონ ლექსებს 1 2 3 ქართულ ლიტერატურაში პოეტი შემიძლია მოძებნო რომ გულგრილი არ არის ამ საკითხთან მიმართებაში მაგრამ ვერ დავასახელებ ინტელიგენს რომ ბიბლიაზე რამე ეთქვას აი რა ციგნი ეს რატოა დაკეტილი აი იმიტომ რომ განაწილებულია როლები მღვდლებმა ტაბუ დაადეს ეს ციგნი არ შეიძლება წაიკითხო მღვდელმა უნდა აკურთხოს უყური ახლა როგდის აკურთხებს მღვდელი და პატრიარქი რო აკურთხებს ბიბლიას რო წაიკითხავთ ვერაფერს ვერ გაიგებთ იმიტომ რომ ეს სატანა არის მართლაც რო წაიკითხავთ მაგისი კურთხევით ხა გამოთაყვანებული და ხა გადახედე არ ლაპარაკობენ მართმადებლები აბა დაილაპარაკეთ ასე რომ მოდი ჩვენ ბიბლიამ ბიბლია წაგვაკითხოს ღმერთმა სული წმინდით და ამისთვის საჭირო არის პატარ-პატარა ფეხის ადგმა ესე იგი ბიბლიური ამბანი უნდა ვისწავლოთ თავიდან ჩვენ ვსწავლობთ ლაპარაკს ლუღლუხს მერე ყალიბდება ჩვენი გრამატიკული წყობა ოჯახის წევრების მეშვეობით და მერე შევდივართ სკოლაში
ასევე ბიბლიასთან ურთიერთობაში ჩვენ გვჭირდება ბიბლიური ამბანის სწავლა, მეთოდოლოგიაც და გემოს გასინჯვა. უკვე ისე მიდის, რომ აიტყვი რა კარგი ჩასახუტებელი წიგნია, ცოცხალი წიგნია. განა ქახალდი კი არ მიყვარს და ასოები. სიტყვა მანდროარი ცოცხალიც უნდა გაცოცხლდეს ჩემ შინაგანში და ჩემი ცნობიერების ფორმირება ამან უნდა მოახდინოს, იმიტომ რომ მე გამოჭედილი შევხვდი უკვე ამას და ჯერ უნდა დაანგრიოს მან, უნდა დაინგრას. როდის დაინგრა იერუსალიმის კედლები და იერუსალიმი და ტაძარი? როდესაც ღმერთს დაშორდნენ. როდის იწყება აშენება? როდესაც ადამიანებმა მოიანდინეს ბაბილონში და გარკვეული ჯგუფი ბრუნდება და აღორძინება იწყება ტაძრისა, კედლებისა, ქალაქისა და მოსახლეობისა. ამას გვასწავლის წიგნი ეზრა ნეემია და მერე სპარსულ პერიოდში ესთერსაც გავეცნობით. ასე რომ დიდი მადლობა ყურადღებისათვის, არ მინდა ყურებიხა თქვენი დავღალოთ და მადლობა უთხრათ ღმერთს ყოველი კვირეული ჩვენი ცნობიერების მობილიზებისათვის. ამის გარეშე არაფერი არ ხდება. ვთხოვოთ რომ ყოველთვის ჩვენ კითხვის პროცესის, სწავლის პროცესის, საუბრის პროცესში თუნდაც მე ვლაპარაკობ, არც ერთი სიტყვა ისეთი არ მათქმენოს, რომელიც მის არს ეწინააღმდეგებოდეს. დაბლოკოს ჩემი და ამაბლოკოს. მე ამას ვთხოვოთ. გამიცნას გული უფრო და უფრო კარგად დამაახლოს იმ ჭეშმარიტებას, რომელიც ჭეშმარიტებებს მან ციდან გამოგვიგზავნა და თვითონ შეეწირა სიყვარულით ცოდვას, აღება როქვი აიღო, შეეწირა მას დადო, სისხლით დაღვარა და ასე გამწიმდა მე და თქვენ. მადლობა მას, უგუნთ უგუნისამდე ჩემოკარგებოდა დარჩენილი ცხოვრება, ასე მძიმე ცხოვრება, ყველგან როარი უკვე განსაკუთრებით რიგ ყველასთვის გადაგვატანინო სიხარულით და ეს სამყარო გაჩენილი უფრო კარგად შემოვიდეს ჩვენ ცნობიერებში, როგორც ლამაზი ოსტატის მიერ შექმნილი, მაგრამ ადამიანის უხიაგობით და უჯერებლობით დამახინჯებულია. და ეს გასაღებულია ხელოვნებაში, როგორც რაღაც სულიერი. სულიერი კი მართლა არ ვიგო. თქვენს გისურვებთ ასევე, მეგობრებო, კვირა ღმერთის უფლის დღე არის და ეს ერთი დღე მაინც, რომელიც მან ბიბლიით გამოგვიყო, რომ ექვსი დღე მუშაობა და მე-7 დღე ჩემთვის განკუთვნილი იყოს, მართლაც ერთი დღე მაინც ჩვენი აზრები ვიფიქროთ მას. შეყარებულზე ფიქრობენ მაშინ, როდესაც უყვართ. და თუ ღმერთი უყვარს ვინმე, ერთი დღე მაინც ხوار გეუნება ყოველ დღე. იმდენად მოკრძალებულია იცის ჩვენი უხიაკებუნება ღმერთმა, რომ ერთი დღეო რა. აი რომელი ხალია თქვის ქმარს, რომ ერთი სულ უნდა მას იგოტრიალე ჩემთან. მითხარ გიყვარვარ? გიყვარვარ. და სულ წარ ამარა თხოვლებს, აბა გიყვარვარ? არ გიყვარვარ? აბა მითხარი? და ასჯერ უთხრა ხალხს, მიყვარხარ? აბა არ მოწყინდება ხომ, თუ თლათის არ არის რაღაც იმაირი. ასე რომ აი ეს ღმერთი კიდე უფრო ისეთი ის არის მობიერი და ერთი დღეო. 6 დღე იმუშავეთო. ახლა ხთხმაში მაშინ მოკრძალება კარები ისე გაიღო, რომ მეტი გეკუთნის. უსა ერთ დღეში კარგად შევიმეცნებ მას. და სიტყვებს გავიგებ, ყოველი დღე მისი არის უკვე. უკვე აღარ მჭირდება. აი თორმე რა თქვა მან. თავიდან მე როეთქვა ყოველი დღეო. შეიძლება კაცი ისე ყოფილიყო, მაგრამ მოკრძალებულად ერთი დღე დამითმე რა. და ამ ერთ დღეში თუ ამ ნეტარებას კიდევ იმეორებ, იგრძნობ ეს ერთი დღე, თელი კვირა 7 დღეთი ქცევა შემოკარგებო და მართლაც ყოველი დღე ამისთვის თუ არ არის განკუთვნილი, აბა ვისთვის არის? დანარჩენი 6 დღე სატანამ უნდა იმუშაოს ჩვენზე. ასე რომ ჩვენი შესამოწმებელი ეს ციგნი არის. ფიქრს რა რაღა უდგია წინ? წვევი? 10 წუთი ფიქრე რა ამაზე. სამყაროს გადახედე, დაშალე აზრებს სანამ დაიძინებ. ჯობია ამაზე ფიქრით ჩაგვეძინოს, ვიდრე დაგვაძინოს რაღაცა მუსიკა, როკ მუსიკამ, არ გეძინება და ყვინთაოფ ან გაზეთმა. დაძექი და 10-15 წუთი თუ არ გეძინებათ, იფიქრეთ სამყაროზე, სამებაზე. როგორ გააჩინოს, არის თუ არა ღმერთი და ჩააგეძინებათ ღმერთზე ფიქრი და კარგად გაგეგვე. გაგეგვეძებათ? ღმერთს მადლობა უთხარით, რომ ისევ მოგანიჭათ ერთი დღე მასზე საფიქრებლად. ისე რა აზრე ადამიანს ცხოვრებას? ჭამა და სმა, მაშინ ცხოველები ჩვენზე ბედნიერები ყოფილან. ყველა თქვენთაგანს ჩვენი ჩათვლით უსურვებ მეტი გონიერებას. ღმერთი ამუშავებული იყოს ჩვენს ინტელექტში და გაგვაოცოს მისი მოქმედებით. გაოცდებით მაშინ, როცა ადამიანი ბლუ იყო და ალაპარაკდა, ენაბრგვილი იყო და გახსნა პაკე, მერე გულღრძო იყო და დაუთვა გული, ამიგეთ სასტიკი იყო და დარბილდა, მრისხანება ახასიათებდა, სიყვარულად გადაიქცა. ამ სასწაულს ახთენს ეგა, ბევრისთვის მოუხთენი ეგა. კაცობრიობის ისტორია სავსეა, როგორი მოქმედა ამ წიგმა ძალიან ბევრ ხალხზე, ძალიან ბევრ ხალხზე, იცით, როგორი სასწაულებს ახდენდა ეს. მე მჯერა სასწაულებისა და არა ისეთი, რაც საქართველოსია გამეფებულ გავრცელებული. სასწაული პირველ რიგში ჩემში. მე უნდა შევიცვალო. ღმერთს ეს არ შეუძლია, მაშინ რა ზეალაპარაკი? შეუძლია. თქვან მან სულიერი დაბადება რეალობა არის.
სულიერი დაბადება ჩვენში აი აღწერილია ეს მდგომარეობა პავლეს რომელთა წერილში და ეს მემჯერა და აგერ ვარ ჩვენც აგერ ჩვენ თითოეულ ჩვენთანაც გადახედოთ თქვენ ცხოვრებას აბა მიხვდებით თუ არ არის ეგ რატო გაქვთ მიდრეკილება მაგის ძებნისკენ როგორ არის მე თანდათან მოწესრიგდა და დახვეწა იწყება მე უფრო მეტად უკვე განაზდებით აი სამყაროს მიმართ აღარ იქნებით შფოთიანი აღარ იქნებით აგრესიული აღარ იქნებით ამბიციური და როგორ ოკო აი მე მაკადრე რა წარმოვადგენთ რო აი რა წარმოვადგენთ აა ბადონა შეგვაგინეს გაგვლანძღოს მე რა რა პრობლემა თავარია ხა მერტი გვიღებს თუ არა რას გეტყვის ადამიანი ამას დიდი მნიშვნელობა არ მევანიჭოთ მოვშორდეთ ეგეთ ადამიანებს გადავკეთოთ გამოვიღოთ წავშალოთ ვინც ნერვებს გიშლის რა საჭირო 2 3 შეგონების მერე დავალებოთ თავი წყნარად დავილაპარაკოთ მეგვიღებს არ მეგვიღებს კარებს კერ შემოგიმტრებენ ჯერჯერობით არ არის დრო მეგობრებო ასე რომ ბევრი ამი ჩვენზეა დამაკიდებული პირველ რიგში ჩვენი თავი უნდა გადავაკეთოთ რწმენის მეშვეობით ღმერთი გააკეთებს ამას მე კი არ შემიძლია ხშირი ურთიერთობა სახვთო წერილთან და იმ ხალხის მოსმენა რომლებიც ამ წიგნით არიან გაჟღენთილი ჩემში მოხდენს ფორმირებას ცნობიერების ლოკური სისტემის შეცვლას ბევრ ამას გადამაფასებინებს ადამიანს უფრო სხვანაირად დამანახებს და აღარ იქნება ადამიანი დაყოფილი ორად საძულველი და საყვარელი აღარც არ მოწონს ეს არიან უბრალოდ ადამიანები რომლებიც კრიტიკას იმსახურებენ რისხვასე და ეს ღმერთით მითითებით არის ეს გასაკეთებელი სიყვარულით უნდა გავაკეთოთ და არიან ადამიანები რომლებიც ელემენტარულად აი ესეთი იმით თქვა არ ვიღებს რომ ახლა იუდა არ იღებს არანაირად იესო ქრისტეს მაგრამ იესო ქრისტემ თუ ჭოლოკებით გამოიკითა სიყვარულით იყო ხო სიყვარულით იყო ყველა ადამიანთან ეს სიყვარულის წიგნი არის და თავად სიყვარული განხორციელებული სიყვარული იესო ქრისტე იყო და იჯდა არა ინტელიგენტებში იცით ვისთან იჯდა ისა მებაჟეები მეძავები ლოთები აი გაუბედურებულ ხალხთან იჯდა სინათლე აკადემიის მემუნება ესა და ის გამაყებული ხალხი კიდე რატო ზიხარ ამათთან რატო დადიხარ ეს კლასობრივი მიდგომა ქონდათ იმათ როგორ კადრულობ იმათთან ესე იქ შენჩვენიანი არ ახარ არა და მან კარგი პასუხი გასცა რომ ექიმი სჭირდება მკურნალის წოლე სჭირდება ამოტყოფებს და მასწავლებელი სჭირდება უმეცრებს და როცა განათლებულია წინსკლებში კაცი შენ მასწავლებელი არ ჭირდება იესო ქრისტე მათთვის არ იყო მასწავლე იმიტომ თვითონ იყვნენ მაგარი მასწავლებელი ფარისევლები ჩვენ კიდე დავიმდაბლოთ თავი, ვინც თავს დაიმდაბლებს, იგი ამაღლდება. რაც კაცთა შორის ბილეში წერია, ამაღლებულია, ღმერთის თვალში საზღარიაო. ჩვენ არასოდეს არ გავსწორდეთ ადამიანებზე. ადამიანები ხელს გვიწყობენ როგორც კიდე აი გამოჭუკებისკენ. შეგვაქებენ ისეთ დროს, რომ არ შემსახურებთ. ამიტომ გავსწორდეთ, მოვისმინოთ, მაგრამ არ ავყვეთ. ზნეობა, ეთიკა, სხვა რამეა და რას გვეუბნება ღმერთი? აი რას გეუბნება? მუდმივი სრულყოფილებას მაშინ მიახსენს ადამიანი, რომ ყოველ დღე ურთიერთობს ღმერთთან რაღაცა დოზით, 5 წუთი, 10 წუთი საკმარისია. ხო, არ გეუბნებთ ახლა თეოლოგიურ ტრაქტატებს წაიკითხეთ, ისედაც დატვირთული ადამიანი ყოველდღიურობით გადებული ვართ 24 საათია უკვე მუშაობ ფაქტიურად. მუშაობ საწოშიდაც მუშაობ, 19 საათი რომ მუშაობ, რო დაწვევი, ისე ჩარლი ჩაპლინს არ იყოს, ისე აგურებს იმაშვები. ხო გახსოვთ ჩარლი ჩაპლინს ის არა? ადამიანებს წარმოიდგინეთ, რაც დიდხანს ახარ დაკავებულის პირველი ერთი თვე, მაინც ეს კიდე სამსახურში მუშაობ. მე მახსოვს, ერთმა პირველმა მითხრა 12 საათი რომ მუშაობდა და რომ დაწვა, სიზმარში რაც იქ ვიყავი სამსახურშიო რა, თანდან ეს ხდება. აი ესეთი არის დედამიწაზე ცხოვრება და ესე ჩვენი ბრალია, ღმერთს არ დავაბრალოთ არაფერი. მან გაგვაჩინა ნეტარებისთვის, არ დაუჯერეთ? ა ბატონო, რა დღეში ამოყავით, მაგრამ მან არ დაგვანება თავის სიყვარულისა გამოდა, ეხლაც გვეუბნება მომყევით. და თუ არ წავყვებით მას, მის გზას და თვითონ არის გზა. მან შემოგთავაზა ასეთ, მე ვარ გზა, ჭეშმარიტება, სიცოცხლე. მამასთან ვერავინ მივა თუ არა ჩემით. ხედავთ რა თქვა, ესეც დარღვეულია მართლმადებლობაში. ხალხი კი მიდის გიგნაძესთან, ბართოლომესთან, დაერქვეს სახელები რა, გადაიკეთეს სახელები, გვარები. ბჭო, სახელს და გვარს რო გადაიკეთებ. მაშინ ამ ინფორმაციაში არ გცხვენია მაინც რო დაერქვი წმინდა ბასილი და წმინდა ისა, ხა არ კი წმინდანი? ამან ახლა ირაკლი გუდუშაურმა გადაიქვა ილია მეორე დაირქვა. ილია ვიცით ბიბლიიდან, ეს ახლა არაფერი არ ცხია მას ილიისა. არაფერი. და თავისი გვარ სახელი მეატოვა, ხო? ირაკლი გუდუშაურმა. ძალიან ბევრი საქართველოსი უკვე ძალიან ბევრი მარიცის, რომ ამის ნამდვილი სახელი რო დაიბადა მიწერა ირაკლი გუდუშაური. დაბადებული ვლადი კავკაში, ოსეთში, გარუსებული რუსების მიერ აღზრდილი და შემოგდებული ჩვენთან და 40 წელი აგვაოხრა ამ საცოდავმა მოხუცმა, რომელიც სინანულსა და იმას იმსახურებს ქრისტე. აი, მიხვიდე და ერთი მოეფერო და უთხრა, შე საცოდავო, მოეგეგონებასა. ეს გაღმერთებულია საქართველოსში რა.
გაღმერთებული ქრისტეს ადგილი რატო? რატომ მიაკუთვნა ადამიანებმა ამას ქრისტეს ადგილი? მოწონს ღმერთს ეგ აბანახეთ რა ხდება? ყელი გამოჭრეს ერთს, მეორე ისე უთო დაადეს. დანარჩენები გარბიან. გარბი გამორბენა არის საქართველოში. გარბი გამორბენა. ნახეთ ეს პატარა ქვეყანა, რომელიც ყველა ქვეყანას აყვარელია, რაღაცაი ქართველები ვითომ ერთმანეთს ვესიყვარულებით, არ გადავეკიდეთ სამტროთ, ათეისტურ ქვეყანაში უფრო სიყვარული იყო. ვიდრე ამ გამწარებული თეიზმში, კაცო. რატო არის აგრესიული ხალხი ამ რელიგიურ ფონზე? ამაზე ბევრი პასუხები მაქვს, მაგრამ ახლა ამით თასარს ეგაცხენთ. ძალიან დიდი მადლობა მოსმენისათვის.